დღესასწაულების მარაგი მგონი სრულად ამოწურულია და საქმიანად ვიწყებთ ხუთშაბათ დილას დავაპირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. სამეზობლოში თეთრი ძაფით შეკერილი სცენარი ამუშავდა და კარის თამაშები დაიწყო. რუსეთის მთავრობა გადადგა დიმიტრი მედვედევმა პოსტი დატოვა და ვლადიმერ პუტინისაგან შეთავაზებაც მალევე მიიღო. პრეზიდენტი მას უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობას თავაზობს. ცვლილებებს თავისი მიზეზი აქვს. პუტინმა საკონსტიტუციო ცვლილებებიც დაანონსა. ის ამბობს, რომ უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი საკონსტიტუციო ცვლილებების საკითხზეც. მისივე ინიციატივით სახელმწიფო დუმას უნდა მიენიჭოს უფლება დანიშნოს პრემიერ-მინისტრი და მინისტრთა კაბინეტი. სცენარი ნაცნობია, განვითარება ახლოვადიან პერსპექტივაში, ასევე ადვილად გამოსაცნობი. ამასობაში სასამართლოს მეგობრის მოსაზრება მომკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის ბრალდების საქმესთან დაკავშირებით 12 წლის წინ ბანკში განხორციელებულ ტრანზაქციებზე ფულის გათითრების ნიშნებს ვერ ხედავს. სახალხო დამცველის მიერ მედიისათვის გაგზავნილ ინფორმაციაში ნათქვამია, რომ რომელშიც ბრალდებულთა უფლებადამცველებიც ჩაბარება მოხდა ამ დოკუმენტის. მაშინ ნათქვამია, რომ 2020 წლის 9 იანვარს საქართველოს სახალხო დამცველმა მომკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის მიმართ უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ბრალდების საქმესთან დაკავშირებით სასამართლოს მეგობრის მოსაზრებით მიმართა თბილისის საქალაქო სასამართლოს. დოკუმენტი აერთიანებს ბრალდების საქმის მასალების 33 ტომის სრულად გაცნობის შედეგად სახალხო დამცველის მიერ გამოვლენილ საკვანძო საკითხებს და კითხვის ნიშნებს, რომელზე მსჯელობასაც საბოლოო გადაწყვეტილების მიღებისას სასამართლომ ყურადღება უნდა დაუთმოს. საქართველოს ეროვნული ბანკის წინასწარი მონაცემებით 2019 წელს ტურიზმიდან შემოსავალი წინა წელთან შედარებით 1,4% გაიზარდა და 3 მილიარდ 268 მილიონ დოლარს მიაღწია. 2018 წელს ეს მაჩვენებელი 3 მილიარდ 222 მილიონი დოლარი იყო. სტატისტიკურ მონაცემებს დღეს ბევრ შემოგთავაზებთ და მათი ხშირი ავტორი უწყების საქმდადის წლის შემაჯამებელ და მომავალ წლის გეგმებზე გავაკეთებთ აქცენტს. რიცხვებთან და მონაცემებთან არც ერთი კრიტერიუმით არ არიან ჩვენი სტუმრები ნამდვილად შორს. წლის შეჯამებასაც და გეგმების მოსმენას არ უნდა იყოს მათგან ურიგო. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის კიდევ ერთი ახალი წევრი იქნება საქმიანი დილის მაყურებლისთვის კარგად ნაცნობი კომპანია Nexia TA. ჩვენი სტუმარი ლევან ვეფხოძესთან ერთად, რომელიც საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია, გელამ ღებრიშვილს Nexia TA-ის მმართველ პარტნიორს უმასპინძლებთ სტუდიაში. გაგაცნობ დამწყები ბიზნესის წარმომადგენლებსაც თემა ცალსახად საინტერესოა. ინიციატივა საქართველოს პლასტმასის გარეშე დიდი ხანია არაც დაიწყო ქვეყანაში, თუმცა მიუხედავად ამისა შეძლო, რომ საკმაოდ მსხვილი საჯარო გამოხმაურება ჰქონოდა კერძო სტრუქტურების მხრიდან. პლასტმასის ჭიქების ქაღალდით ჩანაცვლებად სწორედ ამ ინიციატივის ნაწილი შეგვიძლია უწოდოთ და სწორედ ამაზე ვისაუბრებთ ნინო მათითაშვილთან, იდეის ავტორი მოვიწვიეთ, რომელსაც ლევან თაღიაშვილი უმასპინძლებს. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში დედაქალაქის ამბებს დაუბრუნდებით. სულ ცოტა ხნის წინ ვარკეთილში ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების ჩანაცვლების საპილოტო პროექტი დაიწყო. სამუშაოდ შეფასე ვარკეთილი დეველოპმენტი ახორციელებს, რომელიც არქი ჯგუფის შვილობილი კომპანია. ბექა ბაციკაძე და თათია ჩაფიჩაძე პროექტის დეტალებს გაგვიახლებენ სტუმართან ერთად. ინფორმაცია სტუდიაში ირაკლი თავართქილაძე მოგვაწვდის, ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი. 18 იანვარს კი აღმოსავლეთ საქართველოში ღამით ტემპერატურა თლად 8 გრადუსამდე დაეცემა. თბილისში -4-ია მოსავალდელი, გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 16 იანვარს დასავლეთ საქართველოში უნალექო ამინდია მოსავალდელი, დღისით გაძლიერდება აღმოსავლეთის კარი, საშუალო ტემპერატურა 7-12 გრადუსის ფარგლებშია, აქ პლუსია. აღმოსავლეთ საქართველოში კი მცირე ნალექია მოსავალდელი, უმეტესად თოვლის სახით. აღმოსავლეთ საქართველოს ბარში 0-დან 5 გრადუსის ფარგლებში იქნება, რაც შეეხება თბილისს, დედაქალაქში თოვჭყაპი და ნისლია ნავარაუდევი. თბილისში დღისით 3 გრადუსის სითბო დაფიქსირდება, 17 იანვარს დასავლეთ საქართველოში უნალექო ამინდია. აღმოსავლეთის კარი აქაც ძლიერდება, მოსავალდელი არის მთლიანად აღმოსავლეთ საქართველოში მცირე ნალექი. უმეტესად მაინც თოვლის სახით, თბილისში ნუ გაგიკვირდება თუ იქნება თოვჭყაპი, მაგრამ ნისლის სავარაუდოდ. აი 18 იანვარს კი დასავლეთ საქართველოშიც ანალოგიური ვითარება, მცირე ნალექია მოსავალდელი და აღმოსავლეთში კი ტემპერატურა არც მეტი, არც ნაკლები, ზოგიერთ რაიონში -8 გრადუსამდე დაეცემა. რაც შეეხება თბილისს, 18 იანვარს დედაქალაქში უნალექო ამინდია ნავარაუდევი, დღისით 7 გრადუსი, ხოლო
ტემპერატურას მოკლედ 18-ში, ანუ შემდეგი რაღაცა 2-3 დღის განმავლობაში უნდა ველოდოთ -4 გრადუსამდე. ასეთი ვითარება არის, ასეთი მოქმედება არის და ასეთი ვითარება არის ამბიდან გამომდინარე, აცივდა. აცივდა. ყინავს. ამბობენ რომ თლათ ბოლომდე გაიყინება შემდეგი 2-3 დღის განმავლობაში ყველაფერი, აგერ ჩემი ბავშვობის დროინდელი სახელის ჰიდრომეცენტრი სრულად მცინიან ამაზე ჩემები. შეჩეული ვარ ამ სახელს. აი ამას გეუბნება ზამთარი მოვიდაო და ბოლომდე მოვიდაო, მაგრამ რა ვიცი, ხა ზამთარი მოვიდა და ურთიერთობები მაინც დაათვეთ, მეც ბევრჯერ გავაკეთე ეს შეძახილი არაო, ხო და ნუ მაშინ გაუძელით ეს რამდენიმე დღეც და მე გაზაფხულიც მოვა. და ზოგადად გაუძელით და 2020-ში წარმოიწყენთ, ამის ყველა წინაპირობაა. სიცივეს თბილი ურთიერთობების, ქართული კერძების და სასმისის გარდა კარგი წიგნიც უხდება, გამორჩეული ლიტერატურაზე ბევრი გესაუბრეთ წინა ეთერებში და ეხლაც რამდენიმე სერიალზე გეტყვით, რომელიც მალე იქოქება და მოგისწრებთ გაზაფხულამდე. ამერიკული საკაბელო სატელევიზიო ქსელი Showtime მისი კუთვნილი სერიალებზეა საუბარი, The Chip, Black Monday და Billions. ის ეკრანებს გაზაფხულიდან უბრუნდება. ამის შესახებ tvline.com იუწყება, Billions მეხუთე სეზონი 3 მაისიდან განახლდება, ერთმანეთთან დაპირისპირებული სერიალების გმირების შორის აეკრობა ბრძოლა გადარჩენისთვის მეხუთე სეზონშიც გაგრძელდება და სერიალი მოგვითხრობს დიდი ფულის სამყაროზე, სადაც ერთმანეთს უპირისპირდება ამბიციური ფინანსისტი Wall Street-დან, ასევე ყოფილი, შემდგომ კვლავ პროკურორად დაბრუნებული პრინციპულობით გამორჩეული პროკურორიო. მოკლედ როგორც გამოცემა აღნიშნავს, ამ სეზონში გამოჩნდება ასევე ჯულიანა მარგულისი სერიალიდან The Good Wife და კორისტელი. ის უნდა გახსოვდეთ სერიალიდან House of Cards. Showtime ასევე აცხადებს Black Monday-ის 15-დან განახლებაზე, ხოლო მხოლოდ 5 ივლისიდან განახლდება ასე რომ საკაბელო ტელევიზია დაძაბულდა საინტერესო 2020 გვირდება სერიალების გულშემატკივრებს. გასულ წელს რახან ესეთი ყველაზე ტრენდული სერიალები მოვიხილეთ, მინდა სოფლიო კინოინდუსტრიის შემოსავლებზე გითხრათ, ის მართლა რეკორდული იყო 2019-ში. 2019 წელს ფილმების ჩვენებიდან მიღებულმა შემოსავლებმა ჯამურმა სოფლიოს მასშტაბით 42.5 მილიარდი დოლარი შეადგინა. აღსანიშნავია, რომ კინოგაქირავებიდან მიღებულმა შემოსავლებმა 11.5 მილიარდს მიაღწია მარტო შეერთებული შტატების მასშტაბით. ეს სხვათა შორის შემცირებული მაჩვენებელია, დაახლოებით 4.5%-ით 2018 წელთან შედარებით. თუმცა აღნიშნული კლება ნეგატიურად არ ასახულა ჯამურად კინოინდუსტრიაზე, რადგან შემოსავლები გაზრდილია საერთაშორისო კინოგაქირავებიდან და ის 31 მილიარდ დოლარს აჭარბებს. რაც შეეხება თავად ფილმებს, ამ მხრივაც რეკორდი დამყარდა. ყველა დროის ყველაზე მაღალშემოსავლიანი ფილმი გახდა შურისმაძიებლები, ანუ სერია დასასრული The Avengers-მა ჯამში წელს ამ ფილმმა ზღვარი 8 ფილმმა გადალახა, მოკლედ ამ ტოპ შემოსავლიანების და მეცხრე ფილმი, რომელიც 2019 წელს გამოვიდა, ამ ნიშნულს მილიარდს გადაჭარბებულს ამ კვირის ბოლოს გადალახავს და ეს იქნება Star Wars. რაც შეეხება Star Wars-ის The Rise of Skywalker და 2019 წელს ყველაზე მაღალშემოსავლიანი ფილმების რეიტინგი აი ესე გამოიყურება, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ, იანურის რეიტინგზეა საუბარი. The Avengers-მა, ანუ Endgame-ით უკვე მოახერხეს და 2 მილიარდ 79 მილიონი დოლარი დააგროვეს. The Lion King-ზე არის საუბარი მილიარდ 65-ზე, Frozen 2 მილიარდ 33, Spider-Man-ი, ეს საუბარია Far From Home-ის სერიაზე, მილიარდ 13, Captain Marvel-ი, Toy Story 4, Joker-ი, Aladdin-ი, Star Wars-ი, რომელზეც უკვე გითხარით, აი Star Wars ცოტა უკლია, თუმცა უკვე მალე უახლოვდება.
956 მილიონზეა საუბარი და Fast and Furious Presents საუბარია Hobbs and Shaw-ზე 758 მილიონი. ეს ფილმები ანიმაციურ ფილმებს შორის კი ყველა დროის, ყველა რეკორდი გაყინული, ანუ Frozen-ის მეორე ნაწილმა, მეორე სერია მოხსნა, ის 2019 წლის ნოემბერში გამოვიდა. და დღეისთვის მისი მთლიანი სალარო შემოსავალი $1.325 მილიონია. ანიმაციური ფილმის მიმართ დაინტერესება გამოსვლის დღიდანვე დაფიქსირდა, ეს ჩემ ოჯახზეც აისახა და უკვე მეხუთე დღეს მისი შემოსავალი არც მეტი არც ნაკლები The Frozen-ის სამწუხაროდ და არა ჩემი ოჯახის $164 მილიონი იყო, რაც მკვეთრი ნახტომია ფილმის პირველ ნაწილთან შედარებით, რომლის შემოსავალიც 2013 წელს დაახლოებით 94 მილიონის ფარგლებში იყო. აი ესეთი მოკლე მიმოხილვა, თუმცა ამ ამბავში საინტერესო მაინც ის იყო, რომ გაყინული ორის პრემიერის შემდეგ ორჯერ გაიზარდა ტურისტების რაოდენობა, მაგალითად ავსტრიაში, ქალაქ ჰალშტადში. და თუ რატომ? აი ამას უკვე მარიამ ადამიანი მოგვიყვება. გაყინული სოფელი ისეთივე როგორც ანიმაციურ ფილმში Frozen 2-ში რეალურ ცხოვრებაშიც არსებობს და ეს ავსტრიის სოფელი ჰალშტადია. ამიტომაც ანიმაციური ფილმის გამოსვლიდან რამდენიმე კვირაში მას ტურისტების უზარმაზარი ნაკადი ეწვია და დღემდე არ წყდება. რეალურად ავსტრიის ალპებში მდებარე სოფელს, რომელიც შუა საუკუნეების ზღაპრულ სამყაროს უფრო ჰგავს ვიდრე თანამედროვე ავსტრიულ ქალაქს, ტურისტების რაოდენობა არასდროს აკლდა, თუმცა Frozen 2-მა მასზე მოთხოვნა გააორმაგა და ტერიტორიას, სადაც ჯამში დაახლოებით 800 ადამიანი ცხოვრობს და ყოველდღიურად 100 ტურისტს მასპინძლობდა დღეს 10,000 ვიზიტორი ათვალიერებს. ამიტომაც ჰალშტატის მერმა მოუწოდა მსოფლიოს, რომ თავი შეიკავონ დროებით მაინც ტერიტორიის დათვალიერებისაგან. წინააღმდეგ შემთხვევაში კი გზების გადაკეტვა იგეგმება იმისათვის, რომ ნაკადმა ისტორიულ-კულტურული ქალაქი არ გაანადგუროს. შესაბამისად მუშაობენ გეგმაზე, რომელიც ტურისტების რაოდენობას გაანახევრებს მაინც, თუმცა ჯერჯერობით ადგილობრივი მთავრობა ვერაფერს აკეთებს. ასევე ტურისტების მზარდი რაოდენობის გამო ულამაზესი ადგილი ახლა უფრო ძვირი გახდა თავად ადგილობრივებისთვისაც. მაღაზიები კი პრიორიტეტს ახლა უკვე სუვენირების გაყიდვას ანიჭებენ და არა მაგალითად ჯანსაღ პროდუქციას. ასევე შეინიშნება ისიც, რომ ხშირად ტურისტები ადგილობრივების სახლებში ნებართვის გარეშე შედიან. ეს არის ჰალშტატის რეალობა, თუმცა დაახლოებით 10 წლის წინ იუნესკოს ძეგლთა დაცვის სიაში შესულ ტერიტორიას 100 ადამიანი სტუმრობდა და ამ ნიშნულზე დაბრუნება არის მთავრობის მთავარი სამიზნე. გარდა ამისა, ტურისტების რაოდენობა გაიზარდა ავსტრიის ალპური სოფლის ანალოგშიც, რომელიც ჩინელებს აქვთ გაკეთებული გუანდუნის ცენტრში. ჩინელებმა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის კოპირების მიზნით მთლიანობაში $940 მილიონი დახარჯეს და გამოუვიდათ კიდეც. ტერიტორიას ვერ გაარჩევთ ორიგინალი ისტორიული სოფლისგან, ამიტომ Frozen 2-ის გამოსვლის შემდეგ მისი პოპულარობაც გაიზარდა. ასე რომ თუ კი ანიმაციური ფილმისა და სიუჟეტის ნახვის შემდეგ თქვენც მოგინდებათ მოგზაურობა ჰალშტატში, მაშინ შეგახსენებთ, რომ ქუთაისიდან ბენის მიმართულებით პირდაპირი რეისის ღირებულება $26-დან იწყება. გუშინ თბილისის მერმა პრევენციული ავანსები გასცა იდეაში, ორი მიმართულებით, ერთი მიმართულებით გზავნილი მუნიციპალიტეტის თანამშრომლებს ეხებოდა და მეორე იყო ბოდიში მისგან, ასევე წინასწარი თბილისელების მიმართ იმ მასშტაბური ღონისძიებების გამო, რომელიც თბილისში ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს გულისხმობს, მაგრამ ის სერიოზულად შეაფერხებს გადაადგილებას და ეს ეხება ამბავს, რაც გუშინ საბოლოოდ გაცხადდა, რომ მიმდინარე წელს, ანუ წინა საარჩევნოდ 2020-ში მოხდება ვაჟა-ფშაველას, წერეთლის და ქეთევან წამებულის გამზირების რეაბილიტაცია. თუ აქამდე წლის განმავლობაში ქალაქში იხარჯებოდა 600-700-800 მილიონი ლარი, ეხლა ჩვენ პირობებში იხარჯება 900 მილიარდასი და $1.5 ლარი, რაც ნიშნავს თითქმის იმას, რომ ორჯერ მეტი საქმე გაკეთდება ქალაქში და საქმე გასაკეთებელი იმაზე უფრო მეტია, ვიდრე ჩვენ ბიუჯეტი გვაქვს. ამიტომ თავარი არის ის, რომ რაც გვაქვს, იმის ათვისება სრულად შევძლოთ, წინა წელი კარგი შედეგები დავხურეთ და მე ძალიან მჯერა, რომ ეს წელიც გაცილებით და უპრეცედენტოდ ეფექტური იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს უკვე ქალაქში. და კიდევ დაიწყება 3 დიდი გამზირის რეაბილიტაცია. ხო, არა უშუალოდ თავარია ჯერაც 3ჯერ და 4ჯერ გაკეთდა და მიბრუნება მოხდა საკმაოდ საეჭვო ვითარებაში, ხშირად საჯარო გაკიცხვის ფონზე თბილისის მერიის მესვეურების მხრიდან კომპანიების მიმართ და სხვათა შორის საუბარია კომპანიებზე, რომელთა შორის არათუ კონკურენცია, არამედ
თუ რაღაცა ერთეულს არ ჩავთვლით, ამ კომპანიებს შორის ელემენტარული ტექნოლოგიური და ზოგადი ზრდაც კი არ შეინიშნება. მოკლედ, მე ის მესეურებმა ყველაზე კარგად უწყიან რა ხდება კონტრაქტორ კომპანიებთან ურთიერთობაში და რომ ეს არ არის მხოლოდ სამხრივი მოძრაობა, როგორც ნახევარი თბილისი გადავიდა. ამ ბოლო დროს სამხრივ მოძრაობაზე ცუდ ტემპს სამუშაოების შესრულებას და მის უარეს ხარისს და მისდამი ანუ კონკრეტული პროექტებისადმი სამგზის და ზოგიერთ შემთხვევაში 4 გზის მიბრუნებას თავისი ფასი აქვს, მათ შორის ფინანსურიც და ეს არ არის კონკრეტულად ვინმეს ფული, თუნდაც მოქმედი ხელისუფლების სახელმწიფო პარტიის ლიდერისა. ეს ჩვენი გადასახადის გადამხდელების ფულია, რომლის სწორად ხარჯვა თქვენი ვალდებულება, ისევე როგორც ბიზნესმენის ვალდებულება, ეს ხარჯვა სიმართლე ეს ხარჯვა მაქსიმალურად გააკონტროლოს და უთხრა საზოგადოებას. სიმართლე გითხრათ, მე ურბანისტად ან დაგეგმარების სპეციალისტად არ გამოგადგებით, საყოველთაო ნამდვილად არ მაქვს დამთავრებული თქვენი კოლეგების, ფაფეთ ექსპერტების მსგავსად, რომლებიც ერთნაირად სხლავენ სამთავრობო ვადოგასულ გზავნილებს და მათი დაფარვის არეალი გასცდა ნიკოფსიას და მოიტოვა დარუბანდიც. ხო და ვიდრე ეს სამი გამორჩეული სატრანსპორტო არტერიაც გადაითხარა და შეუერთდა ჭავჭავაძის გამზირის, აეროპორტის, კახეთის გზატკეცილის და მრავალი სხვა თბილისის სხვა ღირსშესანიშნავ სატრანსპორტო არტერიებს და გამზირებს, რომელთა დიდი უმრავლესობა სრულად სოლიდარული ვარ ამ ნაწილში მე ის მესეურებთან მორალურად, ფიზიკურად და სრულად დაცლილია რაიმე ტიპის ინფრასტრუქტურული გამძლეობისგან შემდგომი წლების განმავლობაში. ხო და ვიდრე ის მესამე თუ მეოთხე მოსვლა მოხდა რა თბილისში, გთავაზობთ ყველას, რომ ჩვენს ულამაზეს დედაქალაქს დაუჭიროთ ხარი, სადაც დონალდ ტრამპს ახლა Facebook-ზე ისეთებს უწერთ და თეთრი სახლის Facebook-ზე ისეთებს ვაქვეყნებთ, ну, რა ვიცი, რას არ შეხვდებოდით მაშინ მინაწერებში, ბათუმის აპარტამენტების შეთავაზებიდან დაწყებული, ავეჯის რესტავრაციით დამთავრებული, მოდი, ბოტიან ნამდვილ მომხმარებლებიან შევბეროთ და თბილისს დაუჭიროთ მხარი, ევროპის საუკეთესო მიმართულებების 2020-ის კონკურსში ვიღებთ მონაწილეობას, European Best Destinations 2020. თბილისის კონკურენტი ქალაქები არიან ლონდონი, ვენა, ათენი, რომი, ამსტერდამი, პრაღა, ბრიუსელი, კრაკოვი, პარიზი, ვალენსია, ლუგანო. კონკურსში გასამარჯვებლად დედაქალაქს მხარდაჭერა სჭირდება, ხმის მიცემა კი ონლაინ სპეციალური ლინკის საშუალებით არის შესაძლებელი. ესეც BMG-ზე მითითებულია და აღსანიშნავია, რომ ხმის მიცემა გუშინ დაიწყო. და დასრულდება 5 თებერვალს, ზუსტად 3 საათზე და ხმის მიცემა მხოლოდ ერთი IP მისამართიდან არის შესაძლებელი და ისიც კვირაში, ანუ 7 დღეში ერთხელ ყოველგვარი რეგისტრაციის გარეშე და ამ ხმის მიცემა შესაძლებელია ნებისმიერი გეოგრაფიული ლოკაციიდან და როგორც European Best Destinations ოფიციალურ ვებგვერდზეა აღნიშნული, კონკურსში გამარჯვებულების სხვადასხვა წლებში იყვნენ ბუდაპეშტი, ლისაბონი, ვენა, კოპენჰაგენი, სხვა შორის პორტოც კი. მოკლედ წინ თბილისი და უნდა გავემარჯვოთ ამ კონკურსში. დღეს იმდენი ვისაუბრე კახა კალაძეზე, რომ გამახსენდა ბოლო წლების გამორჩეული და ყველაზე ძვირადღირებული ქართველი ფეხბურთელის ერთ-ერთი მშობლიური გუნდის მილანის გარშემო ატეხილი ჭორები. თითქოს მას ევროპის უმდიდრესი ადამიანი და 2019 წლის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ბიზნესმენი, მილიარდერი ბერნარ არნო ყიდულობს. მოკლედ ბერნარ არნოს ვაჟმა უარყო ჭორები. ამასთან დაკავშირებით, რომ თითქოს შეთანხმება იქნა მიღწეული ლუი ვიტონის ჯგუფს და ელიოტ მენეჯმენტს შორის, რაც იტალიური კლუბის შეძენას ითვალისწინებს. ამის შესახებ შესაბამისად უცხოური მედია იუწყება და უნდა აღინიშნოს, რომ ცოტა ხნის ადრე გავრცელდა ინფორმაცია, რომ შეთანხმება ამის მიღწეულია ელიოტს და ლუი ვიტონის ჯგუფს შორის და ეს მას შემდეგ შევა ძალაში, რაც ახალი სტადიონის პროექტი დამტკიცდება. როგორც გამოცემა აღნიშნავს, სოფლიოში უმდიდრესი ადამიანი მზად არის, რომ კლუბში 975 მილიონი ევრო გადაიხადოს და შეგახსენებთ, რომ ფრანგი მილიარდერის ქონება Forbes-ის მიხედვით ფიქსირდება ამ ეტაპზე 103 მილიარდ 700 მილიონ დოლარზე.
დიდ დანაკარეს ალბათ ვერ ნახავს ბიუჯეტში, რომელიც მის განკარგვაში არის. კალაძეს ხოთაშორის მთავრობის ხდომის შემდეგაც გუშინ საკმაოდ აქტიური იყო. სასწრაფო სამედიცინო დახმარებას 80 ახალი თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი მანქანა გადაეცა და ამისათვის გუშინ თავისუფლების მოედანი გადაიკეტა კიდეც რომ ჩვენთვის ეცნობებინათ. სწორედ იქ გაიმართა კალაძესთან ერთად ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის შესაბამისი წარდგენა საზოგადოების წინაშე, სადაც მან ისაუბრა ამ ცვლილებაზე და ესწრებოდნენ რა თქმა უნდა ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლობით შეხვედრას. თბილისის მერის მიმართვის შემდეგ ამ 80 ახალ ავტოს აღჭურვილს უახლესი ტექნოლოგიებით გზაც დაულოცეს და იქვე კოლეგას საჯარო სამსახურში ეკატერინე ტიკარაძეს მიმართა დედაქალაქის მთავრობის ხელმძღვანელმა და შეუქო რეფორმების მიმდინარეობასთან დაკავშირებული აქტიულობა. მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ ის, რომ ადამიანებზე საერთოდ ამის შესაძლებლობა არ არის, მე მინდა მათ მნიშვნელოვან რეფორმას ახორციელებს ჯანდაცვის მიმართულებით, მე მინდა მას წარმატებები უსურვო ამ მნიშვნელოვან საქმეში და მინდა გითხრათ, რომ რეფორმის განხორციელების დროს ყველა კმაყოფილი მართლაც ვერ იქნება, მაგრამ თავარი არის ის, რომ თქვენ აკეთებთ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს, გაქვთ სწორი აქცენტები და მინდა წარმატებები გისურვოთ, იცოდეთ, რომ დედაქალაქის მერია ყოველთვის იქნება თქვენს გვერდით. მოკლედ თბილისის მერი თავი გმირია დღევანდელი პროლოგის Frozen ორთან ერთად გუშინდელი დედაქალაქის მთავრობის ხდომის და სხვა აქტივობების თუ რეფრენების გამო არც თუ დაუმსახურებლად კალაძეს უდასტურებ რომ რეფორმების გატარებაზე უმადური საქმე ამ ქვეყნად არ არსებობს. არა, იდეაში არსებობს, მხოლოდ ლარის კურსია და მისი პროგნოზი და სტაბილური ლარის კურსი მისი ხელისუფლების სხვადასხვა მთავრობებმა და მისმა პარტიამ ზოგადად ვერც უზრუნველყო და მეტიც $1.66 ლარის წყვილი დღეს 2.9-ზეა. რა ხდებოდა და როგორ ახერხებენ წყობრი ეკონომიკაზე ორიენტირებული პოლიტიკის პირობებში შედარებით მწყობრზე ჩვენი მეზობელი და მთავარი სავაჭრო პარტნიორების სტაბილური კურსის შენარჩუნებას ამაზე სხვა გადაცემებში მოყვები, ახლა კი იმაზე, რაშიც რთულია დაეთანხმო კახა კალაძეს. რთულია დაეთანხმო, რომ ეს არის რეფორმა. არამც და არამც. ეს არის საკმაოდ დაგვიანებული რეაგირება საყოველთაო ჯანდაცვის საკმაოდ საკამათო და ხარჯიან მოდელზე, რომელმაც ქართულ ოცნებას მეგაპოლიტიკური დივიდენდები მოუტანა და მისი ფასი იყო საკმაოდ მაღალი, თუმცა ის რისი გაკეთებაც დაიწყო ეკატერინე ტიკარაძის უწყებამ და გუნდმა, ეს დასაწყები ალბათ დაახლოებით მინიმუმ 2-3 წლის ადრე იყო. როცა ამისი სამყოფი ფულიც, ანუ ფინანსური რესურსიც იყო, მაგრამ არ იყო პოლიტიკური ნებისყოფა, რადგან ჩასატარებელი იყო არჩევნები. წელს ფულიც ცოტაა და არჩევნები სტარდება, არჩევნები, რომელიც თავისი მნიშვნელობით ახლოსაც ვერ მივა, ვერც ადგილობრივი და ვერც საპრეზიდენტო არჩევნებთან, რადგან ქართულმა ოცნებამ იქაც დაარღვია პირობები, დახარბდა მოჭარბებულ ხელისუფლებას და აიღო მმართველობითი ფუნქციის დომინაცია თითქმის და უკლებლივ ყველა რგოლში. რეფორმა კი შეიძლება უწოდო პროცესს, სადაც არის თანმიმდევრულობა, უწყვეტობა და უზრუნველყოფა. თანმიმდევრულობა გაცხადებულ ზრახვებში, რისი მიღწევა სურს ხელისუფლებას, დაანონსებული ცვლილებებით და ვადებში, უწყვეტობა დადასტურებული და გაწერილი სამოქმედო გეგმის ნაწილია, გაწერილი დროსა და სივრცეში. Ai უზრუნველყოფა კი არის ადამიანური და ფინანსური რესურსების არსებობა, რომლის გარეშე წარმოუდგენელია ნებისმიერი რეფორმის წარმატებულობა, თუნდაც ისეთი კეთილშობილური მიზნებით და შედეგებით, რაც ადამიანებისთვის საყოველთაო ჯანდაცვის მიღწევადობით ჰქონდათ საშუალება ამ წლების განმავლობაში და აქვთ, მაგრამ ფინანსურად სრულიად დამანგრეველი სახელმწიფოსთვის და მისი ბიუჯეტისთვის, რადგან მეწმუნეთ ტიკარაძეს ან ნებისმიერს, ანუ მთავრობას ეს ყველაფერი უნდა განეცხადებინა და დაესრულებინა თავის დროზე. ზუსტად იმ წლების წინ რაც ვახსენე. საყოველთაო ჯანდაცვის დაფინანსებაში დაანონსებული ცვლილებები არ არის რაიმე ტიპის პლატფორმა მსჯელობისთვის, სადაც არგუმენტები ქარვასლაში ვაჭრობამდე დადის. არა. საზოგადოება უნდა შეთანხმდეს მოდელზე, რომელიც ეფექტურად იმუშავებს ოცნების, პოსტოცნების, კიდევ რა ვიცი, მე-17 თაობის მთავრობის პირობებში. და ყოველი ახალი მოსული მთავრობა კი არ გაზრდის
მის ხარჯებს სრულად უაზროდ პოლიტიკური დივიდენდების გამო, არამედ გაუფრთხილდება გადასახადის განმართველთა თანხებს, ჯანდაცვას უფრო ეფექტურს და ხელმისაწვდომს გახდის და მის სერვისებს და მეცაც გეტყვით, შესაძლოა წინა წლებში ამ თემებზე საუბარიც კი მიდიოდა და მსჯელობაც სამთავრობო კულუარებში წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ თუ ვინმეს უნდა დაეწყო რეალური რეფორმები ჯანდაცვაში და დაფინანსების მოდელის ეფექტურ ცვლილებებზე ესაუბრა, სულაც არ უნდა ყოფილიყო ჯანდაცვის სამინისტრო. ან მხოლოდ. არ იყო რთულად განჭვრეტადი ის შედეგები, რაზეც წინასწარ არა, მაგრამ იგივე ჯანდაცვის უწყებას, არამედ ეკონომიკური ბლოკის წამყვან უწყებებს უნდა აეტეხათ ვაიუშველებელი ფინანსთა სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს და ეროვნული ბანკის სახით. და მე ახლა დასხდომა და საუბარი ჭკვიანი სახით ბიუჯეტის დეფიციტზე 2020 წელს ადვილია. ხოლო ფასი, პოლიტიკურ ფასს გულისხმობ, ამაზე საკმაოდ დიდი გადაიხდება. არჩევნები კარზეა მომდგარი და არ არის ეს ის შემთხვევა, როცა რეფორმით არის დიდი უკმაყოფილება. ეს ის შემთხვევაა, როცა არათანმიმდევრულობის გამო კიდევ ახალი და სამართლიანი უკმაყოფილოები გაჩნდა. მოკლედ სულ ეს არის დანარჩენზე ამ უკმაყოფილოებზე და ჯანდაცვაში მიმდინარე ცვლილებებზე კიდევ მოგვიანებით ვისაუბრებთ. ეს სულ ამ ნაწილში, გიორგი, ჯანდაცვაზეც და თბილისის მერიაზეც, დედაქალაქის მთავრობით და სიახლეები ბევრი გვაქვს სხვა მიმართულებითაც და ვიდრე ამ ნაწილზე გადავალთ, ლევან თაღიაშვილის მომზადებული ერთი რეპორტაჟი მინდა რომ მაყურებელს შევთავაზოთ. დამწყებ ბიზნესებზე და გამორჩეულ იდეებზე ბევრს გიყვებით ხოლმე. ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ. თავად ლევანიც აქტიურად აშუქებს სტარტაპების ისტორიებს და დღესაც მორიგი სტუმრიანობა აქვს სტუდიაში დაგეგმილი, თუმცა იქამდე გადავწყვიტეთ, რომ თავად ენახა იმ პროცედურების ნაწილი, რაც ორიგინალური იდეის ავტორებმა საკპატენტთან ურთიერთობებში უნდა გაიარონ. მოდით ვნახოთ რა პროცედურებს გადიან საკპატენტში მისული ბიზნესების თუ სხვადასხვა კომპანიების წარმომადგენლები. BMG ჩამოვიდა მცხეთაში, ვარ საკპატენტის შენობასთან იმისათვის რომ გავიგოთ თუ რა ეტაპებს გადის თქვენი იდეა, სანამ მიიღებთ ამ იდეაზე პატენტს, დარწმუნებული ვარ ეს არ მხოლოდ სტარტაპერებისთვის, არამედ ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის საინტერესო იქნება. წავედით. 15 წლიანი მუშაობის შემდეგ სავაჭრო სამრეწველო პალატაში ნინო ჩიქოვანმა საკპატენტში გადმოინაცვლა და ჩვენი მასპინძლის ფუნქციაც სწორედ მან შეითავსა. პირველი რაც პროცედურების შესახებ გავიგეთ, ეს მოკლევის ეტაპი იყო, რომელიც დაახლოებით 2 კვირა გრძელდება და იმისთვისაა საჭირო რომ უკვე არსებულ იდეაზე არ დაიწყოთ მუშაობა და წელიწად ნახევარი. დრო, რომელიც სრულყოფილი პატენტის მიღებას სჭირდება, ტყუილად არ დაკარგოთ. საძიებო სისტემები, რომლებთანაც ჩვენ გვაქვს წვდომა, ეს არის როგორც უფასო საძიებო სისტემები მსოფლიოს მასშტაბით, იქნება ეს ევროპის საპატენტო უწყება, ამერიკის საპატენტო უწყება, ასევე ფასიანი საძიებო სისტემები და ამ სერვისს, ანუ კრებსით ინფორმაციას მსოფლიოში დარეგისტრირებული, გამოგონებული ამ სფეროს ირგვლივ აღმოჩენების თაობაზე შეგვიძლია რომ მივაწოდოთ ყველა დაინტერესებულ პირს და ეს გამოადგებათ მათ იმისთვის, რომ გქონდეთ წარმოდგენა თუ რა არის უკვე გაკეთებული. წინასწარი ძიების სერვისი, როდესაც უკვე დასრულდება და თუ გადაწყვეტენ, რომ მათი იდეა, გამოგონება, რაზეც აპირებენ მუშაობას, არის პატენტუნარიანი, ამის შემდეგ უკვე იწყება პატენტის გაცემის პროცედურებისთვის მზადება. რაც შეეხება უკვე თავად რეგისტრაციას, ეს შედარებით რთული პროცესია და გარკვეულ დოკუმენტაციასაც საჭიროებს. იდეის დარეგისტრირება დაახლოებით ჯამში $600 დაგიჯდებათ. თუმცა თუ სტუდენტი ხართ, სერიოზული შეღავათებით ისარგებლებთ. იმ შემთხვევაში თუ შეცდომებისგან სრული დაზღვევა გსურთ, მაშინ პატენტ რწმუნებული თქვენი სურვილის შემთხვევაში დოკუმენტაციის მომზადებაში დაგეხმარებათ და შესაბამისად დაგაკვალიანებთ. უკვე რამდენიმე წელია ჩვენთან განაცხადის წარდგენა შეიძლება ელექტრონული სახით. ეს არის თქვენი ვებგვერდი. ეს არის ჩვენი ვებგვერდი, დიახ, ჩვენ ვებგვერდზე, პირველი ვებგვერდზე გვაქვს ესეთი ბმული ელექტრონული განაცხადი. ამ ბმულზე ღილაკის დაჭერით გაიხსნება ფანჯარა, სადაც დაინტერესებულ პირს შეუძლია პირველ რიგში დარეგისტრირდეს, შექმნას თავისი აკაუნტი. რთული არ არის თუ ადამიანს თუ პიროვნებას გამოცდილება აქვს Facebook-ზე დარეგისტრირების ან email-ზე დარეგისტრირების პრინციპული განსხვავება აქ არ გვაქვს, თუმცა რა თქმა უნდა მომზადებული ქონდეს ის შიგთავსი, ასე ვთქვათ, განაცხადის ტექსტი, ნახაზები, რეფერატი და ასე შემდეგ, რომელიც შემდეგ უნდა აიტვირთოს ამ სისტემაში. საშუალოდ გამოგონების განაცხადზე, განაცხადის წარდგენიდან გადაწყვეტილების გამოტანამდე საშუალოდ გადის წელიწად ნახევარი. რაც არის მსოფლიო მასშტაბით კარგი მაჩვენებელი.
იდეის შემდეგ არანაკლებ მნიშვნელოვანი მისი ვიზუალიზაცია და საავტორო უფლებების შექმნა, რაშიც სასაქონლო ნიშანზე უნდა მოიპოვოთ პატენტი. სტარტაპი ან მეწარმე, რომელსაც სურს რომ თავის პროდუქცია შეძინოს ღირებულება, სასურველია თუ დაარეგისტრირებს სასაქონლო ნიშანს საკ-პატენტში. სასაქონლო ნიშნის მაგალითები, რომ ვთქვათ, შეიძლება იყოს სტილიზებული ასო, სტილიზებული ციფრი, რიცხვი, სახელი, ორგანიზმებიანი გამოსახულება, სამგანზომილებიანი გამოსახულება და ასე შემდეგ. როგორც საკ-პატენტის თავმჯდომარის ახალი მოადგილე გვეყობა უწყება 2020 წელს მიზნად მომსახურების კიდევ უფრო გამარტივებას ისახავს, რაშიც ცნობიერების ამაღლების და განათლების კომპონენტიცაა გათვალისწინებული. აქცენტი გაკეთდება, რა თქმა უნდა, მომსახურებების გამარტივებაზე, ცნობადობის მომატებაზე, იმ სერვისების თაობაზე, რასაც საკ-პატენტი ახორციელებს, თუ როგორ უნდა გაიარონ ეს პროცედურები კონსულტაციების გამარტივებაზე და მაქსიმალურად მიწოდებაზე, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია განათლების დონის ამაღლება ინტელექტუალური საკუთრების მიმართულებით ახალგაზრდებში და მათში გამომგონებლური აზროვნების წახალისება. რომ შევაჯამოთ, არ ამგონია თქვენს უნიკალურ იდეაზე საავტორო უფლებების მოპოვება რამდენიმე პროცედურად არ ღირდეს. ბოლოს და ბოლოს ისიც ხომ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი სწორედ ამით იღებს შემოსავლის ძირითად ნაწილს და ეს კულტურა ადრე თუ გვიან საქართველოშიც უნდა დავამკვიდროთ. მოკლედ სტარტაპერებოდა არა მხოლოდ. თუ რაიმე იდეა გაქვთ და გსურთ მას ხორცი შეასხათ, ხვალისთვის საქმე არ გადადოთ. გახსოვდეთ, რომ ერთ დროს ილონ მასკიც მარსზე გაფრენაზე ჯერ მხოლოდ გონებაში ფიქრობდა და ოცნებობდა. ახლა კი მთელი მსოფლიო უკვე ხელშესახები რეალობის წინაშე დგას და სერიოზულად ემზადება ახალი პლანეტის კოლონიზაციისთვის. Welcome. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით 2019 წლის დეკემბერში ნოემბერთან შედარებით ქვეყანაში საარსებო მინიმუმის ოდენობა შემცირებულია. ნოემბერში შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 195 ლარი და 64 იყო. დეკემბერში კი ეს მაჩვენებელი 194 ლარსა და 80 თეთრზე დაფიქსირდა. საქსტატის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ 2019 წლის საქმიანობის ანგარიში გუშინ წარადგინა. უწყების განვითარების მომდევნო 4 წლის სტრატეგიაც მომზადებულია და ეს საზოგადოებისათვის ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე იქნება ორიენტირებული. 2020 წელს საქსტატის ბიუჯეტი ამავე დროს წინა წელთან შედარებით 5.8%-ით არის გაზრდილი და ადამიანური რესურსი ახალი მეთოდოლოგიების დანერგვის მიმართულებით იქნება გამოყენებული. საქართველოს სატრანსპორტო დერეფნებში 2019 წლის 11 თვის მონაცემებით ტვირთბრუნვა გაიზარდა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით 11 თვეში საქართველოს სატრანსპორტო დარგებმა 38.100.000 ტონა ტვირთი გადაზიდეს, რაც 2018 წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელს 1 მილიონი ტონით აღემატება. საზღვაო ნავსადგურებსა და საზღვაო ტერმინალებში გადამუშავებული ტვირთების მოცულობამ კი 15.800.000 ტონა შეადგინა, რაც 2 მილიონი ტონით მეტია 2018 წლის იმავე პერიოდის მონაცემებზე. ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტომ ღია საერთაშორისო ტენდერი გამოაცხადა და ნავთობისა და გაზის რესურსებით სარგებლობის გენერალური ლიცენზიის მოსაპოვებლად მეორე და მესამე სალიცენზიო ბლოკზე. საუბარი შავი ზღვის შელფზე ნავთობისა და გაზის ძებნაძიებაზე, სადაც ამ დროისათვის არც ერთი კომპანია არ მუშაობს. ქუთაისში მდებარე პარლამენტის ყოფილი შენობა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ბალანსზე გადავიდა. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით შენობაში ინვენტარიზაცია მიმდინარეობდა, რომელიც რამდენიმე დღის წინ დასრულდა და უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი, რა ფუნქცია და დატვირთვა ექნება ქუთაისში მდებარე პარლამენტის ყოფილ შენობას. აჭარაში ახალი სპორტული ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება იწყება, თანამედროვე სტანდარტების ძალოსანთა ბაზა ჩაქვში უნდა აშენდეს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ ავსტრიულ კომპანია ვაჩერ ჰელიკოპტერ GmbH-ზე ზამთრის საკურორტო ზონებში ფრენების განხორციელების ნებართვა გასცა, რაც იმას ნიშნავს, რომ მგზავრების სურვილებს ავსტრიული კომპანია მომსახურება. უკრაინის ავიაბაზარზე კი პუნქტუალობის რეიტინგში Georgian Airways-ი კვლავ ჩამოქვეითდა. ავიაკომპანია, რომელიც ნოემბრის მონაცემებით დროულად განხორციელებული ავიარეისების რეიტინგში პირველი ნომერი იყო, დეკემბრის რეიტინგში ის საკმაოდ უკან გადავიდა და ამ დროისათვის რეგრესი კვლავ ფიქსირდება.
რიცხვები და მონაცემები, მისი ავტორები და შემგროვებლები გადავწყვიტე, რომ ამ ბლოკის გამხსნელ თემად მეკცია. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ საქსტატის 2019 წლის საქმიანობის ანგარიში გუშინ წარუდგინა საზოგადოებას. წინა წლის შეჯამებისას მან აღნიშნა, რომ უწყობა მეთოდოლოგიური ცვლილებების განხორციელებაში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა. გასულ წელს მართლაც ბევრი სიახლე იყო. იუბილეურმა საქსტატმა შარშან საზოგადოებას მასშტაბური გამოკვლევების შედეგები წარუდგინა, რომლებიც სასმელი წყლის ხარისხს და ბავშვების სისხლში ტყვიის შემცველობას ეხებოდა. თავად თოდრაძემ ანგარიშის წარდგენისას 2019 წელს საერთაშორისო ექსპერტების მიერ საქსტატის მეთოდოლოგიის შეფასება და რეკომენდაციები გამოყო, რომელსაც უწყება 2020 წლის სამოქმედო გეგმაში გაითვალისწინებს. გასულ წელს ისევ როგორც წინა პერიოდში უწყებას ყურადღება ჩვენგან აქტიური შეწუხებები, ინფორმაციის მოთხოვნაზე ეს შეწუხებები რა თქმა უნდა გადატანითი მნიშვნელობით არ მოკვლებია, არც საქსტატი ყოფილა პასიურ რეჟიმში და მადლობა მათ იმ ინტერაქციისათვის, რომელიც მათსა და BMG შორის არსებობს. ყურადღებას კი არც მომავალში მოვაკლებთ, მომდევნო წლებში საქსტატის საქმიანობა სამ პრიორიტეტულ მიმართულებას დაეფუძნება და ამაზეც ბევრი ისაუბრა გუშინ მისმა ხელმძღვანელმა. წლის განმავლობაში მეტად გავააქტიურებთ მუშაობას დიდი მონაცემების გამოყენების თვალსაზრისით, რომელიც მოგცემს შესაძლებლობას მომხმარებლებს შევთავაზოთ ბევრად დეტალური ინფორმაცია ტურიზმის, სტატისტიკის, ასევე მიგრაციის სტატისტიკის მიმართულებით და სამომხმარებლო ფასების ინდექსის და ინფლაციის გაანგარიშებაში ჩვენ ვაგრძელებთ აქტიურ მუშაობას თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენების თვალსაზრისით. ეს გახლავთ ვებ-სკრეპინგი, ეგრეთ წოდებული, ანუ მონაცემთა ავტომატურად გადმოტვირთვა საიტებიდან უძრავი ქონების მონაცემების მაგალითად და ინფლაციის გაანგარიშების თვალსაზრისით სკანერული მონაცემების გამოყენება. საქსტატის ხელმძღვანელის განცხადებით უწყების განვითარების მომდევნო 4 წლის სტრატეგია უკვე მომზადებულია და ის საზოგადოებისთვის ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე იქნება ორიენტირებული. ამასთან, როგორც მან აღნიშნა, 2020 წელს საქსტატის ბიუჯეტი წინა წელთან შედარებით 5.8% არის გაზრდილი და ეს რესურსი ახალი მეთოდოლოგიების დანერგვის მიმართულებით გამოიყენება. ასევე გოგიტა თოდრაძემ ბრიფინგზე იმ დარგებზე ისაუბრა, რომელმაც 2019 წელს საქართველოში ეკონომიკურ ზრდაზე დადებითი და ყოფითი გავლენა იქონია. განახლებულ მონაცემებთან ერთად საქსტატი რიგ მიმართულებებზე მეთოდოლოგიასაც აახლებს. 2020 წლის მესამე კვარტლიდან ეროვნული სამსახური დასაქმებისა და უმუშევრობის შესახებ მონაცემებს ახალი მეთოდოლოგიით შეაგროვებს. მისი აღმასრულებელი დირექტორის ინფორმაციით კი ახალი მეთოდოლოგიით დასაქმებულად ჩაითვლება მხოლოდ ის ადამიანი, რომელიც საკუთარ სერვისს ამ პროდუქტს ბაზარს თავაზობს. ანუ საკუთარ შრომას ყიდის, ხოლო ადამიანი, რომელიც საკუთარ ნაკვეთზე სასოფლო-სამეურნეო საქმიანობით არის დაკავებული, მიღებულ შემოსავალს თავად მხოლოდ მოიხმარს და არანაირ სავაჭრო ურთიერთობებში არ არის ჩართული, შესაბამისად დასაქმებლად აღარ ჩაითვლება. ეს კი დიდი ალბათობით იმას ნიშნავს, რომ მას შემდეგ, რაც ეს ახალი მეთოდოლოგია ამუშავდება და ამ ფორმით დავითვლით მონაცემებს, უმუშევრობის მაჩვენებელს თუ ჩავხედავთ, დასაქმების მაჩვენებელი რადიკალურად იქნება სავარაუდოდ შემცირებული. მონაცემების გადახედვას იწვევს ის მეთოდოლოგიაც, რომელსაც თლიანი შიდა პროდუქტის დასათვლად უწყება უკვე გასული წლის ბოლოდან იყენებს. ამ შემთხვევაში ამ მეთოდოლოგიით დიდი ალბათობით გაიზრდება მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა. ყოველ შემთხვევაში ასეთია საერთაშორისო პრაქტიკა და გამოცდილება. უმუშევრობის ზონე 12.7% იყო 2019 წლის განმავლობაში გაცილებით დაბალი მაჩვენებელი გვაქვს და 19 წლის 9 თვის საშუალო 11.8%-ია, რა თქმა უნდა ეს მონაცემები გათვლილია დღემდე მოქმედი მეთოდოლოგიის შესაბამისად და დასაქმების სტრუქტურაშიც ბოლო პერიოდში დაქირავებულთა წილი გაიზარდა. თვითდასაქმებულთა რაოდენობა საკმაოდ დიდია, დაახლოებით 800,000-ია. და აქედან ძალიან დიდი ნაწილი დასაქმებულია სოფლად და ახალი მეთოდოლოგია სწორედ თვითდასაქმებულთა გადაკვალიფიცირებას ითვალისწინებს, რომლის მიხედვითაც დასაქმებულთა კატეგორიიდან გამოირიცხებიან პირები, რომლებიც არ არიან ბაზარზე ორიენტირებული.
საქსტის ინფორმაციით ესენეი 2008-ზე ევროკავშირის ქვეყნები ჯერ კიდევ 2014 წელს გადავიდნენ. 2015 წლიდან ახალი სტანდარტები ესენეი 2008 თურქეთმა და სომხეთმაც დანერგეს. ხომ გახსოვთ ცნობილი პოსტი ნიკოლ ფაშინიანისა დაბას მოყოლებული მანიპულაციების შემდეგ. მანიპულაციები, როგორც ჩანს, გოგიტა თოდორაძისათვის მთავარ გამოწვევებს შორის ხდება საქსტის ხელმძღვანელის რანგში. მისი თქმით, საქსტის მიერ გამოქვეყნებული მონაცემები ხშირად პოლიტიკური მანიპულაციის იარაღიც არის ხოლმე. მოკლედ, საქმე არც ჩვენ და არც საქსტაც არ მოაკლდება. უახლოესი პერიოდის განმავლობაში უწყების ბოლო განახლებული მონაცემებით კი საარსებო მინიმუმი 2019 წლის დეკემბერში 2018 დეკემბერთან შედარებით 19 ლარით და 80 თეთრით არის გაზრდილი. მათივე ინფორმაციით დეკემბერში შრომის უნარიან მამაკაცს არსებობისათვის 194 ლარი და 80 თეთრი სჭირდებოდა. საარსებო მინიმუმი წინა თვესთან შედარებით შემცირებულია. ნოემბერში 195 ლარი და 60 თეთრი იყო. საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმი კი 175.5 ლარით განისაზღვრება. სამსულიანი ოჯახის შემთხვევაში არსებობისათვის საქსტატმა დაადგინა, რომ საჭირო არის თვის განმავლობაში მინიმუმ 310 ლარი და 60 თეთრი. 6 და მეცულიანი ოჯახის შემთხვევაში 459 ლარი. მაჩვენებელი დგება მინიმალური სასურსათო კალათით 40 დასახელების პროდუქტის მიხედვით, რომელიც წინასწარ არის დადგენილი და ეს რიცხვობით სწორედ მას ემყარება და ეფუძნება. აქედან გამოდის ეს შედეგები. მონაცემები უცხოეთიდან გადმორიცხვებზეც გუშინ განახლდა. ეს უკვე ეროვნული ბანკისგან მიღებული ინფორმაციაა. საქართველოში ფულადი გზავნილების მოცულობა 14.2%-ით არის გაზრდილი. გზავნილების მოცულობით კვლავ რუსეთი ლიდერობს. გზავნილების ზრდა ფიქსირდება ევროკავშირის ქვეყნებიდანაც, მათ შორის 19.25%-ით იტალიიდან გვაქვს ზრდა. უფრო მეტი დეტალისათვის კი მცირე გრაფიკული სიუჟეტი ვნახოთ და გადავხედოთ მონაცემებს. ფულადი გზავნილების მოცულობა რეკორდულ მაჩვენებელზე დაფიქსირდა. 2019 წლის განმავლობაში საქართველოში უცხოეთიდან 1.73 მილიარდი ამერიკული დოლარის ფულადი გზავნილები შემოვიდა, რაც ლარებში 4.99 მილიარდს აღემატება. ეს მოცულობა 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან მიმართებით 9.7%-ით მეტია. სხვა წლებთან შედარებით კი გზავნილების ეს მოცულობა რეკორდულია. საქართველოს ეროვნული ბანკის სტატისტიკით ცალკეული ქვეყნებიდან ნაკადები 10%-ზე მეტად გაიზარდა. გზავნილების ყველაზე დიდი კლება რუსეთის ფედერაციიდან ფიქსირდება, საიდანაც წლის განმავლობაში 428.9 მილიონი ამერიკული დოლარი შემოვიდა. ეს 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 6%-ით, ანუ 28.3 მილიონი ამერიკული დოლარით ნაკლებია. ფულადი გზავნილების უმთავრესი წყარო საქართველოდან უცხოეთში ემიგრირებული ქართველი მოსახლეობის მიერ გამოგზავნილი თანხებია. შესაბამისად, გზავნილების რეიტინგში ის ქვეყნები ლიდერობენ, სადაც მეტი ემიგრანტი ცხოვრობს. ფულადი გზავნილების მიხედვით კი ქვეყნების რეიტინგი ასე ნაწილდება. საქართველოს ეროვნული ბანკის წინასწარი მონაცემებით 2019 წელს ტურიზმიდან შემოსავალი ამავე დროს წინა წელთან შედარებით 1.4%-ით არის გაზრდილი და 3 მილიარდ 268 მილიონ დოლარს აღწევს. 2018 წელს ეს მაჩვენებელი იყო 1 მილიარდ 222 მილიონი დოლარის მოცულობის. ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ წლის დასაწყისიდან ტურიზმიდან შემოსავლები იზრდებოდა, თუმცა მოსკოვის ავიასანქციების ამოქმედების შემდეგ ივლისი-სექტემბერში მაჩვენებლის კლება დაფიქსირდა. ტურიზმიდან შემოსავლების ზრდა ოქტომბრიდან განახლდა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებითვე 2019 წელს ქვეყანაში საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობამ 9 მილიონს გადააჭერბა. სულ ცოტაც რიცხვები და ბიზნეს ამბებზეც გადავინაცვლებთ. 2019 წლის 3 კვარტალში ირანიდან FDI 69.3%-ით არის შემცირებული. წინასწარი მონაცემებით 2019 წლის 3 კვარტალში ქვეყანაში ირანიდან $1.200.000-ზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა, რაც 2018 წლის იმავე პერიოდის ინვესტიციებს თუ შევადარებთ, არის $3.9 მილიონი ჩამორჩენა. ეს BMG-მ საქსტატისაგან მიიღო, როგორც ოფიციალური სტატისტიკური მონაცემები აჩვენებენ, გასული წლის იანვარ-სექტემბრის განმავლობაში ირანელი ინვესტორებისათვის ყველაზე მიმზიდველი სამშენებლო და უძრავი ქონების სექტორი იყო. ინვესტიციების შემოდინება კი დაფიქსირდა ასევე დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში $7,000 ოდენობით, რაც შეეხება სასტუმროებისა და რესტორნების, საფინანსო სექტორისა და სოფლის მეურნეობის, თევზჭერის სექტორების ნაწილს აქ ინვესტიციების გადინება დაფიქსირდა. დანარჩენზე უკვე BMG-ის სიახლეების მონაგარიდან უნდა შეიტყოს და დავიწყოთ ეს ნაწილი. 2019 წელს ქართულ პორტებს საკონტეინერო ტვირთბრუნვა 42.7%-ით გაეზარდა. ოფიციალური მონაცემებით ფოთის და ბათუმის ნავსადგომებმა 647.812 TEU კონტეინერი გადაამუშავეს.
საყოველთაო ინტერნეტიზაცია 600 მილიონი დოლარი დაჯდება. მთავრობამ ფართოზოლოვანი ინტერნეტის განვითარების სტრატეგია დაამტკიცა. ამ სტრატეგიის მიხედვით ფართოზოლოვანი ინტერნეტის ბაზარი ბოლო 10 წელში მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. მოწამეთას მონასტერთან კულტურული მემკვიდრეობის და ტურისტული ზონები მოეწყო. პროექტი მსოფლიო ბანკმა 1.400.000 ლარი დააფინანსა. მისი მიზანია ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, რაც იმერეთის რეგიონში ტურიზმის განვითარების ხელსაყრელ პირობებს შექმნის. სემეკი მუნიციპალიტეტებისათვის წყალმომარაგების ქსელზე მიერთებას 100 ლარით აიაფებს. შეღავათი თვითმმართველ 5 ქალაქს არ ეკუთვნის მხოლოდ და მათ შორის არის ფოთი, თბილისი, ქუთაისი, რუსთავი და ბათუმი. ელექტროენერგიის და გაზის ანალოგიურად წლის დიფერენცირებულ ტარიფებზე კომისიას 17 იანვარს გეკბავს მსჯელობას და ცვლილებას სავარაუდოდ უკვე თებერვლიდან აამოქმედებს. თვითმმართველი ქალაქი სამუშაოს სირთულეების ნიშნით არის გამორიცხული. მუნიციპალიტეტებში 400 ლარამდე იაფდება ეს მომსახურება. მომხმარებელს გადასახადის 2 წელზე გადანაწილებად შეეძლება და კომპანიის ვალდებულებად გაიწერება ამ შესაძლებლობის მიცემა. არასაყოფად ცხოვრების შემთხვევაში მაღალი გადინების სისტემის მომხმარებელთათვის 5 ქალაქში 11.500 ლარიდან 7.000 ლარამდე დაიკლებს საფასური, სხვაგან 5.000 ლარამდე. 100-დან 150 მმ-ის წყალარინების მილსადენებზე მიერთების აქამდე მოქმედ საფასურებს შორის კი დიდი სხვაობა იყო, რაც ასევე სადავო ხდებოდა. 150 მმ-ის წყალარინების მირის მიერთება თვითმმართველი ქალაქებისათვის 39%-ით მცირდება, ხოლო სხვა მუნიციპალიტეტებისათვის კლება 57%-იანია. შავ ზღვაზე საქართველოს აკვატორიაში ნავთობისა და გაზის ძიების დაწყება იგეგმება. ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტომ ტენდერი გამოაცხადა. საერთაშორისო ტენდერის ფარგლებში ნახშირ წყალბადების რესურსით სარგებლობის გენერალური ლიცენზია მეორე და მესამე ბლოკზე გაიცემა. განაცხადების მიღება 20 აპრილს 17 საათზე იწურება. 2019 წელს ქართულ პორტებს საკონტეინერო ტვირთბრუნვა 42.7%-ით გაეზარდა. ოფიციალური მონაცემებით ფოთის და ბათუმის ნავსადგურებმა 627.812 ტეუ კონტეინერი გადაამუშავეს. ფოთის პორტმა გადაამუშავა 531.721 ტეუ, ზრდა იყო 46.1%. ბათუმის პორტში 29%-იანი ზრდა დაფიქსირდა. სულ ბათუმში 116.081 ტეუ კონტეინერი მიიღეს. ოფიციალურ რიცხვებს ტრადიციული შეფასება გუშინვე მოაყოლა ანაკლის განვითარების კონსორციუმის ფინანსურმა დირექტორმა. ორივე პორტმა გადაამუშავა 167.795 ტეუთი მეტი, ვიდრე 2018 წელს. ორივე პორტმა გაატარა კონტეინერების რეკორდული რაოდენობა. მათი გამტარუნარიანობა არის 650.000 ტეუ. გამტარუნარიანობის უტილიზაცია კი 99.6%-ით შესაბამისად ვერ შეძლებენ დააკმაყოფილონ ბაზრის მოთხოვნა 2020 წელს. ანაკლის პორტი უნდა გაშვებულიყო სწორედ ამ წელს და ეს არის მნიშვნელოვანი, წერს გიორგი ჩუგოშვილი Facebook-ის საკუთარ გვერდზე. ლელოს საქართველოსათვის დამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ ქვეყნის ეკონომიკის განვითარების შესახებ ლელოს პროგრამული ხედვა წარადგინა. მისი თქმით, პროგრამა ქუთაისში 2 მნიშვნელოვან პროექტს ითვალისწინებს. მათგან პირველი ყოფილი პარლამენტის შენობაში საფონდო ბირჟის მოწყობას გულისხმობს, მეორე კი ქუთაისის აეროპორტში საერთაშორისო გადაზიდვებისათვის ახალი ჰაბის მოწყობა. ის ამბობს, რომ დღეს პოლიტიკური დაპირისპირების გამო არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც სახელმწიფომ ააშენა, უფუნქციოდ არის დარჩენილი და ამასთან დაკავშირებით გეგმები და ხედვები აქვს. ქუთაისში მდებარე პარლამენტის ყოფილ შენობაში დასავლეთ საქართველოს საპოლიციო ჰაბი შესაძლოა აღარ განთავსდეს. როგორც გუშინ გახდა ცნობილი, პარლამენტის ყოფილი შენობა შინაგან საქმეთა სამინისტროს აღარ გადაეცემა და ის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე გადავიდა, რაც სააგენტოში დაადასტურეს. ინვენტარიზაცია დასრულდა და უახლოეს პერიოდში იქნება მიღებული გადაწყვეტილება პარლამენტის ყოფილი შენობის ფუნქციური დატვირთვის შესახებ. განმარტავენ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოში. ქუთაისში მდებარე პარლამენტის ყოფილი შენობის მშენებლობა 340 მილიონ ლარზე მეტი დაჯდა. ამ დროისათვის კი შენობა დაკონსერვებულია.
გოდერძის, მესტიისა და ყაზბეგის საკურორტო ზონებში ავსტრიული კომპანია ვაჩარ ჰელიკოპტერ GmbH ფრენს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ფრენების განხორციელების ნებართვა კომპანიას უკვე მიანიჭა. ჰელიკოპტერი 15 აპრილამდე გოდერძის, მესტიის და ყაზბეგის ზონაში განახორციელებს ოპერირებას. 3 ერთეული სხვადასხვა ტიპის თანამედროვე ვერტფრენებით ჰელი-სკილინგ ტურებსაც მოემსახურება. ფრენები უკვე 18 იანვრიდან სამთო-სათხილამურო კურორტ გოდერძის ზონაში ოპერირებით იხსნება და სააგენტო აღნიშნავს, რომ ფრენები დაიშვება ხელსაყრელ მეტეოროლოგიურ პირობებში ვიზუალური ფრენის წესების შესაბამისად. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა ტყიბულის მუნიციპალიტეტში მოწამეთას მონასტერთან კულტურული მემკვიდრეობის და ტურისტული ზონების კეთილმოწყობის სამუშაოები დაასრულა. პროექტი მსოფლიო ბანკის დაფინანსებით განხორციელდა და მისი ღირებულება 1.400.000 ლარია. მუნიციპალური განვითარების ფონდის ინფორმაციით ამ პროექტის მიზანი არის ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, რაც იმერეთის რეგიონში ტურიზმის განვითარებისათვის ხელსაყრელ პირობებს შექმნის. გორის მუნიციპალიტეტის მერიამ იანვრის თვეში 8 მილიონამდე ლარის ღირებულების ტენდერები გამოაცხადა. ამ დროისთვის სახელმწიფო შესყიდვების ოფიციალურ ვებგვერდზე გორის მერიის მიერ გამოცხადებული 15 ტენდერი მიმდინარეობს. ტენდერების ძირითადი ნაწილი გზების რეაბილიტაციას უკავშირდება. გამოცხადებული ტენდერების ჩამონათვალშია გორში ევროკავშირის გრანტის ფარგლებში 4615 მეტრის ველობილიკის მოწყობა და სოფელ არაშენდასა და ნადარბაზევში სასმელი წყლის სისტემის მოწყობა რეაბილიტაცია. და ხო ამაში საზღვარგარეთ დასაქმებაზე ივანიშვილის ინიციატივა მთავრობამაც ასახა სტრატეგიაში. საქართველოს მთავრობა მოიწონა და დაამტკიცა საქართველოს შრომის და დასაქმების პოლიტიკის 2019-2023 წლების სტრატეგია, რომელშიც ერთ-ერთ პუნქტად ცირკულარული დასაქმებაა მითითებული. სტრატეგიაში წერია, რომ ამ წლებში სახელმწიფოს მხრიდან გაგრძელდება და კიდევ უფრო გაძლიერდება მუშაობა გლობალურ შრომით მიგრაციასთან და იმიგრაციასთან საზღვარგარეთ დროებით ლეგალურად დასაქმების შესახებ ორმხრივი სახელშეკრულებო ბაზის განვითარებასთან დაკავშირებით. რის საფუძველზეც განხორციელდება ცირკულარული მიგრაციის სქემები. აქტუალურია მიგრაციის პროცესების კანონიერ ჩარჩოებში მოქცევა და სათანადოდ ორგანიზება. გაგრძელდება აქტიური თანამშრომლობა საერთაშორისო ორგანიზაციებთან. დროებითი და ცირკულარული შრომითი მიგრაციის სქემების ფორმირებასა და პილოტირებისათვის. პილოტირების შედეგები და ამ სფეროში საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება კი ხელს შეუწყობს საქართველოში კარგად მართული შრომითი მიგრაციის სისტემის შექმნას. აღნიშნულია დოკუმენტში და იქვე მითითებულია, რომ მოსახლეობის შემცირებასთან ერთად ყურადღება მიექცევა იმიგრანტებისათვის სამუშაო ძალის გამოყენებას. გამოცდილი და მაღალკვალიფიციური უცხოელი მოქალაქეების შრომითი მიგრაცია განიხილება როგორც ქვეყნის ეკონომიკაზე დადებითი პოტენციალის მქონე, განსაკუთრებით სამრეწველო და სამშენებლო დარგებში და უნარების განვითარებისა და შრომის ბაზარზე ცოდნის გადაცემის თვალსაზრისით. სახელმწიფო შეიმუშავებს მექანიზმებს უცხო ქვეყნებიდან კვალიფიციური კადრების მოსაზიდად, ნათქვამია სტრატეგიაში, რომელიც მთავრობის მხრიდან არის მხარდაჭერილი. მოსალოდნელია, რომ მხოლოდ Invest in Georgia's ფარგლებში მომავალი 2 წლის განმავლობაში $200 მილიონი ინვესტიცია განხორციელდება და 3500 სამუშაო ადგილი შეიქმნება. ეს გასულ წელს ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ განაცხადა. ბუნებრივია, დავინტერესდით თუ რა კონკრეტული სამოქმედო გეგმა გააჩნია მთავრობას იმისთვის, რომ მსგავს შედეგებზე გავიდეთ. თორნიკე ზირაქიშვილმა აწარმოა საქართველოში დირექტორის მოადგილემ გააკეთა ამ თემაზე განმარტება გუშინ საქმის კურსის ეთერში. მომავალი 2 წელი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი საინვესტიციო სააგენტოს მუშაობის თვალსაზრისით. მოსალოდნელია მნიშვნელოვანი შედეგი $225 მილიონი ინვესტიციის მოსვლის თვალსაზრისით და რაც უფრო მნიშვნელოვანია 3500-ზე მეტი სამუშაო ადგილი უნდა შეიქმნას ჩვენი პირდაპირი აქტივობის საშუალებით. უფრო საინტერესოა ის მიმართულება, რომ ჩვენ გადავდივართ ხარისხიანი ინვესტიციის მოზიდვაზე, რომელიც შეიძლება კაპიტალოტევადობით არ გამოირჩევდეს, თუმცა დასაქმების მაჩვენებლით, ტექნოლოგიების გადმოტანის საშუალებით და ექსპორტზე ორიენტირებულობის საშუალებით იქნება მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი. ამასთან უკვე არის დაგეგმილი კონკრეტული მომდევნო 2 წლის განმავლობაში გეგმა, რომელიც მოიცავს ახალ მიმართულებებს, როგორც არის location advisor-ებთან მუშაობა, ეგრეთ წოდებულთან, რომელიც დაგვეხმარებიან საქართველოს საინვესტიციო პოტენციალის უკეთ წარმოჩენაში, საქართველოს რეიტინგების გაუმჯობესების თვალსაზრისით სხვა სექტორებში და ამასთან დაახლოებით 15 ღონისძიებაზე მონაწილეობა მხოლოდ ამ წლის განმავლობაში, რომ ჩვენ ამ მსგავს შედეგს მივაღწევთ.
ახლა flip-shop G-ზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც უკვე 3 წელია, რაც საქართველოში გამოჩნდა და უცხოეთის ბაზრების ათვისებასაც გეგმავენ. როგორ უნდა გადააქციოს შენი ან შენი საყვარელი ადამიანის პორტრეტი, კომპანიის ლოგო თუ ნებისმიერი ფოტო ნახატა და ამას მისი დამფუძნებლები მოგუყვებიან. კიდევ ერთი სტარტაპერი უნდა წარმოგიდგინოთ, რომელიც ლევან თაღიაშვილმა ჩაწერა და BMG-ს მაყურებლისათვის სიუჟეტი მოამზადა. გავსი პროდუქტი იქნებოდა რუსეთსა და უკრაინაში, რომ ნახე, ამის შემდეგ გამიჩნდა სურვილი, რომ ასეთი რაღაც საქართველოშიც გაგვეკეთებინა, რადგან დეფიციტი იყო კარგი საჩუქრის. ყველა ადამიანს შესაძლებლობას აძლევს საკუთარი ან საყვარელი ადამიანის პორტრეტის გაფერადების და არა მხოლოდ პორტრეტის, შეიძლება გააფერადოს სასურველი ფილმის პოსტერი, შეიძლება გააფერადოს კომპანიის ლოგო. პირველ რიგში უნდა მოგწერონ Facebook გვერდზე ან Instagram-ზე. ჩვენი Facebook ადმინისტრატორი დაეხმარება ისეთი ფოტოს მოძიებაში, რომელიც ჩვენს ტექნოლოგიას მოერგება. ჩვენი მხატვრები ფოტოს აქცევენ გრაფიკად, რომელიც შემდეგ ჩვენს საწარმოში ხელით გადაგვაქვს სახატავტილოზე, არის კრაფტ შეფუთვაში და დაახლოებით სტანდარტულად 3-4 დღე ჭირდება, მაგრამ რა თქმა უნდა გვიწევს და დაგვიმზადებია გაცილებით უფრო მალე, შეგვიძლია ძალიან დიდი რაოდენობის საკმაოდ მოკლე ვადებში დავამზადოთ. უკვე მესამე წელია, რაც ბაზარზე ვართ, 1000-ობით პორტრეტი გავყიდეთ უკვე, ძალიან ბევრი კმაყოფილი მომხმარებელი ყავს. დავიწყეთ 3 ადამიანმა, დღეს ვართ 14 ადამიანი, კიდევ უფრო მეტად გავიზრდებით. გეგმაში გვაქვს რომ გავფართოვდეთ, გავიდეთ სხვადასხვა ქვეყნის ბაზრებზეც. ძალიან შეპყრობილი ვიყავი ამ იდეით, ძალიან მომწონდა, იმიტომ რომ ვატყობდი რომ ეს იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა ადამიანებისთვის ეჩუქებინათ ერთმანეთისთვის გამორჩეული, ორიგინალური და კრეატიული საჩუქარი. ვფიქრობ რომ შედეგს ნაწილობრივ მივაღწიე, უფრო მეტის შესაძლებლობა აქვს ამ პროდუქტს. ჩემთვის პირველი ბიზნესი იყო დამსაქმებელი, არის ძალიან დიდი мотиваცია, როცა გინდა რომ შენი გუნდის წევრების რაოდენობა გაზარდო, როცა გინდა შენი კმაყოფილი თანამშრომლების რაოდენობა გაზარდო, რომელიც შენთან ერთად შექმნის უამრავ სიახლეს, რომელიც გაიზიარებს შენს ბედნიერებას. როდესაც ავიღე პირველი შეკვეთა, საერთოდ არ ვიცოდი როგორ უნდა გამეკეთებინა, რა უნდა გამეკეთებინა, მაგრამ მე წავედი რისკზე და გავრისკე და გაამართლა ამ ყველაფერმა. ურჩევ რომ დაიწყონ იდეით, გააკეთონ ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ ფასად. სიუჟეტის ავტორი რამდენიმე წუთში სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. ლევან თაღიაშვილი კიდევ ერთ საინტერესო ბიზნესს და მის შემქმნელს გაგვაცნობს. ნინო მათითაშვილი HG-ს დამფუძნებელი იქნება საქმიანი დილის ეთერში და უნელ წამოწყობაზე, რომელიც პლასტმასის მუყავითი ჩანაცვლებას გულისხმობს. დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ინიციატივა საქართველოს პლასტმასის გარეშე დიდი ხანია არ არის, რაც ქვეყანაში დაიწყო. თუმცა მიუხედავად ამისა, უკვე შეძლო დიდი საჯარო თუ კერძო სტრუქტურების ჩართვა ამ პროცესში, მათ შორის თბილისის მერიის, პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის და ასე შემდეგ. ლევან თაღიაშვილი დაუკავშირდა ამ ინიციატივის ავტორს და სწორედ ის შემოგვიერთდება სტუმართან ერთად. ლევან, დილომშვიდობისა და მიესალმებით შესტუმარს. დილომშვიდობის, მიესალმებით ჩემს მაყურებელს. რამდენიმე წლის წინ კლიმატურ ცვლილებებზე სერიოზულად არათუ საქართველოში, მსოფლიოშიც არ ლაპარაკობდნენ, თუმცა ავსტრალიის ხანძარმა თუ სხვადასხვა გლობალურმა მოვლენებმა ცოტათი დაგვაფიქრა და გვიბიზგარო ქმედითი ნაბიჯები გადავდგათ ამ პრობლემის მოსაგვარებლად. პლასმასის ჭიქების ქაღალდის ჩანაცვლება სწორედ ამ ინიციატივის ნაწილია და მასზე სასაუბროთ ნინო მათითაიშვილი, იდეის ავტორი მოვიწვიოთ. დილომშვიდობის, ქალბატონ ნინო, მადლობა იმისთვის რომ გვეწვიოთ. საიდან გაჩნდა იდეა, რატომ მოგაფიქრდათ ასეთი ასე ვთქვათ სერიოზული მიზნის განხორციელება? პირველ რიგში მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისათვის და დაინტერესებისთვის. იდეა გაჩნდა იქედან, რომ მოკლედ რაღაცა გავგეკეთებინა და ჩვენი წვლილი შეგვეტანა გარემოზე ზრუნვაში. პლასმასის ჩანაცვლება იყო საუკეთესო ამბავი ვარიანტი. ჩაგვენაცვლებინა პლასმასი ქაღალდის ეკომეგობრული ჭიქებით. და ეს განახორციელეთ მოკლედ კომპანიებს შეთავაზეთ, რომ თავიანთი ლოგო განეთავსებინათ ქაღალდის ჭიქებზე გარემოს დაცვით მესიჯებთან ერთად. და ეს ყველაფერი შევიტანეთ ქალაქ თბილისის მერიაში, პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში, მომსახურების სააგენტოში, ევროპულ სკოლაში, თბილისის კლასიკურ კინომაგაზინში, საკმაოდ ძველი ჩამონათვალია.
და მოკლედ მოხდა ის, რომ ნარჩენები შევამცირეთ ყველაზე ისეთ ადგილებში, სადაც ყველაზე მეტი პლასმასის ნარჩენი გროვდებოდა. აი, როდის დაიწყეთ ეს ყველაფერი და როგორი იყო გამოხმაურება? რადგან ამდენი კომპანია შეგროვდა, ფაქტია რომ დაინტერესება არის, ხო? უბრალოდ ჭირდებოდა გარკვეული ბიძგი ამის გასაკეთებლად. რა თქმა უნდა, დაინტერესება იყო, ყველაზე მსხვილი და სოლიდური კომპანიები ჩაერთვნენ ამ კამპანიაში. ეს არის კამპანია საქართველოს პლასმასის გარეშე და ამ გზავნილით ჩვენ ერთობლივად უერთებით სოფლიო გზავნის, გარემოს დაცვის სოფლიო გზავნილს უთხარი არა პლასმას. აი დღეს ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს აი ამ კი ძალიან ისე ჟღერს ხოლმე შორიდან ეს კლიმატის ცვლილება და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტი არის რომ ჩვენ უკვე ყოველდღიურობაში შემოდის, ხო? აი თქვენ მსგავსი ინიციატივა ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია რომ მთელ საქართველოს მთელ სოფლიოს მოედოს, ანუ სხვა კომპანიებმაც გაიზიარონ ეს ყველაფერი, ეს გამოცდილება და რას ურჩევდით? ანუ რა არის ამის გასაკეთებლად საჭირო? ფაქტი არის რომ თქვენ გარკვეულწილად შეგვიძლია თქვათ რომ უკვე წარმატებით განახორციელებთ და დარწმუნებული ვარ გააგრძელებთ, მაგრამ სხვებს რა კუთხით ურჩევდით რომ ჩაერთონ ამ ყველაფერში? ეცით ყველა კომპანიის ჩართულობა, ანუ ერთობლივად ერთად ვაკეთებთ ამ საქმეს და ვაკეთებთ საკმაოდ კეთილ საქმეს, ეს არის ნარჩენების შემცირება, გარემოზე ზრუნვა, გლობალური პრობლემა არის მსოფლიოს მთავარი გამოწვევა და ამისათვის ყველამ უნდა შევიტანოთ ჩვენი წვლილი და გავაკეთოთ რაღაც ისეთი, რაც ნამდვილად შედეგს გამოიტანოს. ჩვენ ხო, აი თქვენ გუნდზე რომ მოგვიღოთ, კიდე საინტერესოა, ვინ აკეთებს ამ ყველაფერს? ჩვენი გუნდი არ არის ისეთი მასშტაბური, დიახ, თუმცა ანუ 5 თანამშრომელი ვართ სულ კომპანიაში და 5 თანამშრომელმა შევძელით ის, რომ უკვე გვაქვს რეალური შედეგები, არიან კომპანიები, რომლებმაც უარი თქვეს უკვე პლასმასის მოხმარებაზე და რეალურად მოხდა მათი ჩანაცვლება. აი რეალურად ქაღალდის ჭიქებით პლასმასის ჩანაცვლება საკმაოდ ძვირი ჯდება და ეს კომპანიებს არაერთხელ უთქვამთ პირად საუბრებში, რამ უბიძგათ მათ, რატომ გადაწყვიტეს რომ ეს ნაბიჯი გადაედგა? თქვენი აზრით რა იყო ეს მთავარი გადამწყვეტი ფაქტორი? აი ეს მთავარი ამბავი ის არის, რომ ანუ რეალურად გაიგონ რა მავნებლობა აქვს პლასმას და რამდენად სასარგებლოა მისი ჩანაცვლება ქაღალდით. აი თვითონ თანამშრომლებთან თქვენ ეთერამდე მეუბნებოდით რომ ერთ-ერთ უწყებაში ძალიან წინააღმდეგები იყვნენ და თანამშრომლები კი ამაზეც საკმაოდ დიდ საჯარო სივრცეში მოკლედ აპრილის თვიდან ანუ დედამიწის საერთაშორისო დღეს შევიტანეთ და ჩავანაცვლეთ. და დღემდე მოკლედ იყო რაღაც ჩავარდა, ესე 2 დღე რაღაც ვერ შევიტანეთ. დიახ, ქაღალდის ჭიქები საკმაოდ პოზიტიური ეს სხვადასხვა კომპანიის ლოგოა, გარემოს დაცვითი მესიჯებია ჭიქებზე და მოკლედ თანამშრომლებმა გამოთქვეს პროტესტი, ასე ვთქვათ. და უარი განაცხადეს პლასმასის მოხმარებაზე, რის შემდეგაც კომპანიამ არასაჯარო უწყება მიიღო გადაწყვეტილება, რომ ტენდერი გამოეცხადებინა ქაღალდის ჭიქების შესყიდვაზე. კი ბატონო. მოდი ხამნეწა ცოტა ბიზნესის მიმართულებითაც შევხედოთ, იმიტომ რომ ეს არის თავის მხრივ გარემოზე ზრუნვაზე ორიენტირებული საქმე, მაგრამ სად ამზადებთ, როგორ ამზადებთ, რამდენად არის თქვათ იგივე იმ კომპანიების მხრიდან დაინტერესება, როცა ლოგოს დატანა ხდება და ამ მიმართულებით რატომ არის საინტერესო? არის თუ რა დღეს გამართული ბიზნესი კომპანია, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ? გამართული, იცით როგორ არის, ანუ ჯერჯერობით ვამზადებთ ანუ საქართველოში გვაქვს შეკვეთები და თუ დიდი შეკვეთები ამ შემთხვევაში მოდის თურქეთიდან შემოგვაქვს. დაინტერესება არის საკმაოდ და ჩვენ ვაპირებთ საიდან იღებთ თურქეთიდან. რა თქვენ ახსენეთ რომ ფასი საკმაოდ მაღალი არის ვიდრე პლასმასის ჭიქები. დაახლოებით რა სხვაობას აძლევს კომპანიას, აი რაღაცა 5-ჯერ მეტი ღირს ვიდრე პლასმასის ჭიქა მინიმუმ. საკმაოდ დიდი ფასი. საკმაოდ დიდი ხერხთან. ძვირი სიამოვნება, თუმცა ძალიან სასარგებლო. აი ცნობიერების დონესაც რომ შევეხოთ, რამდენად ამაღლა ეს ბოლო წლების განმავლობაში, თუნდაც ნარჩენებთან დაკავშირებით, არა მხოლოდ ქაღალდის ან პლასმასის ჭიქებს რომ შევეხოთ. ცნობიერება ჯერ კიდევ ასამაღლებელია, თუმცა როდესაც გაითავისებს კომპანია ამაბროს როგორც წეგან გითხარით, მოკლედ ძალიან მარტივად თანხდება ჩანაცვლებაზე. რაც შეეხება ცნობადობის ამაღლებას, ჩვენ ანუ კომპანიებში შევდივართ ინიციატივით, რომ მოხდეს პლასმასის ჩანაცვლება. ახლა გვაქვს ანუ ტრენინგ მოდულს ვამზადებთ, რომ საქართველოში, ანუ თბილისშიც და რეგიონებშიც მოვახდინოთ ამის. საინტერესო რა კუთხით გჭირდებათ მხარდაჭერა და როგორი სამომავლო გეგმები, რას აპირებთ ამ რამდენიმე წელიწადში, როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ ამბის მასშტაბურობა. ცხადია ალბათ მხოლოდ გაიზრდება.
რა თქმა უნდა, გაიზრდება, ჩვენ კიდევ უფრო მეტი შემართებით გავაკეთებთ ამ ამბავს, იმიტომ რომ კარგი გამოხმაურება მოყვა, არის ძალსახად კარგი ამბავი. ჩვენც მოგიწევთ სტუმრად ამის. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ვაპირებთ გაფართოებას სახელმწიფოს მხრიდან დაგვჭირდება დახმარება, თუმცა ჯერჯერობით ანუ ყველა გვეხმარება და თავიდან ხელი შეგვიწყოს, რომ ეს საქმიანობა, ეს კამპანია დაგვეწყო. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ, დარწმუნებული ვარ, რომ უფრო დიდ გამოხმაურებას პოვებს ჩვენი ეთერის შემდეგ. როგორ შეიძლება რომ დაგიკავშირდნენ ადამიანები, იქნება სოციალური ქსელი თუ ანუ რა კუთხით შეიძლება თქვენთან კომუნიკაცია? გვაქვს სოციალური ქსელში Facebook გვერდი. ჩვენც აუცილებლად Facebook-ზე ეცეს განათავსებთ ამ ვიდეოს, დაგთაგავთ მოკლედ. ძალიან კარგი. იმედია იქნება უფრო დიდი გამოხმაურება. მადლობა სტუმრობისთვის. HD-ის დამფუძნებელი ნინო მათითაიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, მთავარი იდეა, რაც ამ ბიზნესს უკავშირდება, როდესაც გარემოზე ზრუნვის მიმართულებით არის აქტივობა, იმედია რომ კიდევ უფრო მეტად იქნება მხარდაჭერილი საზოგადოების მხრიდან. მადლობა ლევანს და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ კი შემდეგი ბლოკისთვის და ტრადიციულად საქმიანობის რუბრიკისათვის ვემზადებთ დღევანდელი გმირი მაყურებლისთვის ემოციური, რომანტიკული, ბგერის ჯადოსანი, ასულაც უბრალოდ ხელოვანი უფრო მეტად არის, ვიდრე საქმიანი. როგორ მოხვდა საქმიანების რუბრიკაში ნინო ქათამაძე, მანამ მანჯგალაძე მოგიყვებათ მის შესახებ განსხვავებულ ამბავს. თბილისი 2020 წლის ევროპის საუკეთესო მიმართულების კონკურსის კანდიდატად არის შერჩეული. კონკურსში გასამარჯვებლად კი დედაქალაქს მხარდაჭერა სჭირდება. ხმის მიცემა სპეციალური ბმულის საშუალებით არის შესაძლებელი, რომელსაც BM წერტილი G-ზეც მოიწიებთ. გორის მუნიციპალიტეტის მერია მეანდრის თვეში 8 მილიონამდე ლარის ღირებულების ტენდერები გამოაცხადა. ამ დროისთვის სახელმწიფო შეზღუდვების ოფიციალურ ვებგვერდზე გორის მერიის მიერ გამოცხადებული 15 ტენდერი მიმდინარეობს. თბილისის ვიცე-მერის ირაკლი ხმალაძის განცხადებით, თუ კომპანია თბილისის მიკროავტობუსი მერიის მიერ შეზღუდული 300 მიკროავტობუსის გამოსყიდვას ვერ შეძლებს, დედაქალაქის მთავრობა მიკროავტობუსების ჩანაცვლების პროცესს ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით მაინც გააგრძელებს. თბილისის მოსახლეობას სასწრაფო სამედიცინო დახმარების 80 ახალი ავტომობილი მოემსახურება. ამავე დროს დედაქალაქის სასწრაფო სამედიცინო მომსახურების ცენტრი მერიის დაქვემდებარებიდან ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში გადადის. თავდაცვის სამინისტროს შეპასეს სახელმწიფო კვების კომპანიამ საქონლის გაყინული ხორცის მომწოდებელი კომპანია 2019 წლის ბოლოს ყველა მოწოდებულ პარტიაზე დააჯერიმა. საქართველოს რეგიონების უმრავლესობაში წყალმომარაგების ქსელზე მიერთების საფასური იცვლება. სიახლის მიხედვით მუნიციპალიტეტებში მიერთების საფასური 400 ლარით განისაზღვრა. საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია განიხილავს პაკეტს, რომელიც მუნიციპალიტეტებში ქსელზე მიერთების საფასურს 100 ლარით შეამცირებს.
ჯანდაცვის სამინისტრომ კლინიკების წინაშე არსებული დავალიანების გასტუმრება დაიწყო. ჯამში რა მოცულობის დავალიანება დაგროვდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში სამინისტროს მხრიდან კლინიკების წინაშე ამას უწყება ვერ აკონკრეტებს. და მიზეზად იმას ამბობს, რომ ამ დავალიანების გასტუმრება უკვე დაწყებულია და ეს თანხაცვალებადია. სახელმწიფო ხაზინის ინფორმაციით კი 2020 წლის 14 იანვრის მდგომარეობით 25 მილიონზე მეტი ეკატერინე ტიკარაძის უწყებამ კლინიკებს უკვე გადაურიცხა. გარკვეული შეფერხებები იყო წინა წელს, თუმცა დავალიანებების ანაზღაურება მიმდინარეობს, რიცხვი არის მუდმივად ცვლადი, ვინაიდან დავალიანებების ანაზღაურება მიმდინარეობს ყოველდღიურ რეჟიმში და ის ხარვეზები რაც იყო, ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ გვაქვს ინტენსიური კომუნიკაცია კლინიკებთან, რომელიც ეტაპობრივად იქნება აღმოჩენილი. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა იპიარსებს საქართველოს ჯანდაცვის რეფორმის შეფასება გამოაქვეყნა. ამ დოკუმენტში საუბარია როგორც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის, ასევე პირველადი ჯანდაცვის სისტემის შესახებ და განხილული არის ჰოსპიტალურ სექტორში დასაქმებულთა ადამიანური რესურსების მაჩვენებლები. დოკუმენტის თანახმად ქვეყანაში საშუალო ევროპულ ქვეყანასთან შედარებით ექიმების რაოდენობის მკვეთრად გამოხატული სიჭარბეა. ექთნების რაოდენობის მხრივ კი მნიშვნელოვანი დეფიციტი. ამ მხრივ სიახლე პრინციპში არანაირ ბალანსში არ აქვს. ამასთანავე ანგარიში აჩვენებს, რომ ექიმების სიჭარბეს თან ერთად გარკვეული მიმართულებებით დეფიციტი შეიმჩნევა. შეეხება ჯანდაცვის ministrs და მის გუშინდელ განცხადებებს, რა თქმა უნდა, რამდენიმე თემაზე დაისვე შეკითხვა მედიის მხრიდან, მათ შორის შრომის უსაფრთხოების მიმართულებით მუშაობაზე, რომელზეც ministri ამბობს, რომ ის გაგრძელდება. ასეთი არის ეკატერინე ტიკარაძის პასუხი შესაბამის კითხვაზე და ის განმარტავს, რომ ამ მიმართულებით სექტემბრიდან მიმდინარეობს აქტიურ რეჟიმში სამუშაო პროცესი. მუშაობთ როგორც შრომითი უსაფრთხოების კუთხით და ვთვლი, რომ სექტემბრის თვიდან მნიშვნელოვანი ნაბიჯები არის ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან შრომითი უსაფრთხოების კუთხით გადადგმული და ეს არ იქნება ბოლო ნაბიჯები, ვინაიდან მუშაობა გრძელდება და ჩვენ ვთვლით, რომ 2022 წლამდე სრულად მოვიცავთ იმ მიზნებს და იმ გეგმებს, რომელიც არის დასახული აილოს მიერ. ჯანდაცვის ministris განმარტებითვე სასწრაფო სამედიცინო დახმარება იგვიანებს იმის მიხედვით, თუ რამდენად მწვავე მდგომარეობა აქვს პაციენტს. რაც შეეხება იმას, რომ სასწრაფოს გამოძახების დროს ოპერატორები ძალიან ბევრ შეკითხვას სვამენ, ამაზე ტიკარაძე პასუხობს, რომ ეს არის საერთაშორისო სტანდარტი. კითხვების დასმა ასევე გაგრძელდება, ვინაიდან ეს არის სტანდარტი და არის სავალდებულო, რადგან ამ კითხვების მეშვეობით შეგვიძლია გამოვყოთ, რომელი გამოძახება არის ყველაზე მწვავე და რომელზე უნდა მოხდეს მყისიერად მანქანის გაშვება. განმარტავს ministri მედიასთან. ეს შეეხება იმას, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჯანდაცვის სამინისტრო ხმაურიან 520 დადგენილებასთან დაკავშირებით. ამაზე ministri ამბობს, რომ მოლაპარაკებები კლინიკებთან პრაქტიკულად დასრულებულია. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით რეფორმის საჭიროებას და მნიშვნელობას ყველა მხარე ადასტურებს. დეტალებზე კი დამატებითი ინფორმაცია უახლოეს მომავალში გახდება საჯარო. ძირითადად 520 დადგენილებასთან მიმართებაში ჩვენ ვჩერდებით იმაზე, რომ სახელმწიფოს და სამინისტროს მხრიდან გადადგმული ნაბიჯი იყოს სწორი და მართებული, ის ტარიფებიც, რომელიც იყო დადგენილი, იყო მიზანშეწონილი, ამ მიმართულებით რომ დადგენილი იყო, მიმდინარეობს ეხლა დადგენა შემდეგ ორ კოდთან მიმართებაში, რომლებზეც კლინიკებს ჰქონდათ გარკვეული შეკითხვები და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ უკვე ერთ კვირაში ჩვენ გვექნება გარკვეული შეთანხმებები. ინტელექტუალური საკუთრების ნაწილში საკანონმდებლო კუთხით ევროკავშირთან ჰარმონიზაცია დასრულებულია და 2020-ში ერთ-ერთი მთავარი საკითხი გეოგრაფიული აღნიშვნების თემა იქნება. ეს BMG-სთან საკპატენტის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა გუშინ დაადასტურა. ამ კუთხით საქართველოს ევროკავშირისაგან 2.5 მილიონი ევროს დაფინანსებას იღებს. მარინა ფროიძე ამბობს, რომ საკითხის მონიტორინგი და ერთიანი სისტემის შეცვლა გააუმჯობესებს ქართული პროდუქციის ექსპორტს და ადგილობრივი მწარმოებლებიც უფრო დიდ შემოსავლებს მიიღებენ. ჩვენ გვაქვს რამდენიმე პროექტი ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ინტელექტუალური საკუთრების სხვადასხვა ობიექტებთან დაკავშირებით. ჯამში ეს არის 2.5 მილიონზე მეტი, ასე ვთქვათ, ღირებულების პროექტი, რომელიც ეხება ერთი მხრივ გეოგრაფიული აღნიშვნების, ასე ვთქვათ, სისტემის სრულყოფას საქართველოში. ეს არის ძალიან ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება ქვეყნისათვის და იგივე სოფლის მეურნეობაში, იმიტომ რომ ეს არის სერიოზული და მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ
მოხდეს ასე ვთქვათ ქართული პროდუქციის, სოფლის მეურნეობის ასე ვთქვათ სხვა პროდუქციის, მათ შორის ღვინის შესაბამისი ასე ვთქვათ ფასის ზრდა. მაყურებლის ენაზე რო ვთქვათ, ან ჩვენ გვაქვს ძალიან ცნობილი ასე ვთქვათ გეოგრაფიული აღნიშვნები, ქართული ყველასათვის ცნობილი, როგორც არის მაგალითად ხვანჭკარა, ხო, ქინძმარაული ღვინის ცნობილი დასახელებები, იგივე თუშური, გუდა, ყველი და სხვა მიმართულები, სხვა ასე ვთქვათ პროდუქტის დასახელებები და შესაბამისად ჩვენ უნდა უზრუნველყოთ არა მხოლოდ ასე ვთქვათ დაცვას სამართლებრივი, არამედ შესაბამისი კონტროლის მექანიზმის შემუშავება, რომელიც უზრუნველყოს ამ პროდუქციის ხარისხის სტაბილურობას. თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით 2019 წლის დედაქალაქის ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი გადაჭარბებით არის შესრულებული. მან ამაზე დეტალურად გუშინდელ მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. კალაძე ამბობს, რომ ძირითადი თანხა ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ასევე სოციალურ პროგრამებსა და ჯანდაცვას მოხმარდება. 2018 წელს უკვე ჩვენ მოვახერხეთ, რომ 900 მილიონამდე აგვეწია ბიუჯეტი. სხვათა შორის, ჩემი წინასაარჩევნო დაპირებაც იყო, რომ ჩვენ ბიუჯეტს $1 მილიარდ გადავაჭარბებდით. რას გვაძლევს ჩვენ, როდესაც ასეთი დიდი ბიუჯეტია, გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ უფრო მეტი საინტერესო პროექტები განვახორციელოთ ჩვენი ქალაქისთვის. 2019 წელს უკვე $1 მილიარდ გადააჭარბა და წლევანდელი წელი არის განსაკუთრებული დაახლოებით $1 მილიარდ 255 მილიონი იქნება. წელს ვაჟებ-შაველას, წერეთლის და ქეთევან-წამებულის გამზირების რეაბილიტაცია იგეგმება. ეს თბილისის ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძემ განაცხადა. იქამდე დედაქალაქის მთავრობის ხელმძღვანელმა ბოდიში მოუხადა საზოგადოებას წინასწარ იმ ინფრასტრუქტურული პროექტების გამო, რომელმაც შესაძლოა დისკომფორტი შექმნას. გამზირის რეაბილიტაცია სხვადასხვა დროს მას შემდეგ დაიწყება, რაც ტრანსპორტის სამსახური გადაალაგებს ტრანსპორტის გადაადგილებებს, რათა მოქალაქეებს პრობლემები მინიმალურად შეექმნათ. დაიწყება 3 დიდი გამზირის რეაბილიტაცია. რომელ გამზირებზე? ეს არის ვაჟებ-შაველა, წერეთლის გამზირი და ქეთევან-წამებულის. ერთდროულად დაიწყება? არა, რა თქმა უნდა, ტრანსპორტის მოძრაობის სქემის დამუშავების მიხედვით მოხდება ისე, რომ მოძრაობას პრობლემა არ შეექმნას. თქვენ იცით, რომ აი ჭავჭავაძეც დავიწყეთ რეაბილიტაცია, მაშინაც იყო ძალიან ისეთი მწვავე-მოვლენები, მაგრამ ტრანსპორტის სამსახურის შორის ძალიან კარგად იმუშავა და შეძლეს მოძრაობის ისეთი რეგულირება, რომ გადაადგილების პრობლემა იქ არ შეიქმნა. განცხადება თბილისის ვიცე-მერმა მიკროავტობუსებთან დაკავშირებითაც გააკეთა. ირაკლი ხმალაძე ამბობს, რომ 300 მიკროავტობუსის შეძენასთან დაკავშირებით ტენდერი უახლოეს მომავალში გამოცხადდება. BMG დაინტერესდა თუ რას იზამს მერია იმ შემთხვევაში, თუ კი კომპანია თბილისის მიკროავტობუსებს ვერ გამოისყიდის. მოვისმინოთ ირაკლი ხმალაძის პასუხი. კომპანიას რა რესურსიც ექნება, იმას მერია დაიბრუნებს, რის რესურსიც არ ექნება, იმას ვერ გააკეთებს, მაგრამ ამის მიუხედავად მიკროავტობუსების ჩანაცვლების პროექტი მაინც გაგრძელდება. ჩვენ არ დამატებით გამოვყოფთ კიდევ თანხებს და კიდევ ვიყიდით ახალ მიკროავტობუსებს. ძალიან მარტივი არის ხა. ფულის წყარო არ არის, ძალიან ბევრი არის ან ბიუჯეტი და ან ტარიფი და თუ ტარიფს არ ვზდით და ტარიფის გაზრდა არ გვინდა, მაშინ ვიღაცამ უნდა დაასუბსიდიროს. ჩვენთვის ვარიანტი ის, რომ არც ტარიფი გაიზარდოს, არც ბიუჯეტმა გამოყოს და ხალხი ვატაროთ აი მიკროავტობუსებით, რომელთაც დღეს დადიან, ეს არ არის მისაღები. მისაღებია, მაგრამ თქვენსაც არ არის მისაღები და ძალიან მარტივია. ეხლა საიდანაც რომ ვიღაცა ჩუქნიდეს ჩვენ ეხლა 300 მილიონი ლარს და ძალიან ბედნიერები ვიქნებოდით, არც ტარიფს შევეხებოდით, არც ბიუჯეტს და ხალხსაც ახალ მიკროავტობუსებს მივცემთ, მაგრამ არ არის ეს პროცესი. ღამის ეკონომიკის სტრატეგიის შემუშავებაზე ჩატარებული ტენდერები კი ორჯერ ჩაიშალა. ეს თბილისის მერის ეკონომიკური განვითარების სამსახურის უფროსმა ანდრია ბასილაიამ განაცხადა კითხვის საპასუხოდ, როდესაც მას თითქმის 2 წლიანი მუშაობის შემდეგ ამ შესაბამისი ჯგუფის მუშაობის შედეგები მოიკითხეს. თავად მერიაში მუშაობს გუნდი იმისთვის, რომ ღამის ეკონომიკის განვითარების მიმართულებით საკუთარი გეგმა წარადგინონ, განმარტავს ბასილაია და აღნიშნავს, რომ ჩაშლილი ტენდერების გათვალისწინებით მათ ვერ მოახერხეს ეპოვათ კომპანია, რომელიც ამ სქემას და ამ გეგმას შეიმუშავებდა. აკეთდა რამდენიმე ჰაკათონი, მეკათონი, ანუ ღამის ეკონომიკის პრობლემასთან დაკავშირებით ძალიან აქტიურად არის ჩართული გუნდი ხმაურის პრობლემასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ძველ ქალაქში გაკეთდა ვორქშოპები, მაგალითად, ბევრი კაფე რესტორნებისთვის, რომლებიც ძველ ქალაქში ოპერირებენ და პრობლემა აქვს მოსახლეობასთან და რეალურად მედიატორის როლი აქვს ამ შემთხვევაში. ასევე გაკეთდა ქუჩის მუსიკოსების ფესტივალი, როცა ჩვენ ჩამოვიყვანეთ სხვა ქალაქებიდან ქუჩის მუსიკოსები, ასევე გაკეთდა ღამის ეკონომიკის ფორუმი, ასევე გაკეთდა ფესტივალი, რომელიც ფორუმის ფარგლებში ჩატარდა და ასე შემდეგ.
ბოლო რამდენიმე დღეა სოციალურ ქსელში ბაგების საბაგირო სამუშაოების თემა ძალიან აქტიურად განხილვადია. საქმე ეხება საბაგიროს, რომლის გახსნის საკითხიც რამდენიმე წელია კითხვის ნიშნის ქვეშ არის. რა გეგმა აქვს თბილისის მერიას ამ კონკრეტულ საბაგიროსთან დაკავშირებით და როგორ გეგმავს ქალაქში ზოგადად საბაგიროების ქსელის განვითარებას, რომელზეც არაერთი იდეა გაუჟღერებიათ, მაშინ როცა საბაგიროების ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის შედეგები კონტრაქტორმა კომპანიამ უკვე დაასრულა. განახლებული ინფორმაციით უნდა შემოგვიერთდეს ახლა საქმიანი დილის ეთერში ანუკა ჭოხაძე, ანუკა დილა მშვიდობისა, ანა. სანამ უშუალოდ საბაგიროების ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის შედეგებზე ვისაუბრებთ, რომელმაც 4 განსხვავებული მარშრუტი გამოკვეთა თბილისის მასშტაბით, მანამდე ბაგები მაღლივი კორპუსის თემით დავიწყოთ, რომლის რეაბილიტაცია 2016 წლის სექტემბერში დაიწყო და 2017 წელს დასრულდა. სამუშაოებს შეპესე საქსპეცტრანსი ასრულებდა. რეაბილიტირებული საბაგიროს მეშვეობით მაღლივი ბაგების მიმართულებით გადაადგილებას დაახლოებით 3 წუთი დასჭირდებოდა. თუმცა საბაგირო ამ დრომდე ექსპლუატაციაში არ შესულა. მას შემდეგ თბილისის მერიც შეიცვალა, ნარმანია კალაძემ ჩაანაცვლა, თუმცა ფაქტია, მაღლივი ბაგების საბაგიროთი დაკავშირება მაინც ვერ მოხერხდა. ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი BMG-სთან თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელმა გიორგი შარკოვმა გააკეთა და აღნიშნა, რომ გახსნა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან მიმდინარე მოლაპარაკებების დასრულებაზეა დამოკიდებული. ამ ეტაპზე მიმდინარეობს უნივერსიტეტთან, სახელმწიფო უნივერსიტეტთან შესაბამისი მოლაპარაკებები ქვედა მიმღების სადგურის გადმოცემასთან დაკავშირებით, როგორც კი ეს მოლაპარაკებები დასრულდება, ამის შემდეგ ახდება შესაძლებელი ამ საბაგიროს გაშლა. თემა მოვიკითხეთ TSU-შიც, როგორც უნივერსიტეტში ამბობენ 2017 წელს კონტრაქტორ კომპანიასთან უნივერსიტეტმა ხელშეკრულება გააფორმა, რომლის საფუძველზეც TSU საქსპეცტრანს უსასყიდლო იჯარით იქ არსებული მიწის ნაკვეთი გადასცა, რომელზეც საბაგიროს მიმღები პუნქტი მდებარეობს. როგორც აღმოჩნდა, კომპანიამ ვერ შეძლო ვალდებულებების შესრულება და ახლა როგორც TSU-ში გვეუბნებიან, თბილისის სატრანსპორტო კომპანიასთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები, რათა საქსპეცტრანსი ჩანაცვლდეს და ოპერირება კვლავ ნულოვანი იჯარით თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ იკისროს. სანაცვლოდ კი TSU სტუდენტები საბაგიროთი უფასოდ ისარგებლებენ. როგორც ცნობილია, შეპესე საქსპეცტრანსი ახორციელებდა საბაგირო გზის რეაბილიტაციის სამუშაოებს, რისთვისაც ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა მის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთი საქსპეცტრანს უსასყიდლო იჯარის ფორმით გადასცა. ამ ეტაპზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და თბილისის სატრანსპორტო კომპანიას შორის მოლაპარაკებები შეპესე საქსპეცტრანსის ჩანაცვლებასთან დაკავშირებით მიმდინარეობს. უნივერსიტეტი მზადაა თანამშრომლობისთვის, რაზეც თანხმობა უკვე განაცხადა და მიესალმება საბაგირო გზის გახსნას, რაც სტუდენტებს ბაგების სტუდენტური საცხოვრებელი კომპლექსიდან მაღლივი კორპუსის მიმართულებით უსაფრთხო უფასო გადაადგილების საშუალებას მისცემს. მოკლედ ველოდებით მოლაპარაკებების დასრულებას, რომელიც დარწმუნებული ვარ ბაგების მაცხოვრებლებთან ერთად განსაკუთრებულად მაღლივი კორპუსის სტუდენტებს გაახარებს. როგორც მანამდე აღვნიშნეთ, თბილისის მერის კონტრაქტორმა კომპანიამ საბაგიროების ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა დაასრულა და დამკვეთს ამ შემთხვევაში თბილისის სატრანსპორტო კომპანიას დედაქალაქში 4 ალტერნატიული საბაგირო მარშრუტი შესთავაზა. სავარაუდო მარშრუტებზე საუბარი უკვე რამდენიმე თვეა მიმდინარეობს. უფრო მეტიც, მერის მოადგილე მაია ბითაძე რამდენიმე თვის წინ აცხადებდა, რომ დედაქალაქის მთავრობას კვლევის საბოლოო შედეგი 2019 წლის ნოემბრის ბოლოს ექნებოდა, რა ხდება უკვე 2020-ში, რომელ მარშრუტებზე გაკეთდა არჩევანი და რა კრიტერიუმებით შეარჩია კონტრაქტორმა კომპანიამ აღნიშნული მიმართულებები, ნახოთ სიუჟეტი. გასული საუკუნის თბილისში ავტომობილებთან, ავტობუსებთან და იმ დროისთვის დამახასიათებელ ეგრეთ წოდებულ ტროლეიბუსებთან ან თუნდაც ტრამვაისთან ერთად სულ 5 ფუნქციონირებადი საბაგირო გზა არსებობდა, რომელთაგანაც პირველი 1958 წლის ოქტომბერში ამოქმედდა. ეს იყო ხაზი, რომელიც რუსთაველის მოედანსა და მთაწმინდის პარკს აკავშირებდა. საბაგირო თბილისის კიდევ ერთ ტურისტულ ღირსშესანიშნაობად მალევე გადაიქცა. თუმცა რა ხდება ახლა? ამჟამად თბილისში 2 საბაგირო გზა ფუნქციონირებს. რიყის პარკიდან ნარიყალამდე და ჭავჭავაძის გამზირიდან კუსტბამდე, რომელსაც ამ ეტაპზე სარეაბილიტაციო სამუშაოები უტარდება. სამუშაოები 2019 წლის ნოემბერში უნდა დასრულებულიყო, თუმცა კუსტბის საბაგირო ახლაც გაჩერებულია. იყო საუბარი რუსთაველის საბაგირო ხაზის აღდგენაზეც, რომელიც 1990 წლიდან გაჩერებულია. თუმცა იმის გამო, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე მაცხოვრებლები დიდ საკომპენსაციო თანხას ითხოვენ, მშენებლობის დაწყება ამ დრომდე ვერ ხერხდება.
საბაგიროების ქსელის განვითარების მიმართულებით ბოლო ინიციატივა თბილისის მერმა კახაკალაძემ დაახლოებით 1 წლის წინ გააჟღერა. ჭირდება ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ჩატარება და მე როგორც ვიცი, რამოდენიმე დღეში უკვე ამას აპირებთ. დაახლოებით 750,000 ლარი დაიხარჯება და 5 თვე დაჭირდება, რომ ჩატარდეს ეს ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევას. დავალება გაიცა და საბაგიროების ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევაზე ტენდერიც გამოცხადდა. გამარჯვებულად კომპანია გეოგრაფიკი გამოცხადდა, რომელმაც კვლევის შედეგად მერიას ჯამში 123 მარშრუტი შესთავაზა. საიდანაც როგორც თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძე ამბობდა, 20-მდე მარშრუტი შეირჩა და ამ 20-დან დედაქალაქის მთავრობამ 3 ძირითადი უნდა შეერჩიოს. დღეს კი ჩვენთვის ცნობილია, რომ 4 ძირითად მარშრუტზე მიმდინარეობს მსჯელობა, რომელთა ჩამონათვალიც ასეთია. ახმეტელი ზღვის უბანი, სარაჯიშვილის მეტროდან ზღვის უბნის მიმართულებით, ეს არის სამგორი ვაზის უბანის მიმართულება და სამება მახათას მიმართულება. ეს არის 4 მარშრუტი, რომელთა ახლა მიმდინარეობს განხილვა პრიორიტეტულობის თაობაზე, რომელი მარშრუტის განხორციელება შეიძლება ჩაითვალოს პრიორიტეტულად ამ ეტაპზე, პირველ ეტაპზე და როგორც კი მერიასთან ერთად მიღებული იქნება ეს გადაწყვეტილება, ბუნებრივია დაიწყება შესაბამისად პროექტირებისა და განხორციელების სამუშაოები. თბილისში საბაგირო ტრანსპორტის განვითარების პოტენციალისა და ალტერნატიული დერეფნების შესწავლა 2016-17 წლებში ფრანგული კომპანია სისტრას მიერ განხორციელებულ კვლევებს ეფუძნება. როგორც თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში ამბობენ, საბაგირო მარშრუტების შერჩევის კრიტერიუმებში გათვალისწინებული იყო საბაგიროსი, როგორც საზოგადოებრივი, ისე ტურისტული ტრანსპორტის მნიშვნელობაც. გადაგეთანხმებით, რომ ტურისტული არ არის, მაგალითად მახათა სამების მარშრუტი ზუსტადაც რომ ტურისტული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის ტურისტული დანიშნულება. მახათა სამების მიმართულება თავის გაგრძელებებით იქ არის ასე ვთქვათ ვერსია, ძირითადი ვერსიების გაგრძელება და ძალიან კომპლექსური კვლევა ჩატარდა. შესაბამისად სწორედ სამება მახათას ეგრეთ წოდებული მარშრუტი მოიცავს მათ შორის მარცხენა და მარჯვენა სანაპიროების დაკავშირებას. თბილისის მერიაში ამ ეტაპზე 4 ახალი საბაგიროს შესაძლო პროექტირებისა თუ მშენებლობის ვადებს ვერ ასახელებენ. შესაბამისად, ვერც იმას გვეუბნებიან, როდის შევძლებთ აღნიშნული საბაგიროებით თბილისში გადაადგილებას. თუ ტრანსპორტზე ვსაუბრობთ, მსგავსი სცენარი გვაქვს თბილისის მიწისზედა მეტროს შემთხვევაშიც. იქაც გვაქვს კვლევა და რამდენიმე სავარაუდო სცენარიც, მაგრამ საბოლოო პასუხი საბაგიროების მსგავსად არც იქ ვიცით. რამდენიმე თვის წინ თბილისის მერიაში სატრანსპორტო პოლიტიკის პრეზენტაციას დაგვიანოსეს, რომელიც 2020 წლის გაზაფხულზე უნდა ჩატარდეს. სადაც გვპირდებიან, რომ უფრო მეტი დეტალის გარკვევასაც შევძლებთ. რა იცით რა ხდება, იქნებ სწორედ გაზაფხულზე გახდეს ცნობილი ჩვენთვის როგორც შესაძლო საბაგიროების, ისე მიწისზედა მეტროს პროექტის ბედიც, რადგან ორივე შემთხვევაში ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ფული ბიუჯეტიდან უკვე დახარჯული გვაქვს. ქალაქი ახლა მცხეთისკენ ვინაცრობთ. BMG-მ გადაწყვიტა მცხეთაში თბილისთან ახლოს ტურისტების რაოდენობა მოიკითხა. როგორც აღმოჩნდა, ადგილობრივები სტუმრების ნაკლებობას განიცდიან, რაც მათ მიერ გაყიდულ პროდუქტზე შესაბამისად დაისახება და შემოსავალზეც. ლევან აღიაშვილი გვიბრუნდება საქმიანი ეთერში და მე დეტალს ახლა მისგან გავიგებთ. ლევან, როგორ იყო გუშინ მცხეთაში მოგზაურობა? საქმიანში სტუმრობის შემდეგ გადაწყვიტეს სვეტიცხოვლის მიმდებარე ტერიტორიაზე ტურისტების რაოდენობა შეგვემოწმებინა. საკმაოდ რთული სიტუაცია დაგვხვდა. გვეგონა, რომ ტურისტები ცუდი ამინდის გამო არ იყვნენ, თუმცა როგორც ადგილობრივებმა გვითხრეს, ბოლო პერიოდში მათი რაოდენობა საგრძნობლად შემცირებულია. არის თუ არა მუშაობა მცხეთაში ტურისტების რაოდენობა როგორ შეიცვალა? სამწუხაროდ არ არის პასიურობა შეინიშნება და სვეტიცხოვლის ქუჩა ფაქტობრივად ცარიელია მთელი დღის განმავლობაში. მუშაობა თუ არის, ანუ თუ იყიდეთ? მუშაობა არა. არ არის. რატო არ არის მუშაობა გითხარით? სად არის ხალხი არ არის მამა? არ არიან ტურისტები? სად არიან? არ და 9,300,000-ზე მეტი ტურისტი ჩამოვიდა 2019 წელს და. შეიძლება, მაგრამ ეხლა აბა სად არის? აი, კაცი ესეთ გართაშორებით ვერ უყურებ. ამ ეტაპზე მცხეთაში ცოტა ტურისტის ნაკლებობა გვაქვს შედარებით. ალბათ ან ზამთრის გამო, ან რაღაცა. ახალ წლებზე იყვნენ თუ არა? ახალ წლებზე შედარებით მომატებული იყო. როდის ვშელდებით, რომ გამოსწორდება ცოტა სიტუაცია? მე მაგი არ ვიცი, როდის შელოდები. ეს ხვალიდანაც კარგი იქნებოდა.
ეს იყო სუვენირების ნაწილი, თუმცა მცხეთა მოგეხსენებათ რესტორნებითაცაა ცნობილი და ვეცადეთ გაგოგო ამ კუთხით როგორი მდგომარეობა იყო. აღმოჩნდა რომ რესტორნებსაც ნაკლები მუშაობა აქვთ, ადგილობრივებმა ვერ დაგვიკონკრეტეს ეს მხოლოდ წლევანდელ სეზონს ეხება თუ ზოგადად წელიწადის ამ პერიოდშია ნაკლები აქტივობა. თუმცა დადებით კონტექსტში ნამდვილად არ უსაუბრიათ. I came to Georgia yesterday on 14 January. საქართველოში 14 იანვარს ჩამოვედით. ძალიან მომწონს საქაურობა. საუდის არაბეთიდან ვართ. თქვენს ქვეყანას უკვე მეორედ ვსტუმრობთ. ძალიან კარგი ადამიანები ცხოვრობენ საქართველოში. ლამაზი ბუნება გაქვთ. ყველაფერი შესანიშნავია. გასულ წელს ოქტომბერში ჩამოვედით. წელს გადავწყვიტეთ რომ საქართველოს ზამთარში ვესტუმროთ. დაახლოებით 1 კვირა ვაპირებთ აქ გაჩერებას. ეს იყო ტურისტები ჩვენც აქ აიქ შეხვდნენ, თუმცა ეს იყო ერთ-ერთი მათგანი, რომლის ჩაწერაც მოვასწარეთ, რომელმაც ხადია დადებით კონტექსტში ისაუბრა საქართველოს და აღნიშნა რომ უკვე მეორედ ვსტუმრობს. ახლა კი შემოგთავაზებთ კომენტარს, სადაც რესტორნების ნაწილია აღნიშნული. ბოლო პერიოდში თქვენს რესტორანში არის თუ არა მუშაობა და ტურისტის რაოდენობა ხო არ იკლებს და ასე შემდეგ. ანუ ბოლო პერიოდში შემცირდა მუშაობა. რავი, გარკვეული მიზეზების გამო ამცივა. რავი. შარშანაც ესე იყო, ანუ ამინდის პერიოდი, ამინდის ბრალია და სეზონურობის თუ უბრალოდ წელს არის განსაკუთრებული შემთხვევა. წელს მუშაობა აქ, როგორც ვიცი, ადრე უკეთესი მუშაობა იყო. და ზოგადად აი მცხეთის რესტორნებში არის თუ არა შემცირებული მუშაობა, არ მხოლოდ თქვენ მცხეთაში კი. ანუ ქალაქგარეთ, ანუ ნატახტარში უკეთესი მუშაობა შედარებით. ნამდვილად რთულია განსაჯო ტურისტების ნაკლებობა მცხეთაში ცუდი ამინდის ბრალია თუ რეალურადაა შემცირებული მათი რაოდენობა, თუმცა ფაქტია რომ სტატისტიკის მიხედვით 2019 წელს რეკორდული რაოდენობის ტურისტი სტუმრობდა საქართველოს და ზრდაც საკმაოდ ნორმალური გქონდა. ცხადია მომავალშიც გავაგზავნებთ ამის მოკითხვას და უკვე გაზაფხულზე შემოგიერთებით ახალი გამოკითხვით. დილამშვიდობის ყველას კიდევ ერთხელ ლევან თაღიაშვილს მადლობა. მცხეთა საქართველოს სავიზიტო ბარათი წლების განმავლობაში იყო და რჩება, ჩემო ბატონო. მასთან ერთად საბედნიეროდ დანარჩენი მსოფლიოსთვის საქართველოს იდენტიფიცირებისთვის სხვადასხვა ქალაქები და ტურისტული ზონებიც გაჩნდა. მოკლედ არც ისე ამის მიღმა, რაც თავარია ადამიანებში წარც გვიჭირს. თუ საქართველოს შესახებ ნიშნებს ეძებ განსაკუთრებით თუნდაც იგივე ჩვენ სამეზობლოში ჩვენი შემდეგი საქმიანის სახელი გვარიც წარმომავლობაც ყველაფერი ალბათ ბევრს გაახსენდება. დღესასწაულის მოტივებმა განაპირობა, მხოლოდ თუ კიდევ რაიმე სხვა იყო გამსაზღვრელი ამ კონკრეტულ დროსა და სივრცეში და რაც თავარია ამ რუბრიკაში, რომ ეს ადამიანი და ეს პიროვნება და ეს გამორჩეული ჩვენი თანამედროვე მოხვედრილი იყო, ამას თავად საქმიანების ავტორი გვეტყვის. მანა მანჯგალაძე შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში და ხსნით საქმიანების წლევანდელ სატელევიზიო სეზონს და აბა თუ იცით ვისით ვსწრით. არც მეტი არც ნაკლები, ეს არის დილამშვიდობის მანანა? ნინო ქათამაძე. ტაში. ეგეთია ისე, ნამდვილად ესეთია. აი ესე ბრწყინავს, გამოდის და მოაქვს ყველაფერი და. კი, ხო სიუჟეტს ესე დავიწყო, კი არ შემოვიდა, შემოვარდა. მისი აი ქართულ სცენაზე შემოსვლა არ იყო ეს ჩვეულებრივი რიგითი შემოსვლა, ეს იყო რაღაცა დიდი ქარიშხალის შემოვარდა და ძალიან მომწონს ის რომ ასევე გრძელდება. არ დაცხრა, არ დაშოშმინდა, ენერგია არ მოაგდა. უბრალოდ რაღაცნაირი ცოტა სხვანაირი ტრანსფორმაცია განიცადა რა თქმა უნდა. ადამიანი დღესასწაული. კი, ნამდვილად არის და ძალიან დიდი და ბრჭყვიალა რაც თავარია და ყველაზე მეტად მომწონს ის რომ ვერც ჩაჯდებოდა რაღაც ლოკალურ ჩარჩოებში და აქედანაც გაარღვევა გააკეთა და ესე გავიდა. ნინო ითვლება ერთ-ერთ მაღალ ანაზღაურებად ქართველ მომღერლად. ბევრი მინდა ასეთი იყოს, მაგრამ სამწუხაროდ ამდენი არ გვყავს. ნინო არის მომღერალი, რომელსაც ერთნაირად ღებულობს სხვადასხვა სცენა, ეს იქნება, იყო ყველაზე დიდი ბაზარი რუსეთის ბაზარიც, უკრაინის ბაზარიც, ეს იყო ევროპაც და რაც თავარია ამერიკაშიც მას სასწაული ტრიუმფი და აშლაგი ჰქონდა, რაც ძალიან მახარებს და მაბედნიერებს და სწორედ ამ მიმართულებით მიდის ახლა ის, იმიტომ რომ ყველაზე რთული წელი ჰქონდა ნინოს გასულ წელს 2019 წელი პროფესიული თვალსაზრისით
იმიტომ რომ დაამთავრა თავის 18 წლიანი მუშაობა, თავის ნაწილივით იყო ინსაიდი ბენდი, დაამთავრა მათთან ურთიერთობა, სრულად ახალი ბენდი შეკრიბა და რაც თავარია ძალიან დიდი რა მოხდა აი ამ 20 ივნისის პერიოდში და ნინომ საბოლოოდ გამოკეტა რუსეთის კარი და ახალი მიმართულებებით მიდის სრულად. დიდი გამოწვევების წინაშე დგას, თუმცა საერთოდ არ თუ შეიძლება ასე დავარქვა, რომ შიშობ, რომ ის მას რაიმე დააკლდება და რაიმეს ისე ვერ გააკეთებს. არა, იმიტომ რომ მას უკვე აქვს პატარ-პატარა მიწვევებიც, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ დიდ რამეს სახეს მიიღებს, გარდაიქმნება დიდ კონტრაქტებადაც, იმიტომ რომ თუმცა მზად არის გამომდინარე ყველაფრიდან, რომ ხდება და განჭრեց, რომ მის შემოსავლები, რასაც რუსეთი უზრუნველყოფდა, შესაძლებელია თავიდან ასე არ იყოს, მაგრამ ეს დაბალანსდება, იმიტომ რომ გარკვეულწილად ის უკვე გადიოდა ამ ბაზარზე და მას იცნობენ, იციან მისი შემოქმედებაც, მისი მუსიკალური ენაც და აქედან გამომდინარე ექნება მას უკვე მითხარე მის საქმიან ნაწილზე შენ რა შტაბერტილობა დაგცა ეს რაღაცა მენეჯერული საერთო ზრუნვის საგანია მათ შორის გარეპირების თუ იქაც თვითონ არის ლოკომოტივი და გამწევი ყველა და ერთად თვითონ არის აქ ლიდერია ნინო სხვადასხვა შემოესწავლა როგორც თვითონ ამბობს ის რომ როდესაც გინდა რომ კარგი ხარისხი იყოს სცენაზე ყველაფერში უნდა ერკვეოდე შენ თვითონაც მოთხოვნა საკუთარი თავის მიმართაც ძალიან დიდი აქვს და ირგვლივ მყოფი ადამიანებისაც ამიტომ ტექნიკური მიმართულებითაც ყველაფერშია გარკვეული მენეჯმენტის თვალსაზრისით ძალიან გარკვეულია პიარის თვალსაზრისით ის ძალიან ჩართულია ამ პროცესში განათება ეს ყველაფერი იცის ძალიან კარგად აი ზუსტად გენერალური რეპეტიციები და აი ეს წინა სამუშაოები აი აქ ნინო არის უკვე როგორც ტექნიკოსი როგორც ხმის რეჟისორი როგორც განათების რეჟისორი ყველაფერს მართავს კონცერტამდეც და კონცერტის დროსაც ეს მისი ნაწილია. ეს ძალაუნებურად მოხდა მის ცხოვრებაში სხვათა შორის, მაგრამ მან ეს ჩაიბარა და აიღო საკუთარ თავზე. მიღმა მართლა სამაგალითო გადაწყვეტილებისა, რაც მან 20 ივნისის თავზე გამოაცხადა. მე მგონი ვიდეოს მოვისმენი ამასთან დაკავშირებით, სადაც მან მიმართა მათ შორის წერილობითაც გამოაქვეყნა, ჩამოვიდა, აქციაზეც მივიდა, იქაც მაშინ სცენაზე გამოსვლის დროს. ეს ყველაფერი იყო. მითხარი გეოგრაფია, აი შენ თქვი რაღაცა ლოკალური, მცირე დაკვეთები, მოწვევები, უბრალოდ კინოსი. რა გეოგრაფიით აკომპენსირებს ამას ყველაფერს? რა გადაწყვიტა, როგორ დაადივერსიფიცირა რუსეთის ბაზარი? იცი დიდი ადგილი უკავია უკრაინას. უკრაინა, ხო? კი, დიდი ადგილი უკავია უკრაინას. ახლახანს ქონდა კონცერტი უკვე ისრაელში. აქვს ევროპული ტურნეც უკვე ჩანიშნული. პატარ-პატარა გასვლებია ჯერჯერობით, მაგრამ საკმაოდ ბევრი. თუმცა აი როცა ველაპარაკებოდი, ვეკითხებოდი, რომ ყველანაირი კანონის მიხედვით დღეს თბილისში უნდა იყო თუ არა. არაო მითხრა, მე ხა უკვე დიდი ტურნე უნდა მქონოდა უკვე დაწყებული, ახალი წლების შემდეგ და წასული უნდა ყოფილიყავი, მაგრამ ეს ყველაფერი წასულს ჩააბარა, დახურა. ნინოს აქვს ერთი თვისება, რაღაცებს ძალიან მკვეთრ გადაწყვეტილებებსაც ღებულობს საქმეში. თქვათ იგივე ბენთან დაკავშირებით, 18 წელი არის მათ ერთად გაიზარდნენ, ერთად ისწავლეს, ერთად შექმნეს ყველაფერი, მაგრამ შემდეგ მიხვდა, რომ მათ ერთმანეთი ამოწურეს. ახალი ტალღა აღარ შემოვიდა მათ ცხოვრებაში და მიიღო გადაწყვეტილება რომ თავიდან უნდა დაიწყოს ყველაფერი. კარგი, რა გეგმები აქვს საქართველოსთან დაკავშირებით? რაც მოხდა შენს ისტორიაში და რაც საუბრობს საქართველოს? ფიქრობს რომ შესაძლებელია ზაფხულში ბლექსი არენაზე გააკეთოს თავისი კონცერტი. სხვა შესაძლოა მითქმა აქვს მაყურებელს არ უნდა მოაბეზრო თავი. აი დიდი დოზით არ უნდა ჩანდე, არსად. არა მარტო შენს ქვეყანაში, არსად. და უნდა გააკეთო იშვიათად, მაგრამ ძალიან მაღალი ხარისხის. ერთი რამ მინდა კიდევ თქვა, ჩვენ სიუჟეტში ვეღარ ჩავატიეთ, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი ტევადი სიუჟეტი გამოვიდა. ნინოს აქვს ესეთი მიდგომა, გამოწვდილი სახელმწიფოსთან არ უნდა იდგე. რომ მომეცი დარბაზი, მომეცი ეს შენ ალბათ ეს მისმა თქვათ აი წარსულმაც ესე შექმნა და მისმა განვილმა გზაც რომ ის ითხოვს იმას, რაც მას სჭირდება, მაგრამ არ ითხოვს იმას, რაც შეუძლია თვითონ მიიტანოს და დადგეს, ხო? იშვიათი გამონაკლისია. ნინოს მაგალითზე, ნინო ქათამაძის მაგალითზე, იმედია მე და მანან ამას არ მოგაბეჭდეთ თავი, ეს არც მოხდება, ყოველ ხუთშაბათს უნდა დაელოდოთ საქმიანებს, დღეს კი საქმიანების გმირი, არც მეტი არც ნაკლები ნინო ქათამაძე, ესე ხსნით 20-20 სეზონს, დაგველოდეთ წინ სუპერ საინტერესო ისტორიები გელით. წელს კი არა და ამ ხუთშაბათს ჩემო ბატონო დავტკბეთ ნინო ქათამაძით და მისი განსხვავებული საქმიანი რაკურსი.
ყველაზე ცინის მე შემოსვლა სცენაზე უფრო შემოვარდნა ერქვა. განსხვავებული მუსიკალური ენით, დინამიკით, ემოციით. ასე არავინ იქცეოდა სცენაზე, ასე არავინ მოძრაობდა. ხიპივით იყო გაშლილი გრძელი თმა, თეთრი პერანგი, არავითარი მაკიაჟი, არავითარი სასცენო ატრიბუტები, მხოლოდ სიმღერა. გავაწლები და გოგონა, რომელიც თავის დროზე აჭარის მაღალმთიანი სოფლის ხშირად ჩამონგრეულ კლუბებში მღეროდა, ერთ დღესაც ლინკონ ცენტრის სცენაზე დადგება და ანშლაგს მოხსნის. ერთ-ერთი ინსტრუმენტია, რომელიც იკვრება აი შენსკენ. ყველაფერი მიდის აი ყველაფერს ზევით, ყველაფერს რაღაცა ესე, აი ესე უკრდა. ერთადერთი მდგომარეობა, როცა შენ ესე შენსკენ მოვა. არფა სახლში ქალბატონივით ექცევიან, მაგრამ აქ მთავარი მაინც როიალია, ნინოს გავს. იქით გასცემს და აგზავნის მუსიკასთან ერთად ემოციას. ის მანამდე მოვიდა, სანამ სახლი ექნებოდა. ეკლესიის კელიაში მიაგნო და ნიკოლოზ რაჭველს მიაბარა. მერე მშენებარე სახლში კედლებიც კი მოახსნევინა, მეტი სივრცე და თავისუფლება რომ ჰქონოდა. აქაც კი ნინოსავით ჩარჩოებში ვერ ჭდება. რუსთავში ცხოვრობდა ეკლესიის კელიაში. როიალი. აი იყო თავის გაზა, აი როგორ აი ესე წმინდავდნენ და აი როგორ შეელიან და აი რაღაცა ხოიცი რომ გინდა რომ მიუყვანო და აჩვენო. იყო დრო, როცა სახლი არ ჰქონდა. არც იმაზე ფიქრობდა, სად დაუღამდებოდა, თუმცა ქობულეთში მშობლების დიდი და თბილი სახლი ელოდა, მაგრამ ის თავისუფლებას ეძებდა. ყოველთვის რთულ გზას ირჩევს, გრძელ და საინტერესო გზას. ერთხელ შორიდან ჩამოფრინა, მერე ისევ შორს გაფრინდა, აღმოჩნდა, რომ გადაბმულად 40 საათი იფრინა, მაგრამ ყველაზე გრძელი გზა მისთვის მაინც სახლიდან მუსიკალურ სკოლამდე იყო და უკან. ის გზაც სულ ახსოვს ბებიას სახლამდე, მანდარინების ხეივანის გავლით, ყველა გაბუტვაზე ჩემოდით რომ გარბოდა, იქვე 100 მეტრში. ყველაზე ახლობელი ენა ბერძნული იყო. სამეზობლოში სულ ბერძნები ცხოვრობდნენ, ამიტომაც მისი ბავშვობის მელოდიები ბერძნულია. Ένα dia 3-4 5 6-7 9 10 ყველაზე ახლოს იყო ჩემს სხეულის ენასთან. ახლა მხოლოდ ქართულზე მისი ტურია. სხვანაირად განიცდის ვერ ისვენებს, როგორ იმღერებენ, ან უფრო როგორ იგრძნობენ. ეს მისთვის მთავარია, როცა სცენაზე დგას. ის მართავს მუსიკოსებს, მაყურებელს, მაგრამ მას მართავს ემოციები. პირველი 3-4 სიმღერა რთულია. უნდა იგრძნო დარბაზი, მაყურებელი. როცა სცენას ცივად ეჩვენება, დედის ან ბებიის მოსასხამი გააქვს და სადღაც ახლოსდებს. სცენაზე კაბაცმას უნდა აყვეს. განწყობა უნდა შექმნას და ხტუნაობაში გასარდა მიშლიდეს. თავიდანვე პროტესტანტი იყო. ძველ წესებს, არაფრის მომცემ გაკვეთილებს, ადრე გათხოვებას, თავისუფლების შეზღუდვას ებრძოდა. ქობულეთში სოფელ დაგში დაბადებული გოგოსგან ეს წარმოუდგენელი იყო. დავიბადე ისეთ პერიოდში, როდესაც ნათესავის მანქანაშიც კი შეუძლებელი იყო ჩაჯდომა, რადგან ეს აღნიშნავდა, რომ ის იყო უსაქციელობა, მოურიდებლობა და ბევრი რაღაცა ისეთი ამბავი ხდებოდა შენს ირგვლივ, რომ შეიძლება უცებ აღმოჩენილიყავი, გარიყული. ჩემი ოჯახი მთავარი, რასაც ჩემო ოჯახმა რაც მთავარი მომცა, ის იყო თავისუფლება, აბსოლუტურად გააზრებული. ცხოვრება ერთ ყალიბს თავაზობდა, მორჩილა და ადრე შეექმნა ოჯახი. შეეძლო მუსიკის მასწავლებელი ყოფილიყო, საუკეთესო შემთხვევაში მუსიკალური სკოლის დირექტორი და როგორც წარმოგიდგენიათ, ამ ჩარჩოში მოქცეული ნინო ქათამაძე. მისი ნამდვილი გვარი ხინოს მთიდან მოდის. მელიქიშვილ მელქაძეები ყოფილან, მერე კი ბუღაროღლები. დროება მოიტანა და ქათამაძეები გახდნენ. ბავშვობა სიყვარული და დაძმებით სავსე სახლში გაატარა, მზე, ზღვა, ახლა დაკრეფილ ჩაის და ფორთოხლის სუნით. მერე რაღაც დიდი მოხდა მასში. ამ თემაზე არ ლაპარაკობს, მაგრამ უცნაურად ემადლიერება. სცენაზე პირველად ბიძამ დააყენა. განდაგანის ცეკვით გამოვიდნენ ქობულეთის კლუბის სცენაზე. რამხელა მანძილი იყო აი სცენაზე ცეკვასეკვით რომ უნდა გავსულიყავი, მაგრამ ძალიან ლამაზი იყო. მე მახსოვს განათება, პატარა განათება იყო, არ იყო ეს ჭკვიალა განათება. ბიძა მის ცხოვრებაში ყველაზე მთავარი აღმოჩნდა. მუსიკალურ სკოლაში მიიყვანა და მაესტროს მიაბარა. კლასიკურ მუსიკას უნდა გაყოლოდა, მეცო-სოპრანო უნდა ყოფილიყო, მაგრამ ისევ ჩარჩოებში ჩასვეს და ისევ გაიქცა. უდიპლომოა, მაგრამ სულ არ შეშლია ხელი თავისი მუსიკალური ენა შეექმნა. იყო პერიოდი, როდესაც მე საცხოვრებელი არ მქონდა და მე უნდა გადავრჩენილიყავი. იყო პერიოდი, როდესაც ამ სტერეოტიპებს, იმიტომ რომ გოგო მარტო ქუჩაში, გოგო მარტო მეგობრებთან, აქაც გავემარჯვე. მე ჭირდებოდა თავისუფლება, არანაირი ჩარჩოები არ მაკმაყოფილებდა და არ მინდოდა ვერ გადავრჩებოდი თუ იქნებოდი ყველასნაირი ჩვეულებრივი, იმიტომ რომ მე ის არ მომწონდა, რასაც ხვდებოდი, რაც გზად ხვდებოდა. ვიყავი ყველგან, სადაც მუსიკა ჟღერდა. საყვარლის საფას ვეძებდი
მისი მუსიკალური მიმართულება დღემდე დაუდგენელია. ყველაფერი ერთად. ახლოს არის ჯაზთან, რადგან თვითონ ფორმა, თემა, მისამღერი, იმპროვიზაციები არის, ასე ვთქვათ, ამ მიმართულების, მიმდინარეობის, არის კლასიკური ელემენტი, არის ეთნო ელემენტები, არის რაღაცა უფრო თავისუფალი ფორმა. საკუთარი გზები გაჭრა, როცა სულიკო იმღერა კრიტიკის ქარ ცეცხლში გაატარეს. ხელუხლებას ასე როგორ შეეხო, მერე მიხვდა რომ სიმღერას ახალი სიცოცხლე აჩუქა. პირველი კრიტიკა მოვისმინე, რომ მე მაგალითად სულიკო ამოვაყირავებს აპლაუსში, რომ ჩემი ბრალია, რომ მაგალითად შევეხე რაღაც ისეც, რასაც არ უნდა შევხებოდი. თუმცა ერთი წლის შემდეგ რომ ნახე რომ 2000 ახალგაზრდა მღეროდა ასევე სულიკოს, ისევე სიყვარულით, როგორც მე მიყვარდა, ეს იქვე მივხვდი, რომ პასუხი მქონდა უკვე. მღეროდა ყველაფრის გარეშე, მერე კუპონებზე. არ იცოდა თბილისში კონცერტზე მიწვეული როგორ წასულიყო, როცა ფეხსაცმელი არ ჰქონდა. მერე ისწავლა, რომ ყველაფერს თავისი ფასი აქვს და ჰონორარზე ლაპარაკი მომაკვდინებელი არ არის. დღეს ის ერთ-ერთი მაღალანაზღაურებადი ქართველი მომღერალია. ეს საშუალება გახდა, როცა ინსაიტთან გზაგასაყარზე დადგა და ერთი წელი ძიებაში იყო. მერე კი ამერიკიდან მოიწვია მუსიკოსები. ფინანსები იძლევა საშუალებას იმისა, რომ შენ მაგალითად თავიდან ბოლომდე მოიმსახურო ასევე შენ საქმეს. მე ფინანსები მყავთ ამისთვის მჭირდება, რომ მე მაგალითად მოვიწვიო მე ამ კონცერტზე, ახალი წლის კონცერტზე და ისრაელის კონცერტზე მე შევძელი რომ სამი მუსიკოსი მომეწვია ამერიკიდან. ისწავლა ისიც, რომ თუ გინდა ყველაფერი იდეალურად გქონდეს სცენაზე, ყველაფერი თავად უნდა გააკეთო, ან უნდა იცოდე. ტექნიკა, განათება, ესე შემოესწავლა. უნდა იცოდე ყველაფერი, რასაც ითხოვ ყველაფერში უნდა ერკვევოდე, რომ ზუსტად სცენაზე როდესაც გეხარ დაწყებული ტექნიკური ნაწილიდან, დამთავრებული მისი მენეჯმენტით, მისი პიარით, განათებით, განათების როლით და ასე შემდეგ. ყველაფერი უნდა იცოდე. განლაგებით სცენაზე, განლაგებით ჟღერადზე. აბსოლუტურად ყველაფერი უნდა აკონტროლოს, ვიღაცამ უნდა აკონტროლოს, ეს ვიღაცა აღმოჩნდი მე. პირველი კონცერტი სამეფო უბნის თეატრში შედგა 2002 წელს. A4-ზე დაბეჭდეს აფიშები. მერე კი წავიდა. ოდესის ოპერის თეატრმა კი მის გამო წესებიც კი შეცვალა. განაწესი ჰქონდათ, რომ ამ თეატრში არ იჟღერებდა კლასიკური მუსიკის გარდა არაფერი და შეცვალეს ეს განაწესი, რომ ჩვენი კონცერტი ჩატარებულიყო. ლინკოლ ცენტრის სცენაზე დადგა და აჩვენა რა შეუძლია. აშლაგიც მოაწყო. მეორედ მიიწვიეს. ჩემს მუსიკას არ აქვს რაღაც ისეთი ტრადიციული ისტორია, ეს ჩვენი შექმნილი, ჩვენი დაწერილი ისტორია და ეს ძალიან საამაყო. მიყვებოდნენ თუ როგორ სადაც პატარა ჭუჭურტანები იყო, იმიტომ რომ პროფესორები გემსახურებიან იქ ტექნიკას, რაღაც ფიზიკოსები გისწორებენ ხმას და ნუ ეხა ჩვენ ვერ ვიყავით, იმიტომ რომ წინა დღით ქონდა ბარბრა სტრეიზანს კონცერტი და მეორე დღეს სტივ ვანდერს და ეხა არავინ ჩვენ, ნუ ხო ხდებით საუნდჩეკის დროს ეხა ცოტა ისე თავს იზოგავ ხოლმე და შემდეგ ადგილებს იჭერდნენ, ესე მომიყვა ჩვენი მეგობარი, თუ ვინ რა ხდება და თუ როგორ ხდება და ძალიან საინტერესო შეფასება ყო. როცა ყველაფერი პიკში იყო, ერთხელაც მიხვდა, რომ მან და ინსაიტმა ამოწურეს ერთმანეთი. ახალი ბენდი შეკრიბა. კიდევ ერთი გამოწვევის წინაშე დადგა. იმ მოციონის მოსკოვში იმღერა და ეს მისი ბოლო სიმღერა იყო რუსეთში. ეს კარი გამოკეტა. იმ ღამეს ბევრი რამ ახდა. არც ბოდიშის მოხდი შეშინებია, მაგრამ იცოდა, რომ იმ დღეს მძიმე სენი დაავადებული 10 წლის მხედველობა დაკარგული გოგონასთვის მღეროდა. დიდი ბაზარი გამოკეტა და ახლა სხვა სცენისთვის ემზადება. ერეპულ ტურნეს იწყებს და ახალ გზებს ეძებს. ყველაფერს ფერებში ხედავს. ნიკოლოზის თავისი ფერით შემოვიდა მის ცხოვრებაში. რაღაცები თავიდან დაიბადა ჩემში, ამბობს, მაგრამ ხშირად საყვარელი საქმე დიდ მსხვერპლს ითხოვს. ნიკოლოზმა კი ამ ყველაფერში გაუგო. პირველი დაბადების დღე გამოტყვა. პირველი გულწრფელი ტირილი გააზრებული ტირილი რატო ტიროდა ეს გამოტყვა. წლები გადის და ის ისეთივე ენერგიულია. მზის ენერგიით დამუხტულივით აგრძელებს. ბედნიერებისთვის კი საქმე და მთავარი ერთსიტყვიანი შეფასება ჭირდება. ყველაზე ძალიან რასაც უფრთხილდებით, რაც მინდა რომ სულ მესმოდა, ეს რა გულწრფელია.
საქართველოს ბიზნეს ასოციაციის რიგები ახალი წევრებით ივსება 2020-ში წარაგდებენ ტემპს BAG შემადგენლობას ნექსიათია შეემატა ლევან მეფხოთი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და გელამ ღებრიშვილი ნექსიათიის მმართველი პარტნიორი შემოგვიერთდებიან სიახლეებით რამდენიმე წუთში. ლევან მეფხოთი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და გელამ ღებრიშვილი ნექსიათიის მმართველი პარტნიორი შემოგვიერთდნენ სტუდიაში, რომელიც დღეს უკვე ასოციაციის წევრი კომპანიის წარმომადგენლის სტატუსით არის საქმიანი ტილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. 2020-ში იწყება ახალი წევრებით თქვენთვის და ნექსიათისთვის უკვე ახალი სტატუსით. რატომ გააწყვილეთ, რომ გაწევრიანებულიყავით ასოციაციაში? დილამშვიდობის მოგილოცავთ ახალ წელს. გილოცავ. და ახალი წელი საკმაოდ კარგი სიახლით შევხვდით, როგორც ხედავთ, გავხდით ბიზნეს ასოციაციის წევრები. ნექსია რაც ქართულ ბაზარზეა, პრინციპში ასოციაციებთან, სხვადასხვა ასოციაციებთან თანამშრომლობის ძალიან კარგი პრაქტიკა გაგვაჩნია და წელს უკვე გადავწყვეტეთ, რომ საქართველოს ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაციასაც შევუერთდეთ. რიგი მიზეზებისა შეიძლება ითქვას, გარდა იმისა, რომ იქ ყველა ჩვენი მეგობარი, ბიზნეს პარტნიორი და ასე შემდეგ არის, გარდა ამისა ეს არის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო პლატფორმა, იგივე ბიზნესი ესაუბროს სახელმწიფოს, ბიზნესი ესაუბროს ერთმანეთს, გავარჩიოთ სხვადასხვა პრობლემული საკითხები, დავაყენოთ შესაბამის ორგანოებთან და მივახციოთ იმას, რომ საბოლოო ჯამში ბიზნესმა ისუნთქოს თავისი სუნთქვის, გაძლიერდეს, მიაღწიოს თავის მიზნებს და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული რაც ამ შემთხვევაში ხარ ჩვენი პროფილიდან გამომდინარე ეს არის საკანონმდებლო ინიციატივებზე მუშაობა და პრინციპში კარგია რომ აი დეკემბრის თვეში მქონდა საშუალება ახალ დირექტორთან დაკავშირებით ასოციაციის ფარგლებში რიგი შეხვედრების, რა ვიცი 10-15 შეხვედრა გავაკეთეთ, ვიმუშავეთ, შევიტანეთ ცვლილებები და მივიღეთ ახალი კანონი. ანუ პირველი ვთქვათ პრაქტიკული შედეგი ამ ურთიერთობამ უკვე მოიტანა. გვაქვს ძალიან საინტერესო გეგმები, როგორც ნექსიაში, ისე ასოციაციასთან დაკავშირებით, გვინდა რომ მათ წევრებს გაუზიაროთ ჩვენი ცოდნა და ასევე მათგანაც მივიღოთ მათი გამოცდილება. რა თქმა უნდა, ეს არის კიდევ ერთგვარი ძალიან საინტერესო ურთიერთობის ბაზა, ძალიან საინტერესო წელს ველოდებით წინ და ვნახოთ როგორ განვითარდება, განვითარდება თქვენი ამბავი როგორ. უშუალოდ ასოციაციის გარემოში მოხდება ამ ინიციატივების გაზიარება და ვიდრე ბატონ ლევანთან დავსვამ შეკითხვას, თქვენ ახსენეთ რომ გაქვთ უკვე ის გეგმა, რომელთაც გინდათ რომ როგორც ასოციაციის წევრებმა ამ გაერთიანებაში არსებულ კომპანიებს თქვენი ხედვები გაცვთ. აი, რა მიმართულებით ფიქრობთ რომ შეიძლება სიახლეებზე, მათ შორის ამ ასოციაციის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა რაც არის, რომ კომუნიკაციას ადვილად ახერხებენ ნებისმიერი ტიპის ხელისუფლებაზე, იქნება აღმასრულებელი, საკანონმდებლო ასე შემდეგ, იმ თქვათ ისტორიის დამსახურებით, რომელიც მას აქვს, იმ აქტივობით, რომელიც ამ ასოციაციას გააჩნია. თქვენ რას ფიქრობთ, რომ თქვენი მხრიდან დღის წესრიგში რა შეიძლება იყოს შეტანილი, როგორც აქტუალური და განსახილველი საკითხები? როგორც გითხარით, ჩვენ ამ გეგმას ვთქვათ, წლის დასაწყისში ვადგენთ ხოლმე და კონკრეტულად ბიზნეს ასოციაციასთან ერთად გეგმავთ არაერთი რიგი ტრეინინგების ჩატარებას, სხვადასხვა სიახლეების შეთავაზებას, როგორც წევრებისთვის, ისე ვთქვათ, მათთან ასოცირებული პირებისთვის. ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი პლატფორმა, ჩვენ მივაწოდოთ მათ წევრებს ერთგვარი პირობითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ უფასო ტრეინინგები ამ სიახლეებთან დაკავშირებით, რაც კანონმდებლობაში შედის და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ გვინდა, რომ ასოციაციასთან ერთად მივახციოთ, ეს არის ჩვენ თვითონ მოვახდინოთ იმ პრობლემური საკითხების ინიცირება, მათ შორის საკანონმდებლო და აღმასრულებელ ორგანოებთან, რომელიც დღეს ბიზნესს უდგას. მე პირადად მოგეხსენებათ საგაცხადო კანონმდებლობაზე მუშაობ და ეს არის კარგი ნიადაგი, ნოყიერი ნიადაგი იმისთვის, რომ ვიმუშაოთ ამ კუთხით. უამრავი პრობლემა გვაქვს სასამართლოს კუთხით, უამრავი პრობლემა გვაქვს კანონმდებლობის დახვეწის კუთხით, უამრავი ნიუანსია, რომელსაც სჭირდება კომენტირება, სწორად მიტანა და ასოციაცია, ბიზნეს ასოციაცია ამ შემთხვევაში არის მართლა საუკეთესო პლატფორმა. ყოველთვის ხედავდით და დღესაც ესე გრძელდება მზაობას, რომ ასოციაცია დაუდგეს მის წევრებს ხარში, მივიტანოთ ეს ხმა ვთქვათ, შესაბამის ორგანოებამდე. ანუ აი ამას უსვავ ხაზს, რომ ეს საკანონმდებლო ცვლილებებში მონაწილეობა ჩვენთვის კრიტიკულია. კიდევ ერთს დავამატებ, რომ
წინა შეხვედრაზე ერთ-ერთი წინა შეხვედრაზე შენაღნიშნე რომ ნექსია ჩვენთან ჯილდოს გარეშე არ მოდისო და არც 2019 წელი აღმოჩნდა და ცოტა თემას გადავუხე გამონაკლისი და 2019 წელს მელიორას დაჯილდოებაზე ჩვენ გავხდით წლის ყველაზე პასუხისმგებლიანი დამსაქმებელი ესეთი ჯილდო ავიღეთ და ეს გვიამაყება ეს ნიშნავს რომ ნექსია არა მარტო კლიენტებისთვის არის კარგით არამედ თანამშრომლებისთვისაც განსაკუთრებულად იღწვის და ამ წლის გეგმებსაც მაგრამ ბატონ ლევოს პირობითი ჩემს დღეს რამდენი წევრი ყავთ 2020 რამდენი ჩახდით ჩვენ ესე იგი მოდეს ვთქვათ რომ თვითონ წევრები არიან ჰოლდინგური ტიპის ეხლა ნექსიაზე განსხვავებით იცით რომ 2-13 კომპანიებს არის ჰოლდინგური ტიპის კომპანიები რომლებიც თავისთავად მოიცავენ უკვე შილობილ კომპანიებს ცალკე აღებული რომელიც მსხვილი ეხლა გიორგი მიცის რომ თვითონ მუშაობდი საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფში და საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის ითვლება რომ არის ენერგეტიკული კომპანია მაგრამ ენერგეტიკა შეიძლება მის პორტფელში იყოს 20-25% მეტი არა დღეს უკვე იმდენად გაფართოვდა და სხვადასხვა მათ შორის ჯანდაცვის მიმართულებით შევიდა იცით თქვენ და შემდეგ და ამიტომ ესეთ ტიპის კომპანიებად რო ჩავთვალოთ ჩვენ 300 მეტი წევრი ყავს დაახლოებით 200,000 დასაქმებული თანამშრომლის მოიცავს ეს 300 კომპანია და ეს არის დაახლოებით 70% ერთიანი ეროვნული პროდუქტის, რომელსაც ეს კომპანიები ქმნიან. რაც შეეხება ნექსიას მე დავამატე პირველ რიგში ნექსიას ულოცავ წლის ასე წარმატებით დასრულებას, იმიტომ რომ ეს ჯილდო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც, ასოციაციისთვისაც მნიშვნელოვანია ის, რომ როდესაც კომპანიასთან გვაქვს კომუნიკაცია ჩვენ არა ვართ ორიენტირებული რაოდენობაზე, რომ უბრალოდ გავფართოვდეთ. ჩვენი მიზანი არის და ჩვენ ამით გამოირჩევით სხვა ალბათ ასოციაციებისგან და ჩვენი კონკურენტული ოპერატორებიც ის არის რომ ჩვენ ხარისხობრივად ვთვლით გაფართოებას და ამ შემთხვევაში ნექსიაც სწორედ იყო ის პოზიტიური და კარგი შენაძენი, რომელიც შენაძენს მეგულისხმობ იმ ინტელექტუალური შესაძლებლობებით, რომელსაც ასოციაციას მოუტანს ნექსია და ასევე ასოციაცია როგორც პლატფორმა იქნება სასარგებლო ნექსიასთვის, იმიტომ რომ სანამ ნექსია გაწევრიანდებოდა, ძალიან სწორედ ითქვა წეგან რომ ქონდა მთელი რიგი შეხვედრები საგაცხადო კანონმდებლობაზე, ნექსია მაშინ წევრი არ იყო, თუმცა უკვე განიხილებოდა მოლაპარაკება ქონდა და ამიტომ ჩვენ ეს პლატფორმა შევთავაზეთ საუბრისას და ძალიან აქტიური იყო ნექსია, ძალიან ბევრი თემა წამოვიდა მაშინ საგაცხადო კანონმდებლობასთან დაკავშირებით და კომპანიიც რა არის ძალიან ხშირად როცა ესეთი ტიპის შეხვედრებია ისეთი ტიპის კომპანიები როგორც არის ნექსია მოდიან რაღაც ახალი განსხვავებული ხედვით და ეს ხედვა მნიშვნელოვანია როგორც ასოციაციის წევრებისთვის, არამედ ზოგადად ბიზნესისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ერთის მხრივ ვაკეთებთ საქმეს ჩვენი წევრებისთვის, მაგრამ ეს ჩვენი წევრებით ხარ შემოისაზღვრება ბიზნესი და ეკონომიკა, ხო? ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს კონტრიბუცია მთლიანად ქართულ ეკონომიკისთვის იყოს მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სასარგებლო იქნება ჩვენი შემდგომი საქმიანობა, იმიტომ რომ მათ აქვს ძალიან განსაკუთრებული და ესეთი ხედვა და მიზნები ასოციაციის წევრებთან დაკავშირებით. ჩვენ როცა განვიხილავდით 2020 წელს ერთ-ერთ მიმართულებას, ეს არის ეგრეთ წოდებული ნეტვორკინგი, როცა კომპანიების უფრო მეტი დაახლოება და მჭიდრო ურთიერთობა მოხდეს, აი ამ მიმართულებას ჩვენ ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ძალიან პრიორიტეტული მიმართულება იქნება, სერიოზულად პრიორიტეტული მიმართულება იქნება წელს, ეს მიმართულება ასოციაციისთვის ნექსია შემოსვლა იქნება და არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, წინადადგმული ნაბიჯი ამ მიმართულებით და იმედი გვაქვს, რომ ამ კუთხით ძალიან აქტიურად ვითანამშრომლებთ. იმედია რომ ბევრი სიახლეებსაც გაგვიზიარებთ ხოლმე იმ საკანონმდებლო თუ სხვა მიმართულებით ინიციატივებზე, რომელიც ექნება ასოციაციას პარტნიორებია. აი ამ ტიპის სერვისებს, რომელიც მე ერთ-ერთი ყველაზე სასარგებლო მგონია ბიზნეს გაერთიანებების ჭრილში, სადაც მიდის კონსულტაციები საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით, არსებულის სწორი ახსნა განმარტებები, რაც ასევე სჭირდებათ, ანუ პროფესიონალებისგან მესმის რომ ეს არ არის ტოპ მენეჯერების დრო და ხვედრი ამ შემთხვევაში, ამიტომაც დიდარია კომპანიები და ყავთ გუნდი. იყენებენ და რამდენად ეფექტურია ეს ყველაფერი. ძალიან სხვათა შორის მე ვახსენე ეს ტერმინი კონკურენტული უპირატესობა ასოციაციის და ეს არის სწორედ ერთ-ერთი, იმიტომ რომ ჩვენ როცა როგორ ვიწყებთ დაუშვათ, არის ან კომპანია მოგმართავს ხოლმე რაღაცა პრობლემით, რომელიც აღმოჩნდება, რომ მთელ ინდუსტრიას ან მთელ ბიზნესს აწუხებს, ან შემოდის ხოლმე კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც ან მთავრობაში ჩდება, ან პარლამენტში ჩდება და შემდეგ. შემდეგი ეტაპი ეს არის, ჩვენ უგზავნით ყველა წევრს და ვეუბნებით, რომ გადახედეთ, ჩვენ რა თქმა უნდა ამას მივაყოლებთ ჩვენს მოკლე რეზიუმეს, რა იცვლება, რა არის მნიშვნელოვანი და ვეუბნებით, რომ აი უახლოეს პირობითად დღეს არის 16 იანვარი და
25 იანვრისთვის ჩვენ გვინდა შევიკრიბოთ პირობითად თუ ეს ეხება საგაცხადო საბაჟო საკითხებს გვაქვს ჩვენ კომიტეტი და ვეუბნებით რომ 25-ში გვაქვს ამ კომიტეტის ხდომა და ამ კომიტეტამდე მოგვაწოდეთ შენიშვნები და შევიკრიბოთ. როგორც წესი კომპანიები არიან ძალიან აქტიურები ამ შეხვედრაზე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დიდი დარბაზი და ეს დარბაზი ამ შეხვედრებზე კომიტეტებზე ყოველთვის სავსეა. შესაბამისად ამ შიდა განხილვის შემდეგ შემდგომი ეტაპი არის რომ გავაკეთოთ ერთი კონსოლიდირებული დოკუმენტი, რომელსაც მე ვუგზავნით შესაბამისად იმ ორგანოს ან იმ დაინტერესებულ მხარეს, რომელმაც ეს დოკუმენტი მოამზადა. მე უკვე ბუნებრივია ამით ჩვენი საქმიანობა არ ჩერდება. შემდგომი ეტაპი არის უკვე როდესაც ამაზე დისკუსია დაიწყება საჯარო სივრცეში ამ დოკუმენტზე ჩვენ ვიწვევთ ინიციატორს მაგალითად სამინისტრო თუ არის პირობითად მინისტრი ან მინისტრის მოადგილე და კომპანიებთან ერთად კიდევ ერთხელ გავდივართ მათ ვთავაზობთ და კიდევ ერთხელ გავდივართ აი ამ დოკუმენტს რომელიც ჩვენ კონსოლიდირებულად მოამზადებთ ამიტომ ჩვენი კუთხით აი ამ ბიზნეს გარემოში გაუმჯობესების მიმართულებით რომ მოახდინოთ ჩვენი წევრი კომპანიების მოსაზრებების ადვოკატირება მე ვფიქრობ ძალიან კარგად ჩამოყალიბებული ჩარჩო გვაქვს ეგრეთ წოდებული პლატფორმა და ამას ჩვენ ძალიან აქტიურად შევეცდებით გამოვიყენოთ. ამ კუთხით ეს წელი შეიძლება წლის მეორე ნახევარი არ იყოს აქტიური, იმიტომ რომ წლის მეორე ნახევარი ალბათ საკანონმდებლო საქმიანობა შენელდება, იმიტომ რომ იქნება პოლიტიკურად უფრო სხვა სხვა თემები, რომ არჩევნები მოდის, თუმცა პირველი 6 თვე მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვიქნებით ძალიან აქტიურები ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ყველაზე დიდი მე ვფიქრობ საფრთხე დღეს ბიზნესთვის არის ის, რომ ისედაც ბიზნესი საარჩევნო წელს ცოტათი ანელებს საქმიანობას, იმიტომ რომ არის მოლოდინი, რა მოხდება, როგორ მოხდება და ამ დროს ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ის თუ კი რაიმე ტიპის დამატებით რეგულაციას ვინმე ფიქრობს კიდევ ბიზნესისთვის შემოიღოს, მაქსიმალურად ვიყოთ ჩართულები ამ პროცესებში, იმიტომ რომ ერთი არის რომ ვიღაცას აქვს საარჩევნო წლიდან გამომდინარე რაღაც პოპულისტური იდეები, რომელიც სავარაუდოდ იგივე შრომის კანონმდებლობასთან დაკავშირებით ბევრი გაჩნდება, მაგრამ მეორე არის ეგრეთ წოდებული ჩვენი ვალდებულებები, რომელიც გვაქვს აღებული ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების შესაბამისად და ძალიან საფრთხილოდ არის ამ დირექტივების ასე ვთქვათ გადმოტანა ჩვენ კანონმდებლობაში გასაკეთებელი, იმიტომ რომ არ მოხდეს ფორსირება იმაზე სწრაფად, ვიდრე ბიზნეს შეუძლია კონკრეტული რეგულაცია გადაღლაპოს და გადაამუშავოს. აი ეს არის მთავარი ჩვენი ამოცანა ამ ეტაპზე. გზითი შეგვიძლია ვისარგებლოთ ამ შეხვედრით და ამ ეთერით მიღმა BG-ში თქვენი გაწევრიანებისა წლის შეფასება ამ შემთხვევაში გევა 2000 და გეგმები 2020 გარკვით უკვე შეეხეთ ნაწილობრივ, მაგრამ ორი სიტყვით თუ შეიძლება რომ დავამატოთ. გეტყვით, როგორც გითხარით ეს წლის პასუხისმგებლიანი დასაქმება ჩვენთვის განსაკუთრებულად საამაყოა, მით უმეტეს რომ ესე ვთქვი აღიარება იმის რომ ძალიან დიდ რესურსს ხარჯავთ არა მარტო თანხობრივ, არამედ მორალურ და ჩვენ დროით რესურსს თანამშრომლებს მეგზავნოთ კომფორტულად თავი და ერთ-ერთი კარგი მაჩვენებელი გვაქვს თანამშრომლების გადინების, ერთ-ერთი ყველაზე დაბალი და ეს გვიამაყება ძალიან. ანუ 2020 წელში ხო ბუდჯეტში დავამატებ იმას რომ ბრუნვა საკმაოდ გაგვეზარდა წელს და 50%-ს გადავწდით, ეს ალბათ აუდიტორულ ბაზარზე ისევ იქნება პირველი მაჩვენებელი, როგორც ბოლო 5 წლის განმავლობაში უკვე მიგაჩვიათ ბიზნესრები ნექსიამ, ანუ ალბათ იქნებით პირველ ადგილზე ზრდის მაჩვენებლით და 2020-ში ჩვენთვის თავარი რაც ხდება, ეს არის ადრეც დავაანონსეთ თქვენ ეთერში, მას ვიზოთ უდიდეს კონფერენციას, რეგიონალურ კონფერენციას და ამ სხვა შორის ამ კონფერენციისთვის ბიზნეს ასოციაციის პლატფორმა გვინდა რომ ძალიან საინტერესოდ გამოვიყენოთ ერთ-ერთი რასაც აი ხალხს გაუსვავ ვისარგებლებ თქვენი ეთერით ჩვენ ნექსიაში ყავს ეგრეთ წოდებული საინვესტიციო ჯგუფი რომელიც მუშაობს ჩვენი კლიენტებს შორის საინვესტიციო ურთიერთობების გაღრმავებაზე და ნუ მეტი უკეთესი პლატფორმა არ შეიძლება არსებობდეს ვიდრე ასოციაციები ჩვენ გვინდა რომ ჩვენი უცხოელი კოლეგები და ჩვენ კლიენტი და მეგობარი ბიზნესები შეიძლება არ იყოს მაინც კლიენტი დავაკავშიროთ და იქნებ ჩვენი დამატებით ერთი აგური დავდოთ საქართველოს ინვესტიციების შემოდინებით და ვაპირებთ რომ აი ამ კუთხით ძალიან აქტიურად ვიმუშაოთ ეს იქნება ივნისში და იმედი გვაქვს რომ წარმატებული კონფერენცია იქნება მით უმეტეს რომ ეს აუდიტორულ სივრცეში პირველია ასეთი მასშტაბის ჯერ არაფერი არ ჩატარდა რესპონდენტის ჩაწერის საშუალებაა ტურიზმში რა
კი ბატონო. ლევან, წარმატებები და დიდი მადლობა ტრადიციული ხუთშაბათობისთვის, წარმატებები BG-ს, წარმატებები Nexias, მადლობა თქვენ წარმატებებს. მოკითხვა პარტნიორებს და ასევე ჩვენს მეგობრებს. მადლობა ლევან ვეფხვაძეს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს და გელამ ღებრიშვილს, Nexias-ის მართულ პარტნიორს. ობრძანებისთვის და საინტერესო თემისთვის. ახალმოწლებმა იმედი სრულად გადაიარდა, მგონი აღარანაირ დღესასწაული აღარ დაგვრჩენენ, ამ ეტაპზე მაინც. და მრავალჯერ დღესასწაულებზე ჩვენ მაინც გადავწყვეტ, რომ საქმიანად გადავხედოთ უკვე განვილს, ინფლაციის არსებული მაჩვენებლების გათვალისწინებით და სარესტორნო ბიზნესში გაზრდილი ფასების ფონზე, რამდენად ახერხებს სექტორის სტუმრების შენარჩუნებას. მარიამ ადამია და ბექა ბაციკაძე ისაუბრებენ სტუმართან ერთად რამდენიმე წუთში. შოთა ბურჯანაძეს რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელს მასპინძლობ სტუდიაში დაგვეუდეთ. წლის განმავლობაში საქართველოში უცხოეთიდან ფულადი გზავნილების სახით 1.73 მილიარდი დოლარი შემოვიდა, რაც ლარებში 4.99 მილიარდის ტოლია. ფულადი გზავნილების ეს მოცულობა 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 9.7%-ით მეტია, სხვა წლებთან შედარებით გზავნილების ეს მოცულობა რეკორდულია. დეკემბერში საარსებო მინიმუმი 194 ლარი და 80 თეთრი იყო საქსტატის ინფორმაციით 7%-იანი ინფლაციის ფონზე მინიმალური თანხა, რაც ერთი თვის განმავლობაში ადამიანის არსებობისთვის არის აუცილებელი 194 ლარი და 80 თეთრია. თბილისის მერის კახკალაძის განცხადებით 2019 წლის თბილისის ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი გადაჭარბებით შესრულდა. თბილისის მერის განცხადებით წლის ბოლოს მუნიციპალიტეტს გადახვა ნაშთი, რომელიც 2020 წლის ბიუჯეტს დაემატება და შედეგად მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი იქნება 1.240 მილიონი ლარი. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ ბიზნესისთვის შეთავაზებული 100 საპრიორიტიზებო ქონებიდან დღევანდელი მონაცემით 38 ობიექტია გაყიდული საერთო ჯამში. ამ ეტაპზე გასხვისებული სახელმწიფო ქონების ჯამური ღირებულება 47 მილიონ ლარს აღემატება. სალომე ზურაბიშვილი გურიაში ადგილობრივ მეწარმეებს შეხვდა. პრეზიდენტის პრესსამსახურის ინფორმაციით ზურაბიშვილი მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლების, მათ შორის ქალი მეწარმეების საქმიანობას, მათი წარმატების ფაქტორებსა და გამოწვევებს გაეცნო, რომელიც წინაშეც ისინი დგან. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში ტენდერი გამოაცხადა ზუგდიდში ამერიკული კუთხის გაფართოებისთვის. ველით შემოთავაზებებს დიზაინის და სამშენებლო ფირმებისგან, ასევე ინდივიდუალური პროფესიონალებისგან წერს საელჩო Facebook-ის გვერდზე. ტენდერი 13 იანვარს გამოცხადდა და განაცხადების მიღება 2 მარტამდე იქნება შესაძლებელი. მიმდინარე წელს საქსტატი რეპეტიტორების და ბინის გამქირავებლების რაოდენობის შესახებ სტატისტიკური კვლევის ჩატარებას გეგმავს. საქსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ უწყების 2020 წლის გეგმებზე ისაუბრა, სადაც განაცხადა, რომ სექტორის კერძოდ განათლებისა და უძრავი ქონების დაუკვირვებადი ეკონომიკის გამოკვლევას აპირებდა. მიმდინარე წელს საქსტატის გეგმაში ასევე მისივე დროის გამოყენების სტატისტიკის კვლევა, რომელიც წელს პირველად უნდა ჩატარდეს 20 იანვრიდან. საქსტატი ყოველთვიურად გამოქვეყნებს ადგილობრივი წარმოების ექსპორტის სტატისტიკის ანალიზს ქვეყნების და სასაქონლო ჯგუფების ჭრილში. Volvo-s ფლაგმანმა XC90-მა T8 2 ძრავით ტრიუმფალური გამარჯვება მოიპოვა Driving Electric დაჯილდოებაზე და საუკეთესო ელექტროფიცირებულ 7 ადგილიან ავტომობილად დასახელდა. ეს არის პირველი ჯილდო დიდი SUV-ის დამოუკიდებელი ჰიბრიდის ვერსიისთვის, რომელსაც მთელი რიგი მაღალი მაჩვენებლების, ტექნოლოგიებისა და დიზაინის განახლების წყალობით მიაღწია. დილამშვიდობის Deutsche Bank-ის ექსპერტებმა ახალი რეიტინგი გამოაქვეყნეს, რომელმაც ის ქალაქები გააერთიანა, სადაც 2019 წელს უძრავი ქონების საიჯარო ფასი ყველაზე მაღალია. კვლევის ავტორებმა ერთმანეთს მსოფლიოს მასშტაბით 56 ქალაქი ორ საძინებლიანი სახლების ყოველთვიური ქირის ფასები შეადარეს და მათგან ყველაზე ძვირადღირებული ქალაქების ტოპ 10-ში შეადგინეს, რომელსაც თავი ანუკა ჯოხაძემ ერთ სიუჟეტში მოუყარა. Deutsche Bank-ის ექსპერტების აზრით ყველაზე ძვირი საცხოვრებელი ბინის დაქირავება ჰონკონგში დაგიჯდებათ. აქ ყოველთვიური ქირა ორსაძინებლიან სახლზე 3685 ამერიკული დოლარია, რაც წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 1%-ით ნაკლებია. შედარებით იაფია უძრავი ქონების სიჯარის გადასახადი სან-ფრანცისკოში. გერმანული ბანკის ექსპერტების აზრით წინა წელთან შედარებით 2019 წელს აქაც 1%-ით არის შემცირებული ყოველთვიური იჯარის გადასახადი და ეს თანხა 3631 ამერიკული დოლარის ტოლია.
სამეულშია ნიუ-იორკი, რომლის მოსახლეობაც თავისი შემოსავლის დაახლოებით 82%-ს ბინის ქირაში იხდის. ბოლო დროს ნიუ-იორკში სახლის დაქირავების ხარჯები განსაკუთრებით გაიზარდა. Deutsche Bank-ის ანალიტიკოსებს თუ დავუჯერებთ, აქ თვეში ბინის დაქირავება 2909 ამერიკული დოლარი ღირს. წლის განმავლობაში კი ბინის დაქირავების ხარჯი 38604 ამერიკულ დოლარს უტოლდება, როცა საშუალოდ ამერიკელის წლიური ანაზღაურება 46060 ამერიკული დოლარია. შემდეგი ადგილი ციურიხს ერგო, ქალაქს, სადაც არაერთ მსხვილ საფინანსო ინსტიტუტს აქვს ბინა დადებული. თუ ამ ქალაქში გადაწყვეტთ ბინის დაქირავებას, იცოდეთ, რომ თვეში 2538 ამერიკული დოლარის დახარჯვა მოგიწევთ. როგორც აღმოჩნდა, ეს თანხა 2018 წელთან შედარებით 2019-ში 9%-ით არის გაზრდილი. მხოლოდ მეხუთე ადგილს დასჯერდა საფრანგეთის ეკონომიკური, პოლიტიკური და კულტურული ცენტრი პარიზი, სადაც საიჯარო ქირა 2019 წელს 2455 ამერიკული დოლარი იყო, რაც წინა წლის ანალოგიურ მონაცემთან შედარებით 1%-ით ნაკლებია. ანუ პარიზში 2019 წელს ბინის დაქირავებას იმაზე უფრო იაფად შეძლებდით, ვიდრე 2018-ში. წინა წელთან შედარებით 2019 წელს 3%-ით უფრო იაფი ღირდა ბინების ერთი თვით დაქირავება ლონდონში და 2328 ამერიკულ დოლარს უტოლდებოდა. ამაჩვენებლით მსოფლიო ფინანსურმა ცენტრმა რეიტინგში მე-6 ადგილის დაკავება შეძლო. შემდეგია ბოსტონი. იჯარის გადასახადის მოცულობა გაზრდილია და ზრდის მაჩვენებელი ამ შემთხვევაში 2%-ია. ბოსტონში ორსადინებლიანი ბინის დაქირავება 2201 ამერიკული დოლარი ღირს. ბოლო ადგილებს კი საერთო რეიტინგში ინაწილებენ დუბლინი, სადაც ბინის ყოველთვიური საიჯარო გადასახადი 2018 ამერიკულ დოლარს უტოლდება. ასევე სიდნეი, სადაც ბინის დაქირავების მსურველების ხარჯი ამ მიმართულებით ყოველთვიურად 1969 ამერიკული დოლარია. სხვადასხვა აქ ბინები 4%-ით არის გაიაფებული და ბოლოს 9%-ით არის გაძურებული ტოკიოში საცხოვრებელი ბინების საიჯარო ფასი და ის ყოველთვიურად 1903 ამერიკულ დოლარს უტოლდება. ოფიციალური სტატისტიკის თანახმად საქართველოს 2019 წელს 9.3 მილიონი საერთაშორისო ვიზიტორი ეწვია. მაჩვენებელი ცალსახად პოზიტიურია, თუმცა სტატისტიკის პარალელურად ირკვევა, რომ რესტორნებში მომხმარებელმა იკლო და პროდუქციის გაძვირებამ მომსახურების ფასზეც იმოქმედა. რესტორნების მფლობელებისა და მენეჯერების ინფორმაციით, მომსახურების ღირებულების შესანარჩუნებლად მაქსიმუმი გააკეთეს, თუმცა ზოგიერთმა მათგანმა მენიუ მაინც გააძვირა. ასეთ ფონზე რესტორნების მიმართ მოსახლეობის აქტიურობა შემცირდა, რასაც ამ ბიზნესის წარმომადგენელი ღიად ადასტურებენ, ამიტომ დავინტერესდით, რამდენად აქტიურად იყო დატვირთული საახალწლო პერიოდში თბილისი. თემაზე სასაუბროდ მარიამ ადამიანი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ბექა რეალურად ისეთ ობიექტებზე, სადაც ტურისტული ცენტრებია დაახლოებით 5-10%-ით შემცირდა სტუმრების რაოდენობა. ამის მიზეზად რესტორანში როგორც ლარის გაუფასურებას, ასევე ამის შედეგად არსებული მძიმე სოციალურ-ეკონომიკურ ფოლს ასახელებენ, ისევე როგორც რუსეთის მიერ საქართველოში ფრენების აკრძალვას. მათი განცხადებით, ტურისტულ ზონებში თუ ადრე 10 ტურისტი შედიოდა, ახლა მათი რიცხვი შემცირდა. მიზეზებზე, შედეგებზე და გამოწვევებზე შოთა ბუჯანაძესთან, რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. დილამშვიდობისა, მადლობა, რომ გვეწვიეთ გადაცემაში. პირველ რიგში დავიწყოთ საახალწლო პერიოდის შეჯამებით. რამდენად იყო დატვირთული თბილისი ტურისტებით და ეთანხმებით თუ არა იმ მოსაზრებას, რომ თუ კი ადრე 10 ტურისტი შემოდიოდა რესტორანში, ახლა მათი რიცხვი განახევდა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ახალ წელს გილოცავთ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. იცით, კონკრეტულ თემაზე რა თქმა უნდა გიპასუხოთ, მაგრამ მე ეს თემა ცოტა სხვა პრიზმაში მინდა განვიხილო. დღესდღეობით საზოგადოება, რომელიც აქვს მოთხოვნა, ბიზნესი და სახელმწიფო აი სამკუთხედი, რომელიც უნდა იყოს შეკრული და მოთხოვნილებებს აკმაყოფილებს, რეალურად ერთმანეთს ვერ ეწევა. დღეს საზოგადოების მოთხოვნილებას ბიზნესი ვერ აკმაყოფილებს და სახელმწიფო ამას ხელს ვერ უწყობს, რომ დაკმაყოფილებული იქნას და თბილისი ესე კონკრეტულად თემად რო ავიღოთ, თბილისში ხელა ეკონომიკა ბრუნავს, დღეს რეალურად ბიზნეს გარკვეულწილად პრობლემები ვერ შეექმნება საქართველოს ჭრიდან დანახული. ჩვენ უფრო დიდი პრობლემა დღეს საახალწლოდ თუ სამთარში შეგვექმნა სამთო კურორტებზე, სადაც ეს დიდი პრობლემა, რომელიც საზოგადოების მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს ბიზნესი, ანუ ვერ ეწევა მის მოთხოვნებას და სახელმწიფო ამ დროს სრულიად გვერდზე გამდგარი დავინახეთ უწყლობას, რომელსაც უწყლობა. ეს
ძალიან დიდი პრობლემა არის საერთოდ არა თბილისის რეალობაში, არამედ საქართველოს რეალობაში, იმიტომ რომ ტურისტი, რომელიც დიდარი ტურისტი ჩამოდის დღეს მთაში და უნდა რომ მიიღოს ის დაუკმაყოფილებით ის სურვილები, რომელიც მას გააჩნია, რეალურად ვერ აკმაყოფილებს და უწყლობამ ამას საერთოდ სრულიად მოშალა მთლიანად ეს გარემო. ეს პრობლემა არის ზერეულად, სადაც ჩვენ ერთმანეთს ვერ ვეთანხმებით და საზოგადოება თავისთვის რაღაცას ითხოვს, ბიზნესი თავისთვის ვითარდება და არ ყურს არ უგდებს საზოგადოების მოთხოვნას და სახელმწიფო მას ვერანაირად ვერ აკმაყოფილებს, აკეთებს რაღაცას, რომელიც ქაოტური გამოდის. იგივე რეალობა თბილისში, სადაც ჩვენ დღეს მთლიანად გადათხილ ჭავჭავაძეს ვიღებთ და შეიძლება ერთი წლის მიდე ეს ყველაფერი ლამაზი იყოს, მაგრამ იქ არსებული ბიზნესები იქნება თავიდან ბოლომდე ჩამოშლილი, ჩაანაცვლებს სხვა ბიზნესი, რეალურად ცხოვრება გაგრძელდება, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც დღეს ოპერირებენ იქ, რეალურად საფრთხის ქვეშ არიან უკვე და ძალიან დიდი ზარალი აქვს მიღებული და სახელმწიფო ამ კუთხით არ არის დაინტერესებული რამე აქცია გააკეთოს, თქვა საგადასახადო კუთხით იქნება ეს კომპენსაციის კუთხით იქნება, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ამ რეალობაში, როდესაც ცხოვრობთ, შემდეგ კონკრეტულად მაგალითად რომელიმე რესტორანში შევიდა თუ არა მეტი ტურისტი ვიდრე შარშან იყო, ეს თემები უკიდეგანოდ შეიძლება ვისაუბროთ და პრობლემებზე შეიძლება ვიფიქროთ და კონკრეტულ შემთხვევებზე არ არის ამ შემთხვევაში გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველოში რეალურად იმხელა ზღვა თბილისში, იმხელა ზღვა ტურისტი მოდის, რეალურად მას არჩევანი ძალიან დიდი აქვს და ერთი თუ ორი თუ სამი ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ ჩემი რესტორანი დაზარალდა პირობითად, იმიტომ რომ ფასმა მოიმატა, მე არარეალურად მიმაჩნევ. აქ უფრო სხვა პრობლემების წინაშე ვდგავართ, სადაც ინფრასტრუქტურული პრობლემები შეიძლება იყოს, რომელსაც ტურისტს ვერ უქმნის რეალურ მიმართულებას, სად როგორ როდის გაატაროს დრო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თორე რეალურად დღეს წუწუნი ყველაზე მარტივი შესაძლებლობა არის, პრობლემებზე პესიმიზმი ყველაზე მარტივად ასაქმელი არის. ჩვენ ცოტა ოპტიმისტურად უნდა შევხედოთ, მომავალში უნდა გავიხადოთ, აი დღეს უკვე თებერვალი და მარტი მოდის, დარწმუნებული ვარ, თოვლი მოვა, ბუნება დაგვეხმარება მაშინ და ამისთვის უნდა იყოს საზოგადოება, ამისთვის უნდა იყოს ბიზნესი და ამისთვის უნდა იყოს საყოფილო. მზად რომ როდესაც თოვლი მოვა, ბუნებრივად არ შეგვიწყო წელს. როდესაც თოვლი მოვა, უკვე ისევ მზად დავხვდეთ ამ სამტურის, რომელიც უმნიშვნელოვანესი არის დღეს რეალურად სამასპინძლო ბიზნესში. გაძვირებას მქონდა ასე ვთქვათ ადამიანებმა, ვინც მოუწია ფასების გაზრდა მენიუზე, ვთქვათ შეთავაზებებზე, თავის მიზეზი, ხო, ინფლაცია, პროდუქცია გაძვირდა, მიქლარის კურსია და ასე შემდეგ. ანუ ამ გაძვირებიდან გამომდინარე თუ შემცირებაზე ვსაუბრობთ, არ არის შემცირება, ანუ ეს მომსახურების პრობლემა უფრო თავად ბიზნესების მხრიდან. იცით რა არის, მე ვერ წარმომიდგენია პროდუქტი გააძვიროს ადამიანმა და შეხედოს რომ მას ვერ ყიდის და ფასი დატოვოს. ეს არალოგიკურია ბიზნესში, ხო? თუ რაღაცას აძვირებ და ამას რეალიზაციას ვერ უკეთებ, თავისთავად ფასს უწევ. აქედან გამომდინარე, თუ ვიღაცა ფასს ზრდის და გათვლას ვერ აკეთებს მის მოთხოვნილებაზე, ეს მისი პრობლემა არის. ზოგადად ჭრილში ამის ესე დაყენება, რომ გაძვირდა და ადამიანი არ შემოდის, ცოტა იუმორი. თუმცა პირველი დარტყმა, როდესაც სარესტორნო ბიზნესმა მიყვა, ალბათ დამეთანხმებით, რომ შემოდგომის პერიოდი იყო, როდესაც მოუწიათ ფასების გაზრდა. რამ განაპირობა ეს იყო ლარის კურსის კრიზისი თუ აი რა ფაქტორებმა განაპირობა ის რომ სარესტორნო ბიზნესმა მენიუებზე შედარებით გაზარდეს ფასები და მსგავსი ტენდენცია შეინიშნებოდა თუ არა სახელმწიფო პერიოდში. ინფლაციასთან ერთად რაც ბექამ ბრძანა რეალურად თუ ინფლაცია არის და ფასი ზვირდება, ამ შემთხვევაში ავტომატურად ზვირდება პროდუქცია, შეიძლება გაძვირდეს მენიუ. მაგრამ რეალურად ეს დარტყმა, რომ ბიზნესმა ასეთი დარტყმა მიიღო, ესეთი მითი დადიოდა სიგარეტის აკრძალვამ დაარტყამს სარესტორნო ბიზნესს და ჩამოიშლება კლიენტურაში. ესეც დიდი მითი არის, რომელი მითით ჩამოინგრა თავის ადამიანები, რომლებიც რესტორანში დადიან იმისთვის, რომ ისე ამოვნონ, კერძი მიირთვან, მუსიკას მოусუნონ, გარემო ისინი არ დადიან სიგარეტის მოსაწევად. ხო, გარეთ ეწევიან და უბრალოდ შეიცვალა მიდგომა რესტორანს ჩამოაკლდა ის მხარე, სადაც მოსაწევი ადგილი შეიძლება ყოფილიყო. ესეთივე რეალურ სიტუაციაში ვარ დღეს ჩვენ. იცით რა არის, მე როგორც ამ სამასპინძლო ბიზნესის წარმომადგენელი, თუ მე ფას გავაძვირებ და ხელმიუწვდომელს გავხდი ჩემი მომხმარებლისთვის, შეიძლება მე მქონდეს ისეთი პროდუქტი, რომელიც გარკვეული საზოგადოების ნაწილისთვის იყო ხელმისაწვდომი. თუ ეს ჩემ ბიზნესს აკმაყოფილებს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ფასი გავაძვირო. უბრალოდ მე იმ პროდუქტს ყიდის, რომელიც ძვირი არის. რეალურად, როდესაც გაძვირდა ხორცი, მოიმატა ფასმა, როდესაც გაძვირდა ყველი, ავტომატურად ეს იმატებს მენიუშეს, მაგრამ ეს იმდენად არ იმატებს, რომ ძალიან თვალსაჩინო გახდეს მომხმარებლისთვის
ის რესტორანში არ დადიოდეს. Პირიქით, დღეს საოჯახო ტრადიციებიდან ჩვენი მომხმარებელი გადასული არის სარესტორნო ტრადიციებში. სახლში თქვა სამეგობრო წრის შეკრება უფრო ნაკლები არ ვიდრე რესტორანში გადაინაცვლა, ვიდრე თქვა ჩვენი მამების თუ დედების თაობაში იყო, სადაც ხშირი შემთხვევა იყო, როგორც საახალწლო, ისე სხვა სათასალო სიტუაციაში ოჯახებში ვიკრებებთ. დღეს რესტორანებში ვიკრებებთ და ამ რეალობაში ჩვენ პოზიტიურად უნდა განვეწყოთ, პოზიტიური არის მოლოდინიც, მე რაც თავიდან ვიავშეთ, ამ პრობლემას უყურებთ რის სამკუთხედზე, რაზედაც ვისაუბრეთ, ეს უნდა შეიკრას, რომ ბიზნესს არ ჭირდება რაღაც სახელმწიფოდან ფულადი დახმარა, ბიზნესს ჭირდება ინფრასტრუქტურის შექმნა და გვერდით ამ კუთხით თქო. და რა უნდა გაკეთდეს, აი გამოსავალი რა არის, როდესაც აი მაგალითად გვინდა კარგი გზა, კეთილმოწყობილი გარემო, ჭავჭავაძის გამზირს გულისხმობ და პარალელურად იქ არსებულ სასტუმროებს, რესტორნებს ექმნებათ პრობლემები. ახლა ვაჟა-ფშაველას და ქეთევან-წავებულის ქუჩებზეც უნდა დაიწყოს ინფრასტრუქტურული სამუშაოები და ასავარაუდოდ ამ ტერიტორიაზე არსებულ რესტორნებსაც შექმნა პრობლემები. რა უნდა გაკეთდეს? არ განმიხილავს მხოლოდ რესტორანი, ყველა ოპერატორის პრობლემა არის ეს რაც აქ არის სახელმწიფოს მიდგომა უნდა იყოს შემდეგი, როგორც ბიზნეს კუთხიდან გადასახედან ფიგურა. აქ უნდა იყოს საგადასახადო რაღაც შეღავათები, რომელზედაც ამან უნდა იყოს ერთეულად საგადასახადო შეღავათების დაცევა, ვინც თქვა ჭავჭავაძეზე ოპერირებს ძალიან რთულია. რთულია, ყველაფერი რთულია, თუ არ დაჯექი და იფიქრე, თუ არ დაჯექი იფიქრე ამ საკითხთან დაკავშირებით, ყოველთვის რთული იქნება. როდესაც იტყვი რომ მოდი რა მე ახლა მას გავაკეთებ და მე რაც იქნება საბოლოოდ ეს პრაქტიკა უნდა იყოს მაშინ ეგეთი. ესეთი პრაქტიკა არის მაგალითად კომპენსაცია. როდესაც რაღაც სამუშაოები მიმდინარეობს უცხოეთში, ყოველთვის ხდება ბიზნესის გარკვეული კომპენსირება. ამას როგორ გააკეთებს სახელმწიფო? მოდი, ამას ჩვენ თავზე ნოვიტვირთავთ, რა უნდა რა მიმართულება უნდა გამოყოს ფული, რა თქმა უნდა, ბევრია. ხო, მაგრამ იცით რა არის? ორი უკიდურესობაში ვართ, ხო? უნდა მონახოთ რაღაც გამოსავალი, შუა ოქროს შუალედი, სადაც დაკმაყოფილებული იქნება, რამ თლიანად ხო ვერ დააკმაყოფილებ. ამის მოთხოვნაც არ შეიძლება, რომ მე თლიანად დამაკმაყოფილებ, მაგრამ ვალდებულებაც რო გითხრათ, რომ სახელმწიფოს აქ რო თუ გზას აკეთებს, იქ გზის კეთებაზე არ არის. გზას როდესაც აკეთებ და ეს გარკვეულწილად ხდება რაღაც მცირე დროის განმავლობაში. მართლა ისე მცირე ხარ. ხო და ეხლა ეს გრძელდება მაისის ბოლოდან დღემდე არის ეს რეალობა. ამას ემატება ხშირი წყლის გაშთვისები, ხშირი ენერგოენერგიის მიწოდება და ეს ყველაფერი საბოლოოდ მოქმედებს ეკონომიკას. შეიძლება ჭავჭავაძეზე ასეთი პრობლემა ამ ბიზნესში, სადაც ფული არ ჩადის, ის სხვა ეკონომიკაში ისე ბრუნდება, იმიტომ რომ სხვაგან მიდის, სხვა უბანში მიდის, მაგრამ ამ რეალობას, ამ ოპერატორს პრობლემა ძალიან დიდი აქვს. ამაზე გარკვეულწილად თუ არ იფიქრა ოდნავ მაინც თუ ხელშეწყობა არ იქნება, რთული იქნება ეს ბიზნესები მოგდება ჩაინაცვლება სხვა, იქ არაფერი არ შეიძლება. რეალურად ჭავჭავაძე ისეთი ადგილი არის, რომ ბიზნესი ყოველთვის იქნება, მაგრამ პრობლემები რჩება იმ ადამიანებს. როგორია ვარაუდები? არის თუ არა მოსალოდნელი, რომ კიდევ უფრო გაიზარდოს ფასები და თავად რესტორატორები რას ფიქრობენ ამ პრობლემებთან დაკავშირებით? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ფასების ზრდა დამოკიდებული არის ჩვენ თუ გადავხედავთ რაღაც წლების წინ, რა თქმა უნდა ფასები გაიზარდა, მოთხოვნილება იზრდება საზოგადოებრივ დაკვეთა მიდის და ამ შემთხვევაში უკიდეგანო გაზრდას ვერავითარ შემთხვევაში ბიზნესი ვერ შეძლებს და არ გააკეთებს ამას ჭკუად ყოფილი ბიზნესმენი იმას არ გააკეთებს, რისი გააკეთეთ არ შეუძლია. ხო, ეს ხო არ არის მუზეუმის ხო, არ გაიყიდება, ეს არ არის მუზეუმის ექსპონატი, რომელთანაც რესტორანში შეხვალ, მენიუს დაათვალიერებ, გამოხვალ და ამით კმაყოფილი იქნება ორივე მხარე. თუ ის არ გაიყიდა ერთხელ მისული კლიენტი, იმ შემთხვევაში თუ შეცდა და გადაიხადა ძვირი ფასი, მეორეჯერ იქ არ დაბრუნდება და ამას გარკვეულწილად ექნება ისეთი რეზონანსი, რომ ის ბიზნესი ვერ იარსებებს. ფასებს ვერავინ ვერ გარდის ისე, თუ მისი რეალიზაცია არ იქნა შესაძლებელი. ყოველთვის ცვირდება წინა საახალწლო საბაზრო ფასები, რაღაც გარკვეული, იმიტომ რომ მოთხოვნა იზრდება, მაგრამ თუ ვერ ახერხებენ რეალიზაციას, იმ წუთში ვარდება. რაც შეეხება დამეთანხმები მარიამ შენს რომ რასაც ჩვენ უყურებთ ყოველ შემთხვევაში თვალით კონკურენცია არის საკმაოდ დიდი ბაზარზე ეს აბალანსებს თუ არა აი ამ პროცესში ისეთ მე პირადად ჩემი სუბიექტური და ხარისხის ნაწილში არის თუ არა აი ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი ჩემთვის ამ სამასპინძელ ბიზნესში უფრო მეტი კონკურენცია უნდა იყოს იმიტომ რომ ტურისტული ნაკადის მოზღვევებამ გარკვეულწილად ხარისხი დაადაბლა აქედან გამომდინარე თუ გარკვეული ბიზნეს ოპერატორები ვერ გაიგებენ, გაითავისებენ, რომ ხარისხის დაგდება საბოლოოდ მათ პრობლემებს შეუქმნის. არა მარტო მათ, სხვებსაც თვითონ ვინც ამას აკეთებს, ხვდებით, იმიტომ რომ ტურისტის შემოდინებამ გარკვეულწილად რაც თვალსაჩინო არის, ხარისხი დააგდო, იმიტომ რომ ჩვენ მომხმარებელმა, ქართველ მომხმარებელმა ვიცით, რას ნიშნავს ჩვენი კერძები, როგორი უნდა იყოს ის. საქართველო არის ის ქვეყანა, სადაც მე ჩემი შეხედულებით პირველი დიდი შემოსავლის წყარო არის
გასვლა ტურიზმიდან. თუ ეს პრობლემა შეიქმნა და ხარისხი დავარდა, ძალიან დიდ პრობლემას შექმნის. ამიტომაც თითოეულმა ბიზნესმენმა ამაზე ხარისხი კი არა დააგდოს, იმიტომ რომ მას კლიენტი მუდმივად ყავს ასეთი მოზღობები. პირიქით უნდა აწიოს და ეს კონკურენტი მხოლოდ და მხოლოდ კონკურენციის შემთხვევაში გაიზრდება ეს, ვინც არის კეთილსინდისერი, ის ამას არ გააკეთებს, არ დააგდებს ხარისხს და კონკურენტს დაჩაგრავს და მეორე გამოვა და იტყვის რომ ფასები გაიზარდა, ის სიგარეტის მოწევა აიგრძალა და დააბრალებს იმას, რომ რაღაც მის ირგვლივ ხდება უჩვეულობა. თუმცა მიუხედავად ძალიან ძლიერი კონკურენციისა, მომსახურების სექტორის გაუმჯობესება მე მგონი ყოველ წელს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის ქვეყნისთვის და სარესტორნო ბიზნესისთვის და რა უნდა გააკეთონ ამ შემთხვევაში? მაგრამ ზუსტად ეს არის, აი ის რაზედაც საუბრობდი, რომ გამოწვევა იმიტომ არის, რომ საზოგადოების მოთხოვნილებები იზრდება. იცით, ბაკურიანში, გუდაუთში, თბილისში, ადრე შეიძლება დასასვენებლად მიდიოდა ვიღაცა მაყვალა დეიდასთან, ანუ დეიდასთან, მაგრამ დღეს ფეშენებულ სასტუმროში უნდა მისვლა და იქ დასვენება. საზოგადოების მოთხოვნილება იზრდება. ამას ვერ ეწევა ბიზნესი, ზუსტად ეს არის პრობლემა და სახელმწიფო აქედან პირიქით, ასე ვთქვათ, ხარში კი არ დგას ხელისშემშლელ რეალობაში ჩნდება. ზუსტად ეს არის საზოგადოების მოთხოვნა იზრდება ჩვენი თვითშეგნები, ხო, როგორც ბიზნესის წარმომადგენელი, ყოველთვის ხო არა ვარ, მეც მომხმარებელი ვარ, თქვენს მომხმარებელი ვცანდებით, ჩვენი ორიენტირი არის არა ჩემი ბიზნესის განვითარება ზოგად ჭრილში, არამედ საერთო რეალობის დადებითად შეცვლა. აქედან გამომდინარე, ჩვენი მოთხოვნილებები, საზოგადოების მოთხოვნილება, როდესაც იზრდება და ბიზნესი ვერ ეწევა, ეს არის პრობლემა. მაგრამ თანდათან ვითარდებით. რეალობა არის ის, რომ წლების წინ რაც ვიყავით, დღეს უკეთესები ვართ, კიდევ უკეთესები გავხდებით. უბრალოდ ჩემი აზრით ეს ნელ-ნელა ხდება, შესაძლებელია უფრო სწრაფად მოხდეს, თუ ეს ამ კუთხედი როგორც თქვი, შეიძლება. იქ წყლის პრობლემა, რადგან დასაწყისში ისაუბრეთ, თუ გუდაურის ნაწილში, ბაკურიის ნაწილში დღეს ამოწურულია, როდის შეგვეძლება რომ გავზომოთ, ასე ვთქვათ, ზარალი, რომელიც მიიღეს სასტუმროებმა და რესტორნებმა. დიახ, ეს 5 დღიანი და შემდეგ სწორი ჩარავა იყო და ახალი მენეჯმენტი მოვიდა ამ კომპანიაში და დარწმუნებული რომ ეს მენეჯმენტი ამ რეალობას გამოასწორებს. ნალექიც მოვიდა. აი, იცით რა არის, ეს შეუფასებელი ის არის. მე რაც ფიდბექი მომივიდა, ფინანსურად არ გეუბნები, მაინც და მაგას გეუბნები, შეუფასებელია, ფინანსები ყოველთვის გამოსწორდება, რაც აგეთ ასხამად. მე ზუსტად თქვი ვექა რომ აი მორალურად იქ ამერიკელი ტურისტები იყო, გერმანელი ტურისტები, რომლებიც გაუგნებულები იყვნენ. ეს როგორც ნალექი არ მოვიდა, გასაგები, მაგრამ წყალი როგორ შეიძლება 5 დღე არის გასაპნული არის ადამიანი. ბასანაში და გარეთ რო გამოვიდეს, თოვლის არ არის რომ გაადნოს და აი მე არ ვიცი, ამას რა გამოასწორებს, რა იქნება ამ რეალობის ჩამნაცვლებელი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რაღაც მოხდა, ომები ხდება, ადამიანები გვხვდებიან და შემდეგ ცხოვრება გრძელდება. უნდა მოვემზადოთ იმისთვის ნალექი, როდესაც მოვა, დავხდეთ ამას, რა თქმა უნდა, გამართული წელში. მადლობა ინფორმაციისთვის, შოთა ბურძანაძე, რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელს მასწავლდით და შევაჯამეთ სახალხო პერიოდში რამდენად დატვირთული იყო თბილისი და სარესტორნო ბიზნესი ზოგადად ტურისტებით და რამ გადაპირობა ფასების მატება. მადლობა მარიამს და მის სტუმარს. როგორ მიმდინარეობს ვარკეთილში ეგრეთ წოდებული ხრუშოკების შანაცვლების პროექტი, რეკლამის შემდეგ ჩვენი რეპორტიორი თათია ჩაფუჩაძე და ირაკლი თავართქილაძე ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი შემოგვერთებიან სტუდიაში და მათთან ერთად ვისაუბრებთ თემაზე.
სპონსორია M-კვადრატი. სულ ცოტა ხნის წინ ვარკეთილში ეგრეთ წოდებული ხრუშოკების შენაცვლების საპილოტო პროექტი დაიწყო. სამუშაოებს შეპესე ვარკეთილი დეველოპმენტი ახორციელებს, რომელიც არქი ჯგუფის შვილობილი კომპანია. ხრუშოკების თემაზე ვაგრძელებთ საქმიანი დილა სტატია ჭაფჭაძე შემოგვიერთდა სტუდიაში და მას პინძლობთ ირაკლი თავართკილაძეს ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელს დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობისა, ვარკეთილის პროექტი კომპანია მუნიციპალიტეტს არაუგვიანეს 3 წელს უნდა გადასცეს. ოფიციალური ხელშეკრულების მიხედვით კი მასში 40 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდება. ამ ეტაპზე კომპანია პირველი ბლოკის მშენებლობას ახორციელებს. ოფიციალურ დოკუმენტში კი წერია, რომ შეპესე ვარკეთილი დეველოპმენტს 30205 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი თბილისის მერიამ სიმბოლურ ფასად გადასცა. მუნიციპალიტეტისთვის გადასაცემი ბინების საერთო ფართის მინიმალური ჯამური ოდენობა კი 7500 კვადრატულ მეტრით განისაზღვრება. ხრუშოვკების ჩანაცვლების საკითხი არ ახალია, ჯერ კიდევ 2017 წლის დასაწყისში კახა კალაძემ ამომრჩეველს დაპირდა, რომ ეგრეთ წოდებული ხრუშოვკებს თანამედროვე კორპუსები ჩაანაცვლობდა. კალაძის მერად არჩევიდან რამდენიმე თვეში ხრუშოვკების ჩანაცვლების პროექტზე პირველი ინტერესთა გამოხატვა მართლაც გამოცხადდა, თუმცა მშენებელი კომპანიები პროექტით არ დაინტერესდნენ. რამდენიმე თვეში გამოცხადებულ მეორე ინტერესთა გამოხატვაში კი გამარჯვებულად შეპესე ვარკეთილი დეველოპმენტი, ანუ ფაქტობრივად არქი ჯგუფი დასახელდა. უფრო მეტ დეტალს უკვე სტუმრისგან მოვისმენთ. ირაკლი თავართკილაძეა ჩვენთან ერთად, როგორც ბექამ უკვე დაანონსა. მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ და მოდით უფრო მეტი დეტალი მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს და განსაკუთრებით ვარკეთილში ცხოვრებ ადამიანებს. რა პროექტი მიმდინარეობს ამ ეტაპზე, რა ეტაპზეა სამუშაოები, როდის უნდა დაიწყოს უშუალოდ სამშენებლო სამუშაოები და რა ვადებს უყურებს 7500 კვადრატული მეტრს გადაცემა თქვენთვის? სამშენებლო სამუშაოები დაიწყება რამოდენიმე კვირაში. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები. მუნიციპალიტეტს ამ პროექტის ფარგლებში 3 წლის ვადაში ჯამში გადმოეცემა 7545 კვადრატი დასრულებული ფართები. ფართები მომავალში ეგრეთ წოდებული ხრუშოვკებში მცხოვრები პირებისთვის გადასაცემად. ჩვენი პროექტი თვალისწინებს მონაცვლეობას, ადგილმონაცვლეობას, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ, რომ ადამიანები, რომლებიც ეს პროექტი არის განკუთვნილი იმ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ ვარკეთილში, მიმდებარე ტერიტორიაზე, შესაბამისად, ხალხის გადაყვანა ხდება მათი დასახლების მიხედვით და ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში შევძლებთ დაახლოებით 170-200-მდე ოჯახის გადაყვანას ახალ აშენებულ კორპუსში. ასევე ძალიან ხაზგასასმელია ის ფაქტიც, რომ ეს პროექტი დამუშავებული იყო მერიის მიერ განაშენების რეგულირების გეგმა, სადაც გათვალისწინებულია როგორც გამწვანებული ტერიტორიები, საბავშვო ბაღები, ავტოსადგომები და ასე შემდეგ იმისათვის, რომ შეუქმნათ ნორმალური საცხოვრებელი გარემო ამ ადამიანებს. მიზანი იმისა, რომ ხალხი გადავიყვანოთ, არის შემდეგი, რომ გამონთავისუფლებულ ტერიტორიებზე ჩვენ შევძლოთ და შემდგომში გამოვაცხადოთ ახალი ინტერესთა გამოხატვები და ეტაპობრივად აი ესე მივყვეთ და სრულად მოხდეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვარკეთილში ჩანაცვლება ავარიული ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების და რა თქმა უნდა სხვა უბნებშიც მსგავსი პრინციპებით შევძლებთ რომ რა ვადებს უყურებს და ვარკეთილში რამდენი ოჯახია ჯამში რომ საჭიროებს გადაყვანას და ჩანაცვლებას? ვარკეთილში სამწუხაროდ გაცილებით მეტი არის ვიდრე ეს ერთი პროექტი არის. ამ პროექტის ფარგლებში 3 წლის ვადაში სრულად უნდა მოხდეს ჩვენი დაკმაყოფილება 7545 კვადრატის გადმოცემა, რა თქმა უნდა ინვესტორს დანარჩენი სამშენებლო დეველოპმენტის განხორციელების უფლება თავისი შეხედულებისამებრ აქვს მშენებლობის ნებართვის ვადის ფარგლებში. ამ შემთხვევაში გამოთავისუფლებულ ტერიტორიაზე პირველ ინტერესთა გამოხატვა როცა იყო მაშინ ბიზნესი არ დაინტერესდა, მეორეზე ვიცით რომ ახლა დაიწყება პროექტი, ხო? განსხვავება რა იყო, შეთავაზება ბიზნესისთვის მომავალში განსხვავებული იქნება თუ იგივე იქნება თქო რაც შეპესე ვარკეთილი დეველოპმენტისთვის იყო, ანუ როგორ განსხვავდება შეთავაზებები ერთმანეთისგან? პირველი შეთავაზების შემთხვევაში ძირითადი პრობლემა რაც გამოისახა, ეს იყო საბანკო გარანტია, რომელიც ჰქონდა ჩვენ მოთხოვნილი, საკმაოდ მაღალი ოდენობის იყო, ჩვენ ვითხოვდით ჩვენთვის გადმოსაცემი ფართის თითოეულ კვადრატულ მეტრზე $500 საბანკო გარანტიას, რაც ბიზნესისთვის აღმოჩნდა მიუღებელი, არ არის ცოტა, საკმაოდ მაღალი იყო, თუმცა შემდეგში შევიმუშავეთ, ასევე ბიზნესთან კონსულტაციის შემდეგ შევიმუშავეთ ესეთი პრინციპი, რომ ინვესტორს 5 ბლოკად დაიყო ეს კონკრეტული ლოკაცია და ინვესტორს უწევს საბანკო გარანტიის წარმოდგენა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი გადაწყვეტს, რომ რომელიმე ბლოკში მან მოახდინოს ასე ვთქვათ
თავისთვის დარჩენილი ბინების რეალიზაცია. თუ კი ის არ ახდენს რეალიზაციას და თუ კი მხოლოდ აქტივი იქმნება და მხოლოდ ჩვენთვის გადმოსაცემი ფართით იქნება ეს აქტივი, ჩვენ არ ვთხოვთ საბანკო გარანტიას, რა თქმა უნდა, დარღვევის შემთხვევაში, ხელშეკრულების დარღვევის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია სრულად წამოვიღოთ მიწის ნაკვეთი. თუ კი ინვესტორი გადაწყვეტს, რომ გააკეთოს პარალელურად რეალიზაციას, მის საკუთარი ფართების რეალიზაცია, მაშინ ჩვენ ვთხოვთ საბანკო გარანტიას. ეს ერთ შემთხვევაში აძლევს შესაძლებლობას ინვესტორს, რომ ეტაპობრივად 5 ეტაპში ჩაშლა, 5-ზე გაიყო რეალურად საბანკო გარანტიის ოდენობა და მეორე შემთხვევაში თავის შეხედულებისამებრ იღებს გადაწყვეტილებას, იწყებს თუ არა იგი, ასე ვთქვათ, გაყიდვებს და როდის დაიწყებს გაყიდვებს. სხვა შემთხვევებში. რა თქმა უნდა, ეგრევე თუ არა სხვა უბნებთან მიმართებით ინტერესს და გამოხატვა მიმდინარე წელს თუ გაქვთ ეს პროგრამაში. კი ბატონო, მარკეტილის შემთხვევაში ვაპირებთ, რომ იგივე გზით წავიდეთ, ის ახალი მიწები, რომელიც გამონთავისუფლდება, ამ სახით გამოვაცხადებთ ჩვენ ინტერესს და გამოხატვებს, თუმცა ყველა მიწის ნაკვეთს აქვს თავისი სპეციფიკა. ეხლა ეს იყო დიდი მიწის ნაკვეთი 30000 კვადრატი. სხვა შემთხვევაში შეიძლება კიდევ დამატებითი პირობები განისაზღვროს. რაც შეეხება სხვა უბნებს, შემიძლია ვთქვა, რომ ყველა უბანს აქვს თავისი სპეციფიკა, ზოგიერთი უფრო მჭიდროდ არის დასახლებული, ზოგი ნაკლებად, აქედან გამომდინარე თითოეულ უბანზე გვიწევს ჩვენ მოვარგოთ ჩანაცვლების პროექტი, დავამატოთ ანახალი მოთხოვნები, დავამატოთ ანახალი უფლებები გავცეთ ინვესტორებს. იქნება ეს კოეფიციენტის მატება, იქნება პროექტის დამუშავება, რაღაცა გამონაკლისების დაშვება თუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ. გარდა ამისა, მუშაობთ ჩვენ სხვადასხვა კონცეფციებზე, არ არის ეს ერთადერთი კონცეფცია, ერთადერთია, რომელიც ახლა განხორციელების პროცესშია, თუმცა მუშაობთ სხვადასხვა კონცეფციებზე, თუ როგორ შეიძლება ბიზნესთან ერთად მოხდეს ძველი ავარიული ეგრეთ ხრუშოკების ჩანაცვლება. ძალიან ბევრი მაგალითი არის სხვადასხვა ქვეყნებში, რომლებსაც რა თქმა უნდა ეს პირდაპირ ვერ გადმოვიღებთ, თუმცა რაღაც აი მაგალითების ერთობლიობით ვცდილობთ, რომ რამოდენიმე სახის კონცეფცია დავდოთ სხვადასხვა უბნებთან მიმართებაში, რაზეც ეხლა ვმუშაობთ და უახლოეს მომავალში წავიდგენთ საზოგადოებას. მარკეტილის შემთხვევაში თქვათ რა პრინციპით შეირჩნენ ადამიანები, ვინც გადავლენ ახალ საწყობილ კორპუსში, ეს მათ სურვილზე იყო დამოკიდებული თუ თქვათ უფრო მეტად ავარიული შენობებიდან გიწევთ ასე თქვათ ადამიანების გადაყვანა. მნიშვნელოვანი ასპექტია აქ ის, რომ ავარიულობის, შენობანაგებობის ავარიულობის კატეგორია არის პრიორიტეტი. ყველაზე მეტად ავარიულ შენობებს ვანიჭებთ პრიორიტეტს. იქ ძალიან შეისწავლეთ ყველა კი, შესწავლილი არის ამ მარკეტილის მესამე მასივში სრულად არის შესწავლილი ყველა შენობანაგებობა სამწუხაროდ თითქმის 80% არის მესამე და ზემოთ ავარიული კატეგორიის. მეოთხე კატეგორიაში უკვე ცხოვრებაც აღარ შეიძლება. სამწუხაროდ გვაქვს ისეთი ფაქტები, სადაც ცხოვრობენ, თვითონ მოსახლეობა არ ტოვებს თავიანთ ბინებს. მაგრამ შეთავაზება გაკეთდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მეხუთე კატეგორიიდან ვიწყებთ და მოვყვებით ქვემოთ. თუმცა მთავარი პირობა იმისა, რომ მოხდეს ამ ოჯახების გადაყვანა და მე მინდა მოსახლეობასაც მიმართო, რომ მთავარი პირობა არის ის, რომ ერთი კორპუსი, ასე ვთქვათ, სადარბაზო უნდა დაიცალოს სრულად. იმისათვის, რომ მოხდეს ამ ტერიტორიის გამოთავისუფლება და შემდგომში პროექტის გაგრძელება, უკვე ახალი პროექტის იქ აშენება. მეხუთე კატეგორიიდან ვიწყებთ და პირველ რიგში ვაძლევთ ფართებს იმ ადამიანებს, რომლებიც დათანხმდებიან და სრულად დაცლიან ერთ სადარბაზოს, ერთ ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ხრუშობას. უარსაცხადებს ამ შემთხვევაში რაიმე ბერკეტი არსებობს თუ არა, ის რომ თავიდან იქნა საცილებული ის რისკები. რა თქმა უნდა, არსებობს ბერკეტი ადამიანების გამოყვანის, ეს როდესაც მეხუთე კატეგორია არის ამ შემთხვევაში იქ საშიში არის ცხოვრება და შეიძლება იძულებით გამოყვანაც, ასევე ჩვენ თავაზობთ ადამიანებს ქირის გადახდას, ყველა ოჯახებს ქირის გადახდას, ძალიან ბევრი შემთხვევა გვაქვს, მაგალითად იგივე მარკეტილში გვაქვს შემთხვევა, როდესაც ოჯახი უკვე 11 წელია, ოჯახები ერთი სადარბაზო 11 წელია ქირით ცხოვრობენ და რა თქმა უნდა, მაგალითისთვის ერთ-ერთი პირველი პროექტი იქ შესაძლოა ეს ოჯახიც იყოს, თუ რა თქმა უნდა ეს სადარბაზოც იყოს, თუ რა თქმა უნდა მოიტანეს სრულ თანხმობას. ბერკეტი იმისა, რომ გამოვიყვანოთ ყოველ შემთხვევაში რთული გამოსაყენებელია, თუმცა მიგვაჩნია, რომ ეს შეთავაზება ჩვენის მხრიდან ახალ, ასე ვთქვათ, განაშენიანებაში, ახალ კორპუსებში, სრულიად ახალი გარემოთი
გვთავაზობთ ისეთ ბინებს, რომელზეც წესი თუ არის არ უნდა გითხრას მოსახლეობა. თუ გინდა კითხეთაც და თუ ხვდებით დღესდღეობით კომპანიებს წარმომადგენლებს რამდენად აქვთ მინათ ინტერესი და წეგანაც ვიკითხე, გეგმავთ თუ არა უახლოეს მომავალში სხვა უბნებთან მიმართებით გამოცხადებას ინტერესს და გამოხატვას ამ კითხვას ვავიქნან გამომდინარე, რომ განაშენიანების რეგულირების გეგმის მიხედვით რაღაცები შეიცვალა ბევრ ადგილას, იგივე მაგალითად ქავთარაძის შემთხვევაში, რომელიც არ იყო ძალიან სასწრაფო, იყო კონკრეტული კომპანია დაინტერესებული, ქონდა გეგმა, მაგრამ იმის გამო რომ ნაწილი იყო წინააღმდეგი და თქვა რაღაცეები გეგმის მიხედვით შეიცვალა, უარი თქვა დღესდღეობით და მე შესაბამისი რეგულირების შესაბამისად ვეღარ აკეთებს. ანუ ეხლა რა ეტაპზე ხართ მოლაპარაკებებზე, კომპანიები რამდენად არიან, რა პირობებს გიყენებენ, ასე ვთქვათ, თქვენ და თქვენ რას თავაზობთ? თქვენ რაც ახსენეთ, ეს იყო ერთი კონკრეტული ლოკაცია, რომელზეც კონკრეტული პირობებით ითხოვდა ინვესტორი განვითარებას. ამ შემთხვევაში ვერ მოხდა საბოლოო შეჯერება მოსახლეობას, მუნიციპალიტეტსა და კომპანიას შორის. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ან ჩვენ კარნახობთ და გვინდა დავამკვიდროთ პრინციპები, რომლებიც იქნება ზოგადი სრულად მთელი უბნისთვის, იმ კონკრეტული უბნისთვის და იმ კონკრეტული დასახლებისთვის. ამ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა, რომ ამ ეტაპზე ჯერჯერობით გამოცხადება სხვა უბნებზე არ იგეგმება. ვიმეორებ, რომ საბურთალოს შემთხვევაში, სადაც ასევე ბევრი ეგრეთ წოდებული ხრუშოვკები არის, რთული არის იგივე პრინციპით განხორციელება, ელემენტარულად მარტივად იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ მიწა არ არის იმისათვის, რომ ჩვენ ახლა 30000 კვადრატი გამოვიტანოთ და ვთქვათ, რომ ააშენეთ და გადავიყვანოთ. ძალიან მჭიდროდ არის დასახლებული და ვერ ხერხდება თავისუფალი ტერიტორიების გამოყოფა. აქედან გამომდინარე, ამ ასეთ უბნებზე მუშაობთ სხვა მიდგომებზე, სხვა პრინციპებზე, რომლებიც შემუშავების პროცესში ვართ და უახლოეს მომავალში წარუდგენთ საზოგადოებას. კატეგორიები ავარიულობის ენიჭება მას შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, თქვენ ინტერესთა გამოხატვის გამოცხადებას აპირებთ, მაშინ იწყებთ მუშაობას ამ ავარიულობის შესწავლაზე, თუ ეს პროცესია და ეს პროცესი მიმდინარეობს. ანუ ვიცით თუ არა, თქვათ, მაგალითად საბურთალოზე ან სხვა ადგილებში, სადაც არის ხრუშოვკების ტიპის და ავარიული კორპუსები, მათი მდგომარეობა ჯამში შესწავლილი გვაქვს. შემიძლია ვარკეთილი შემთხვევაში პირველ რიგში მოხდა შესწავლა კატეგორიების სანამ გამოცხადება და რა თქმა უნდა სანამ გამოცხადება. ანუ პროცესი არ არის წინ ანუ გამოცხადების წინ ხდება შესწავლა? ანუ ეხლა მაგალითად ვაჟებშოველაზე არ მიმდინარეობს პროცესი? იცით რა, შესწავლილი არის, რა თქმა უნდა ვაჟებშოველაზე მიმდინარეობს შესწავლის პროცესი. გარკვეული შენობების შესწავლილიც არის, იმ შენობები ეს ყოველდღიურ რეჟიმში სამუშაო რეჟიმი არის, გამგეობები და ამხანაგობები ერთობლივად მუშაობენ გამაგრებებზეც, ასე ვთქვათ, სადარბაზოების შერემონტებაზეც. ამ პროცესებში ყოველთვის ხდება შესწავლა შენობის ავარიულობის. ასევე თვითონ თუ ითხოვს ამხანაგობა, ამ შემთხვევაშიც ვაკეთებთ შესწავლას. რაც შეეხება კატეგორიებს, რაოდენობას თუ რამდენი არის ავარიული, სამწუხაროდ ეს ციფრი არის იმდენად ცვალებადი, ყოველდღიურად იცვლება. დღეს რაღაც ციფრი რომ გითხრათ, შეიძლება ძალიან არასწორ შეცდომაში შეგიყვანოთ. პირველ რიგში ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ ძირითადად ყველა ხრუშოვკას, ეგრეთ წოდებულ ხრუშოვკას, რაც თბილისში არის, გასული აქვს თავისი ექსპლუატაციის ვადა. აქედან გამომდინარე, უკვე აპრიორი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შენობები მასის ექსპლუატაციის ვადა გასულია და ავარიული კატეგორიაში აუცილებლად შევა, მაგრამ იქნება ეს პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე თუ მეხუთე, ამას უკვე ჭირდება ექსპერტული დასკვნა. რაიმე ვადა თუ გაქვთ, როდესაც აი ამ რაღაცა 5 წლიან ან 10 წლიან გეგმაში უნდა მოგვარდეს ეს რაღაცა პრობლემა. რაიმე გაწერილი ვადები ამ თემასთან დაკავშირებით არსებობს მერიაში? ვადები, რა თქმა უნდა, გვინდა რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ შევიმუშაოთ პრინციპი, რომლის შესაძლებლობითაც შევძლებთ რომ ბოლომდე გავიდეთ. ანუ არ დარჩეს არც ერთი ავარიული შენობა და ხაზი მინდა გაუსვა რომ ეს არ არის მხოლოდ ხრუშოვკები, გვაქვს სხვა ტიპის ავარიული შენობები, რომლებიც ასევე საჭიროებს მუნიციპალიტეტის დახმარებას მისი განახლების ფარგლებში. კონკრეტულ ვადას დღეს გამიჭირდება გითხრათ, თუმცა ეს დამოკიდებული არის როგორც მოთხოვნაზე, ბაზარზე, ასევე ინვესტორების ჩართულობაზე და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ჩართულობა, საზოგადოების ხარდაჭერა. ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც საზოგადოების კონკრეტული წევრების გამო ვერ ხერხდება პროექტების განხორციელება, ვერ ხერხდება დაცლა სადარბაზოსი, ან გადაყვანა ამ ხალხის სხვა ტერიტორიაზე, ვერ ხერხდება შეთანხმება ინვესტორთან, მოსახლეობა ითხოვს გაცილებით მეც, ვიდრე მას იმ კონკრეტულ
ბინაში აქვს ფართი და ამის გამო პროცესების გაჭიანურება ხდება. აქედან გამომდინარე, თუ ყველა მხარე, ამ შემთხვევაში ინვესტორი, მოსახლეობა და მუნიციპალიტეტი ერთობლივად მიმუშავებთ, ჯერა რომ ძალიან სწრაფად იქნება შესაძლებელი არსებული პრობლემის მოგვარება. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანს, ვისაც აინტერესებდა ეს თემა, გარკვეული ინფორმაცია მიიღო და უფრო მეტი დეტალით დარწმუნებული ვარ, არერთხელ კიდევ ვისაუბრებთ ამ სტუდიაში. ირაკლი თავარდქელაძე, თბილისის მერიის ქონების მართვის სააგენტოს უფროსი იყო ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის სტუმარი. მადლობა თათია ჩაფშადეს და მის სტუმარს. საქმიანი დილას ჩვენ ვასრულებთ. საქმის კურს ეთერებში შევხვდებით დღის განმავლობაში ერთმანეთს. ახალი ამბები კი ცხადია ბიზნესიდან და ეკონომიკიდან და არა მარტო BMG-ზე უნდა იკითხოთ იქამდე. დროებით.